ესე იგი, მსოფლიო ეთნოსის საერთო სურათი თუ ვერ გავიგეთ, გაგვიჭირდება რა ხდება ამას ალუღალუღო და იმიტომ არის გაღიზიანებული მათ ხალხი. ამას ვერავინ ვერ შეაჩერებს, ვერავინ. ინტეგრაცია, ეთნოინტეგრაციას გულისხმობს. ესე იგი, ერებს შორის უნდა მოხდეს ინტეგრაცია. ერი ერთად უნდა შეერწყას, წაიშალოს ზღვარი და ამის მარეგულირებელი არის საერთო ჰუმანიტარული კანონები, რომელიც შემუშავებულია და საერთო რელიგიური პრინციპები. როგორია საერთო რელიგიური პრინციპები? არა ისეთი ნაციონალური, როგორც ისრაელში არის, თქვათ, არის აღმოსავლეთში მართლმადიდებლობა და აი კათოლიციზმი რატომ არის ევროპა გაერთიანებული, იცი? კათოლიკური ეს რელიგიური გაერთიანება მოიცავს კოსმოპოლიტიზმს. და ნახეთ, ევროპა მოახდინეს პლუს პროტესტანტიზმი. პროტესტანტიზმი უფრო შორს მიდის ვიდრე კათოლიციზმი. პროტესტანტული საერთოდ ღმერთი შემოაქვს სამყაროში. კათოლიკებს ცოტა დატოვებული აქვთ, იცი, რაღაცა ნაციონალურიც. და მართლმადიდებლობა სადაც იყო ჩაკეტილი არის და ასევე ის ნაციონალური რელიგიები, როგორც არის ინდუიზმი და ასე შემდეგ. და ეხლა ისინი დაიძრენ და მოდიან აქეთკენ, ხო? და უნდა მოხდეს აბსოლუტურად აი ამ გენო ფონდი, აი როცა იყვნენ ეს გენო, ეს ადამიანის გენეტიკა, ადამიანი, ანთროპოს, დავარქვათ ამას კიდე იგივე ეს ერების, თქვათ, წარმოშობისა და დაპირისპირებისა და შემდგომ დაპირისპირების მერე გაერთიანება. დღეს ვიმყოფებით მესამე სტადიაში. ეთნო, ეს მსოფლიო ეთნოსი უნდა გაერთიანდეს. ვინ არის გამაერთიანებული? ღმერთი არ არის. ესე იგი ზოგადი ჰუმანიტარული კანონები, რომელიც შემუშავდა ყველა მსოფლიოს უნივერსიტეტებში და აქეთკენ მიდის, ხო, ვინც ამას ეჯიუტება, ის იღუპება. ამიტომ ქართველი ეწინააღმდეგება ამას, ხო, იღუპება. არ გამოვა სხვანაირად არაფერი. ქართველი ცდილობს, რომ აიცილოს ეს ტრაგედია. ტრაგედია რო ნამდვილად არის, ახლა ჩვენ ყველა ვიცით ეგ. ამ ხრივ ქართველი სწორია, როცა აფიქსირებს ტრაგედიას. მაგრამ აცილებას როგორ ახდენს, იცი ამას, როგორ უნდა ავირიდოს ტრაგედია? ნაციონალური მართლმადიდებლური რელიგიით. ეგ უფრო დააჩქარებს ერის დაუკვას. ხო და ამიტომ ეს რელიგია იცი რატოა ცუდი? ეროვნულში ზიანებენ, ეროვნულში. უნდა მოიხსნას რამენაირად, რომ ახლა ღმერთი კი არ უნდა დავკარგოთ ჩვენ. რომ ერმა თვითყოფობა შეინარჩუნოს. სხვანაირად არაფერი არ გამოვა. ქართველი უნდა მიმოიფანტოს და ძირითადი სტატუსი მაინც საქართველოში ქართველს უნდა კონდეს. თუ ჩვენ ამას ყურადღებას ვერ მივაქცევთ, დავკარგავთ, ესე იგი მართვის სისტემასაც ქართველი. აიგე რა საშიშროების წინაშეა? გაყარე ყველა ქართველი შენ და როცა გაიყარა ეგ ხალხი იმის გამო რომ მან ვერაფერი ვერ შექმენი, აზე ვერ ახარ, ეროვნულს აწვევი, მე უსაქმურობა მაღალ დონეზე კაცო ესე არ არის რა. უნდა დააკავო ხალხი, ესე იგი ძირეული ცვლილებები არის საჭირო იმ ინსტიტუტთან, ძირეული ცვლილებები, რომელსაც რელიგიური ინსტიტუტი ქვია საქართველოში. აი ამას ჯერ ხელს არ ახლებენ. და ეს პირდაპირ ქართველი მოსახლეობისთვის არის გამომთოფავი და გარბიან. მოკლედ ისე გვექცევიან როგორც ამერიკაში ინდიელებს. ინდიელებს ხოცავდნენ. ჩვენ კიდე გვაიძულებენ პირობების გამო გავიქცეთ მანდედან. და 2012 წლიდან 700,000 კაცია გასული. უგზო უყოლოდ. და ეს ხო ფონდია მეგობრებო. ეგ ფონდი ივსება სხვა პიროვნები, აი ნიგერიელები, აფრიკელები, ადაპტირებაციას განიცდიან და ექვემდებარებიან აი ამ საერთო კანონებს, რომელიც შემუშავებულია მსოფლიოში. საქართველოს კონსტიტუცია მთლიანად შემუშავებულია დასავლეთიდან. ეგ არაფერი ქართული მანდ არ არის. არ შეიძლება იყოს ქართული. ამიტომ შეცდომაა, როცა ქართველი ძაღლი ქართული კონსტიტუცია. ეგ არის შეცდომა. აი ამას ახლა როგორ შევაჩეროთ ამიხსენით? ამორიცხული ეგ ბიბლია ამართლებს იმას, რომ ანტიქრისტეს მოსulis დროს ეროვნება აღარ იქნება. და ეგ ხო გაუკუღმართებული შეხედულება ღმერთისა. სატანა რასაკეთებს? აუკუღმართებს ღმერთის პრინციპებს. ესე იგი ეწინააღმდეგება და იპარავს და გადამოაკეთებს თავისთვის. ამიტომ ჩვენი გადარჩენა აღარ არის დამოკიდებული ქართველობაზე, აღარ არის დამოკიდებული სახელმწიფოებაზე. ჩვენი გადარჩენა ინდივიდუალური. სახელმწიფო აღარ გადაგვარჩენს, გამორიცხეთ. დამოკიდებულია ცოცხალყმაზე. ამიტომ ყველა ადამიანი თავის თავს უნდა მიხედოს რა. იყო დრო, როცა სახელმწიფო ზრუნავდა ჩვენზე საბჭოთა კავშირში. დამოკიდებული ჩვენი ოჯახი იყო სახელმწიფოზე და ვალდებულებას იღებდა მთავრობა, რომ ჩვენზე ეზრუნა. ხო იყო ესე? აი ახლა აღარ არის მდგომარეობა. ერთიანი რწმენა შემუშავდა, ერთიანი უპიროვნო ღმერთი მსოფლიოში. ყველა ადამიანის რწმენა არის პლურალური, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთი არ არის პიროვნული ინდივიდუალური, ესე იგი ნაციონალური. ქრისტიანობა მსოფლიოდან აღქმულია როგორც ნაციონალური რელიგია.
ნაციონალური რელიგიას ელოდებოდა. იუდაიზმიც რა იყო? ქრისტემდე იუდაიზმი ნაციონალური იყო და ქრისტე რომელიც შემოვიდა, ღმერთი ვისაც ელოდებოდა, მან ანტინაციონალური განწყობები შემოიტანა, ჯვარზე გააკრეს. პავლესაც მაგნამ დაძდებდნენ, რომ ის წარმართებში გავიდა. ხედავთ რელიგიაშიც გადახედეთ როგორ არის? აუჯანყდნენ რატო პავლეს? რატო ქადაგებ იქით? ესე იგი, ჩვენ ღმერთის პრინციპებით უნდა ვიცხოვროთ და პრობლემაც აღარ გვექნება. ადამიანს რა უნდა? სანამ დედამიწაზე ცხოვრობს, ის ელემენტარული საშუალებები, რომელიც გულისხმობს ჩაცმას, ტანსაცმელს, მოიპოვოს საშუალო დონეზე და არა გაჭირვებით. აი ესეთი რაღაცები აღარ არის. ეხლა ადამიანი შორს გარბის საჭმელის საშუალებლად. რა დროს ნაციონალიზმია, ვიზაღოთ ეხლა ქართველები ვართ. არა გამორიცხული ეგა რა. ამიტომ მართლმადიდებლური რელიგია, რომელიც ნაციონალურ უფრო სენტიმენტით სარგებლობს, ხელს უწყობს მოსახლეობის გადაგვარებას და მაგ ტერიტორიაზე სხვა ერის შემოსვლას, ისევ არც იციან საწყლებმა. ეს ხო პარადოქსია, რასაც ვლაპარაკობ. უჩვეული აზროვნება, სიღრმისეული დაკვირვება საჭირო, როგორ შეიძლება ესე იგი ნაციონალობა უშლის ხელს ნაციონალობას? ესე იგი მე ქართველობას ვქადაგებ მართლმადიდებელი და რას ლაპარაკობს რეზობაქრაძე? ესე იგი მე უყავ საქართველოს, აი ვეტყვი, დიახ, ვინც ქართველობას ქადაგებს ეკლესიიდან, საქართველოს იღუპება. ამიტომ უნდა შეიცვალოს ეგ მიდგომა და ინტეგრაცია სოფლიო იმაში შევიდეთ ვითარცა ქვეყანა, სადაც მართველი წრეები წამყვანი მაინც ქართველი იქნება და მაგ ქვეყანაში სხვა ეროვნებები ისე იცხოვრებენ, როგორც მთელ სოფლიოში. აი ყველაზე ნაციონალური ევროპაში საფრანგეთი. აბა გადახედეთ იქ რა ხდება. ქართველი როგორ შეინარჩუნებს ამას? ეკონომიკა არა, არაფერი არ აქვს ხო? აი როგორ უნდა შევინარჩუნოთ ჩვენ ანწით და ლექსებით? საქმე ხო უნდა გააკეთო ხალხო. მუშახელი მჭირდება რა. სამუშაოა საჭირო. არავინ არაფერს არ აკეთებს ახლა. ჟურნალისტებისა და მხატვრებისა და კომპოზიტორებით გამრავლებით მათ ქვეყანა დაგვექცევა თავზე. ეგ ტენდენცია. ესე იგი რაში შეცდა იცი ქართველი? ის ნაკვეთი ღობე, რომელიც საბჭოთა კავშირში შემოღობილი იყო და საქართველოს ბოსტანი ერქვა, გაიხსნა. ეგ კარები გახსნილია. აქიდანაც გარბიან და სხვა ქვეყნა შემოტიან. ამან გამოიწვია არეულობა. როგორ შეეჩერებს ამას მართლმადიდებლობა? ამიხსენეთ აბა. ეს ნაციონალური რელიგია რეშმა გატყვინდა. აბატონო ნაციონალ იმას არ ქადაგებს კათოლიციზმი. შენარჩუნებული არის თუ არა იტალიელი ერი. ფრანგული ერი. მაინც ძირითადი წამყვანი ეგ არის. საფრანგეთის მთავრობა ფრანგია. მაგრამ მომხმარებელი და მუშახელი სხვადასხვა ქვეყნებიდან ყავს ბევრი. ჯერჯერობით საფრანგეთში არ მოსულა არაბების სათავეში და მე მგონი არც მოვა. ასევე კანადის მთავრობაში ჯერჯერობით და არც მოვა, რომ აქ იყოს მთელი ჩინელი ისა. ეგეთ რამე არ შეიძლება. ღმერთი არ დაუშვებს ამას. აი ეს თუ არ შევინარჩუნეთ სულ მინიმუმ, ჩვენ დავუყვათ. ქართული მთავრობა ქართველები უნდა შევინარჩუნოთ და მომხმარებელი რაღაცა სხვა ქვეყნიდან უნდა შემოვიდეს. ეს არის კანონი. ამას შეეწინააღმდეგები გადაგვივლიან. ამიტომ მართლმადიდებლობა ამას ალღოს ვერ უღებს და როგორც მოძველებული ნაციონალური ფეოდალური რელიგია უნდა შეცვალოთ. აი ამიტომ ვართ მაგ ტრაგედიაში. აბა გადახედეთ ქვეყნები, რომელია ნაციონალური ქვეყანა? გერმანიაც მაგარი ნაციონალური ქვეყანა იყო. აბა გადახედეთ რა პრობლემაა? თან რამდენი არიან ეგენი? ფრანგები უფრო მეტია ვიდრე ქართველები, გერმანელები უფრო მეტია ხო დემოგრაფიულად. მათაც ვერ შეძლეს ეგა. აი ვერაფრით ვერ შეძლეს. მაგრამ სათავეში ხო გერმანელები არიან. აი სპორტში შევიდა უკვე სხვა ერის თურქი, ზანგიც ყავთ, ხედავ? მაგრამ მართლ წრეებში არა გერმანელი არ არის. და სწორია და ესენი არეგულირებენ მაგ ტერიტორიას. რაღაც ამდაგვარი უნდა მოხდეს საქართველოში, თუ ყველგან ეგ არის და გარდა აზიისა და აფრიკის ტილიანი ქვეყნებისა. იმიტომ რომ მომხმარებელი სოფლიოს ყავს უკვე მუშახელი აზია, აფრიკიდან. რომ ადგილობრივი ელიტა მართველი წრეებია. მართველი ადგილობრივი ელიტარული წრე არის ცოტა შენარჩუნები და ის უცვლელია. ყოველთვის ის მართავს ქვეყანას. ამერიკაშიც ესეა, კანადაშიც, ავსტრალიაშიც და ევროპის ქვეყნებში. ხო ესეთია. აი საქართველოს ამას ალღო ვერ აუღო. არ იცის არაფერი არ იცის, იმიტომ რომ კომუნისტური კოლაფსის მერე მათი შვილები არიან სათავეში, გაგებაში არ არიან. არავინ არაფერი არ იცის. თვითონ მთავრობა მიდის ეკლესიასთან და ეროვნულობაში ზიან. ამ დროს სხვა რაღაცას აკეთებენ. თუ არ მოხდა ამისი გადაფასება, კატასტროფა როგორ დადგება, იცით? ყველანაირად დემოგრაფიულად ჩვენ თუ ყველა ხალხი მანდიდან გავრეკეთ ქართველები და ესეთი ტენდენციაა.
შემომსვლელების რაოდენობა რო გაიზრდება, შენ ელიტარული მართველი სახელმწიფოს წრე ქართველი აღარ გეყოლება. აი ასე შეიცვლება შენ სახელმწიფოში მართვის ეროვნული სისტემა კოსმოპოლიტურ ან სხვა ეროვნით. ესეთი რამის მოსულა. და აღარ იქნება ეგ. ამიტომ ნახეთ რას აკეთებენ. როცა დემოკრატია შედის რომელიღაც ქვეყანაში და გეხმარება ამერიკის შეერთებული შტატები, შენ მართლ წრეებად ქართველს აყენებს. ამერიკამ ხوار დააყენა მართლ წრეებად ივანიშვილის მაგურად მაგალითად ამერიკელი. აი ქართველი დააყენა. ეგ სწორია. და გლობალიზაცია კიდე ინტეგრაცია არის, ეთნო ინტეგრაცია არის. გადაადგილება, მთავარი რა არის, მომხმარებელი გჭირდება ჩვენ. მაღაზიებია გაახსენილი. ქართველი გაღატაკდა მანდ. ვეღარ იყიდის ვერაფერს ხომ? ხები რომელიც დასავლეთიდან შემოდის, თუ შეჩერდა, მან ქართველი ვეღარაფერს ვეღარ იყიდის და ჩაიმთხრება ყველაფერი. ამიტომ ჭირდება დამატებით ტურისტი რაღაცა, რომ ადგილობრივი მაღაზიებიდან რაღაც გასაღდეს, ხო? თან კიდე ჩვენი წარმოება არ იყიდება მათ. გლობალიზაციის შედეგად შემოვიდა ახლო მეზობლებიდან ეკონომიკა გადმოიტანეს და წარმოება თურქეთიდან გასასაღებლად ქვეყანები აი გააფართოვეს სპექტრი და მაღაზიები თურქეთიდან საქართველოს შემოიტანეს. ესე იგი გჭირდება მომხმარებელიც. მომხმარებელი თუ ღატაკია ქართველი, დაინტერესებულია მთავრობა რომ მომხმარებელი სხვა ქვეყნიდან შემოუშვას, აი ტურისტები. ხვდებით რატო გაიხსნა ტურისტებისთვის ფართოდ ისა? მომხმარებელი აღარ არის კარგი მყიდველი. გასასაღებელია ტავარი. ეს ინტეგრაციამ გამოიწვია. ჩვენ არაფერს აღარ ვაწარმოებთ. და აი ამან გამოიწვია ტერიტორიიდან მოსახლეობის გადინება. და ამას ვერ შეეჩერებს ვერც ნიკოლოზ მზავანაძე, ვერც რეზო ამაშუკელი და ვერავინ. დააყარეთ ფარხმალი ხალხი. ფარხმალი უნდა დაიყაროს. და სხვანაირად უნდა აუღოთ ამას ალღო. საჭიროა ინტელექტების ისა და ეხლა გუშინდელი კომკავშირები რომ ლიბერალები არიან, ეს ცოტა სასაცილო თაჟღეს. თუ დააკვირდებით, ლიბერალები არიან მათი ოჯახის, აი მაგარი მახროვი კომუნისტები რო იყვნენ. გვახარიები, კაკაბაძეები, იცით მაგათი ოჯახის წევრები ვინ იყვნენ? საბჭოთა კავშირში მაგარი მახროვი კომუნისტები იყო, მათი ოჯახის ყველა წინაპარი. აი ესენი რო ლიბერალობენ არის სასაცილო. გაგებაში არ არიან ესენი რა ხდება, ნუ? და ასეთი მიდგომა კი თვითონ მაგათაც გამოთოფავს. ხო, მაგათი ხელოვნებაც მოკვდება. ვისაც ჯანდაბათ უნდა ეკა. ქართველი კინომცოდნე და კინოკრიტიკოსი დასავლეთის ფილმებს უნდა აჩვენებდეს დასავლეთს თუ ქართული ყოფიერებიდან გადაღებული ფილმების კრიტიკოსი უნდა იყოს. გერმანელი კინომცოდნე ქართული ფილმების კრიტიკოსი კი არ არის. პირველ რიგში შენი კრიტიკა ჭირდება ქართველებს, შენ ხელოვნებას. ესე იგი, მასიურად მოსახლეობაში კინომატოგრაფი უნდა იღებდნენ ფილმებს და კინოკრიტიკოსმა უნდა გზამკვლევი იყოს მასებისთვის, როგორ მიიტანოს ფილმი. და გვახარია პროპაგანდას უწევს ფასფინდერისა და ვიღაცა ჰომოსექსუალი რეჟისორების. რაში გჭირდება ეს? ეს ჩვენი ქართველი კრიტიკოსი ეს არ არის. ხვდებით რა ხდება? აი კომუნისტებმა მიდაგვიტოვეს. ეს ვერაფერს ვერ გააკეთეს. მე მინდა ჩემი ყოფიერება გავაფართო. ჩემი ხელოვნება თუ გვაქვს. თუ არა და გამოაცხადოთ, რომ ვართ დებილები. ამასაც არ აცხადებენ. თუ დებილები არა ვართ, რა თქმა უნდა ფასფინდერის ფილმები. ჩვენ არა გვაქვს რეჟისორები. დავხუროთ მაშინ სარეჟისორო. და შეუწყოთ ყველი ჩვენ რეჟისორებს გადაიღოს კინო ხელოვნება სოციალურ თემაზე, ესეთურ თემაზე, ყველა თემაზე. და კინომცოდნემ სწორედ თავისი ინტელექტუალური იმით ინტერპრეტაცია გააკეთოს სწორად მაყურებინოს ფილმი. ხო ეს არის ყველა სფეროში ეგრეა. აი რაში გვინდა ახლა დასავლეთის პროპაგანდა ფასფინდერებისა და ვიღაცა ჰომოსექსუალი რეჟისორებისა, ხო? და ამას ქვია კრიტიკა, ეს მე რო არ მადგება. პირველ რიგში ქართველი თუ ხარ, შენ მოსახლეობას უნდა გამოადგე. და მოსახლეობა მარტო ქართველი არ არის საქართველოში, სომეხი ცხოვრობს, აზერბაიჯანელი, ჩამოსული ზანგია ვიღაცა. კინომცოდნე უნდა იყოს ამათვის. ვინც საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობს იმათვის. და ეხლა შენ რა პროპაგანდას უწევ რეკლამას დასავლეთის ყოფა ცხოვრებაზე, ამას მახვევ თავზე. ხვდებით რა პრობლემებია? აი ჩვენ რაც დავთესეთ ვიმკით, ჩვენ დავთესეთ კომუნისტური იდეოლოგია და მათმა მამებმა მიიყვანეს ქვეყანა დაქცევამდე და შვილებს ლიბერალური საქართველოს ჩააბარეს და ტყავი გააძრეს მოსახლეობას. ამას კიდე ახლა თუ გადაურჩით ეთნიკურად, თაობა უნდა მოვიდეს გაუხიზოს. ეს ხალხი პარლამენტი ყველა გასაყრელია. რა ვქნათ, როგორ გავყაროთ? რა ვქნათ, ეს ჩვენზეა დამოკიდებული. და გამოსავალი ეროვნული მთავრობა არის სისულელე. ეროვნული მთავრობა ინდა და ეროვნული ღირებულება არის სიბრტყე. გლობალიზაცია, ინტეგრაცია, ეკონომიკის გლობალიზაცია, ინტეგრაცია გაერთიანებულია ბანკების, სესხების, სულ ყველაფერი გაიძულებენ ისეს ხო საერთაშორისო სავალუტო ფონდიდან და რაღაცა დააყენო.
ჩვენ კიდე როდესაც ვსესხულობთ, მანქანებს ყიდულობთ, სახლებს ვაშენებთ, არაფერი ეკონომიკა არ ავაღონწინეთ, დასავლეთის ბანკებიდან ქვეყანა ბრო სესხი აიღო. 17 მილიარდი დოლარია ვალით ვარცხდები საგარეო ვალუტა. აი ეს რა არის? აი ესე ქვეყანა იქცევა მეგობრებო. ამიტომ ვიცხოვროთ ინდივიდუალურად, და ქრისტიანული სოფხედულობა მით არის კარგი, რომ დამოკიდებული მერձე ვარ და აღარა ვარ სახელმწიფოზე, ერზე. ერთად იდენტიფიკაციას თუ მოახდენ, მოკლედ მაგარი ერი უნდა იყო. აი გერმანელები ვახდენდე, რომ გერმანელისთვის ეკონომიკა ყველაფერი და ამის გადაშენება ჩემ გადაშენებას ვარ. ეხლა ჩვენი საქმე შავად არის. ამ ქართულზე ვეღარ ვიქნებით დამოკიდებული მე. ამას რო გავყვე დავიღუპები. ამიტომ რადგან საკითხი ინდივიდუალური ეკონომიკაში ამას გაართვა ქართველმა თავი და გაიქცა გადასარჩენად საზღვარგარეთ. საქართველოში იღუპებოდა ეკონომიკურად, სოციალურად, ხო ეგრე იყო. დარჩებოდი მან და დაიღუპებოდი. ამიტომ გაასწრო რა ყოველ მეორე ოჯახი მესამედან გასულია გარეთ და ოჯახი გადაარჩინა. დროებით. ესე იგი სახელმწიფო როგორც ასეთი აღარ ზრუნავს მოსახლეობაზე და ეს მთავრობა ვის ემსახურება? იმიტომ თქვი სიმბოლური სახელმწიფოა ჩვენთან. შეთითხნილი გარედან. და მაინც დიდი პატივისცემაა რომ ღმერთმა ფორმალურად სახელმწიფო მაინც ხო შეიძლება ეგეც არ ყოფილიყო. და თუ ჩვენ ამ ფორმალობიდან არ გადავედით რეალობაში, ამასაც დავკარგავთ ფორმასაც. ამის საშუალება არის. აქეთკენ მიდის ყველაფერი. და გაქცეული ადამიანების ადგილს იკავებს შემოსვლელები. და ვერ გაყრი მაგას, ეგ გამორიცხულია რა. თუ რამეს დააშევებს შემომსვლელი მათ, იურიდიული კანონებით უნდა დაიჭირო და თავი გააცრო. შტატები შემოსული ხალხით არ არის. და კანონები უნდა გაამკაცრო მან და კანონი უნდა იყოს აბსოლუტურად ყველასთვის, ტურისტისთვის, ადგილობრივისთვის და შემოსულისთვის. კანონი არ უნდა ასხვავებდეს შავი კანი, თეთრი კანი და ფერი. შავზე კი არ გვაქვს გართულება ჩვენ. გართულება გვაქვს ნაგავზე. თორე შავი რო ქართველს უყვარს, იმაში ჩანს რომ ჯიპები და მერსედესები ყველა შავი აქვს. და ადამიანის შიშავე კი არ მოწონს ქართველს. ამ შავ ადამიანში ნაგავი არის ბევრი და ახლა ვინ თუ არა ჩვენ ვიცით ზანგებთან ურთიერთობა რამე ეს გადასაყარი ხალხია კაცო. აფრიკიდან რო ზანგი ჩამოვა მან საქართველოში წარმოიდგენ ახლა ეს რა ვიგინდარა არის ხო? ამერიკაშია ზანგები ვიგინდარები და მან ხო აი ეს წავიდა ეს ესეთი მიდგომა საკმაოდ რასისტია ქართველი არის სისულელე. ქართველი გაბრაზებულ გულზე იძახის რასისტი გამოდის. კალაძე როცა უთხრა გახსოვთ არჩევნების წინ წადი გადაშენდი აქედან. რასისტი გამოდის. იგივე არ უთხრა თუ უთხრა ზანგს იმან წადი შენ ქვეყანაში. გადაშენდი ესე იგი. რატო არის ერთი ადამიანი კვალიფიცირებული როგორც რასისტი ზანგის მიმართ და კალაძე რატო არ არის რასისტი? ესე იგი ფსიქოლოგიურად უნდა განვიხილოთ ეს და არა პოლიტიკურად. ფსიქიკურად ერი მეტყველებს ემოციურია და ისეთ სიტყვებს ხმარობს, რომ შინაგანში ეს არ უდევს. ესე ვართ ერთმანეთის მიმართ. ამიტომ დაბრალება იმისა, რომ ქართველი რასისტია მხოლოდ იმიტომ, რომ აი შავი ფერი არ მოწონს, მტკნარი სიცრუეა. შავზე არ არის ლაპარაკი ხალხო, ნაგავი არის, ნაგავი ამ ფერში. თვისებაში. თორე ქართველი ქართველსაც არ ინდობს, როცა ნაგავია. და რატომ მანდ მაინც იცი რა, რომ აღიქვეს ესე, თეთრკანიანი მეჩხუბება, ესე იგი მე ისა ვარ. ჩემ ფერი არ მოწონს. მანდ ახლა ბიბიკინგები არ ჩამოსულან და მორგან ფრიმანებით არ არის ქვეყანა დასახლებული. რას ლაპარაკობ, რა შოშია შავი ფერი კაცო. ფერი ღმერთის გაჩენილია. შავი ფერი დასაცმელი უყვარს ქართველს, მანქანებით შავი უფრო ლამაზია, ამაღლებულია, ტრაგიკულია, მღვდლები შავები ყავს, მაგრამ როცა სუნთლად შავი ადამიანს ვხედავ და მასში სინაგვე არის წინა პლანზე, ეს გაიგივება ხდება მორალისა ფერთან. და მორალზე კი არ ლაპარაკობენ. აი ფერი არ მოწონს. ფერი კი არა კაცო, ვიგინდარა ხარ. რატო იქცევი ესე? და როგორ გაიჯეჯელეს ზანგებმაც ყველგან? ახლა ყველაზე მეტი კრიმინალი შტატებში ზანგებზე მოდის, რო იცოდე. ციხეში ბევრი ეგენი ზიან. უარგესი ეს, ამიტომ ქრისტიანობამ შეცდომა დაუშვა, როცა ასე უაზრო ჰუმანიზმზე დაყრდნობით განთავისუფლება მოინდომა ამ მონებისა ვითომ და ესენი არიან ადამიანები მონებად დაბადებული. ღმერთმა ესე გააკეთა. ბატონმა არ უნდა დაჩაგროს ეს. ცნობილი წერილი ფილიმონის მიმართ სახარებაში წაიკითხეთ. იმ პავლე ეუნება მონას დაბრუნდა იქაო და ბატონს ეუნება არ მოიქცეს ცუდად. რატომ არის ეს მონა? იცი ინტელექტუალურად ეს დაბალია, დაბალი. და დაბალ დებილ ადამიანს ჭირდება ამაღლებული და შენ არ უნდა გამოიყენო შენი ინტელექტი ამის დასაპყრობად, საცემად, გამიგეთ? მაგრამ განთავისუფლება არ არის სწორი. დაიღუპება ეს. განთავისუფლდნენ ამერიკაში ზანგები და ყველა კრიმინალი ციხეში წაიჭდა ყველა. უგზო-უგზო დარბოდნენ.
წამლებზე, ნარკომანია, შიდსის, ყველაფერი მანდიდან არ არის. აი რა მოგვიტანა ჩვენ ღმერთს დაშორებულობამ და ღმერთის ადგილზე ადამიანის გაღმერთებამ. გაიცვან ახლა ეგ ირაკლი კაკაბაძემ და ნინია კაკაბაძემ ზანგები. და ზანგი კი არა, მორალური ადამიანი დავიცვათ. თუ ყვითელია, წითელია, შავია, თავი შემოევლოს ჩვენი ვინც კარგი ადამიანია. რა, ქართველი თეთრი როა ნაგავი არ არის? რამდენი ნაგავია ქართულში, ხო? აი რო გყავს რო გაგაძრა, შევარდნაძე ზანგი არ იყო, მაგრამ როგორ იქცეოდა? გაწყვიტა ხალხი წელში. სტალინმა ჩვენ ფერები რაშვაში, აი ანალიზსაც ვერ უკეთებენ, იცი? მანდ პროვოცირება მოხდა. მანდ მიზეზი მაინტერესებს. რატო დაიბეგვა ბელიაშვილის ქუჩაზე ზანგები? ჯერთი არც იყო ექცემა რა. ლაწირაკებს წამოარქვეს. მე მაინტერესებს მიზეზი, საიდან დაიწყო კონფლიქტი? ამას გვეტყვიან? აი ვინ გვეტყვის ამის მოწმე? რაშვაშია ფერი არ მოიწონა ახლა ქართულს გჯერათ? რას ლაპარაკობ? გაჯეჯილებული არიან ეგ გულაობს, სუსომხები ცხოვრობდნენ ჩვენთან და რა ვიცი, ტარაკანა ხალხი რა ზანგები არ ცხოვრობდნენ და კახეთში რა კომუნისტების დრო ზანგი არისო? ეფერებოდა ყველა. აი საიდან მოიგონეს რომ რასისტი ეს დასავლეთი ჩალიჩობს მაგას. მართლმადიდებლობაც ხელს უწყობს ამას. და ვნადგურდებით ასე. ამიტომ იმ ზანგბიჭებს მე ვეტყოდი ესეთ რამე, შენი ფერი კი არ მოგწონს ჩვენ. შენი მოქმედება არასწორი. საცემი იმიტომ ახარ. ეგე რომ უნდა იცოდე, იცი სად ახარ, როგორ ახარ და მოიქეცი კარგად და გადაყვები თან. ხო, იმიტომ რომ ნაგავი ჩემი მეყოფა. ეხლა კიდე უფრო ისეც მაღიზიანებს რომ უცხოელი კიდე თავზე წაუმაჯდეს. აი, ჩემ შვილს ვერ ავცემ, მაგრამ იმიტომ რომ შვილია. და აგერ ჩემ შვილს თუ პატიებს ინაგვეს, შენ ეხლა ორმაგად რო ვიგინდა რა ხარ. რა თქმა უნდა, ბოღმას ჩემი შვილისა შეთან წამოვიდე. და ქართველი რით დაბოღმილი არის ეკონომიკურად გაჭირო ვიღაცას უნდა დააბრალო. და აქ შენ კიდე ჯეჯილო ფაქა გამიგე, მიდიხარ, მოდიხარ, თამაშობ, გულაობ, სწავლობ, ჩვენ კიდე ვიტანჯებით. უნდა გავუგოთ რა ფსიქოლოგიურად ქართველს რატო გააკეთა ეგა. მაგრამ მე მაინც მაინტერესებს, მინდა იწყო ჭუბი. აი ვინ, იცით რა თავხედები არიან ზანგები? აი ტლუები არიან, ტლუები რა, აი ინტელექტუალურად ძალიან დაბალი ერია. და ვინც გამოერევა მაღალი ერი, შედის ელიტაში და ძალიან მაგარი ტიპები არიან. იმდენად საყვარლები რომ აი სულ ზანგებთან ატარებდა კონცერტებს კლაპტონი. და ზანგები გიждდებოდნენ კლაპტონზე. ნახეთ, აქ ერთიანი ის მოხდა, ფერი რაშვაშია. მაგარ ტიპები იყვნენ ინტელექტუალი, საყვარელია რა. და გალამაზდები უკვე ფერიც. და რა, ნაკვთები მშვენიერებს, ზოგიერთი ზანგ გადახედა, სახე ისეთი ლამაზები, ყვალი თავებით, დაკონთულები, ლამაზი ტანები, გამხთრები. არაფერი არ მეზიზღება შენი. როგორ იქცევი, აი როგორ? აი თავხედურად რატო იქცევი? აგდებულად, უზრდელად, ტყიდან წამოსული. ლაპარაკი არის მორალზე და არა ფერზე. აი ეს ამის აგიტაცია საჭირო. და ზანგსაც შევაგნებინოთ, რომ მე შენი ფერი მომწონს კაცო, ღმერთის გაჩენილია. ამ ფერს შენ შავ ფერი შინაგანად შავ ფერი უფრო აშავებ. არ გინახიათ კაი ზანგები კაცო. და არ გინახიათ ცუდი თეთრები. ნაგავი თეთრკანიანი არ გინახიათ, აი საზიზღარი. და თეთრები არ ხოცავენ ქართველებს, თვითონ ერთმანეთს არ ხოცავდნენ. თეთრი ოსები, თეთრი ვთქვათ სომხები, არ იყო ხელჩართული ომი. მაგრამ რაშვაშია რასიზმი. ცოდვა დაცემული ბუნება აქვს ყველას ეს შავკანიანი, თეთრკანიანი თუ ასე შემდეგ და ამება მარტო ის აიღეს, რატომღაც ახლა ყველაფერზე აი მე არ მომწონს, მაგრამ შავი რო ვარ. მე არ მომწონს შენი საქციელი კიდევ ვიმეორებ. თავხედობ, უზრდელობ. თან როგორ არის ეს კომპლექსი აქვს. აი ახლა ჩვენ მონათ ვიყავით და ახლა აი ეს გააკეთა ევროპამ, ამერიკამ. ბიჭო, რატომ მიეცი ამათ ასეთი უფლებები? რა საჭიროა? ისეც გააუბედურე და თეთრკანიანსაც გადაკიდე. არ არის სწორი ეგ, აი ბიბლიას ვარი უთხრეს, ჰუმანიზმი შემოვიდა და ყველა გაათანაბრეს. ღმერთმა გითხრა რომ ყველა თანაბარიაო, ცოდვა დაცემულ სამყაროში. ყველა თანაბარი იყო ედემის ბაღში. ედემის ბაღში შავკანიანი არ გაჩენილა, არც ყვითელკანი, არც წითელკანი. ცოდვის შედეგად ფერები შემოვიდა, იცით თუ არა? ადამიანი ვინ მეტყვის რომ ადამი რა ფერის იყო? მითხარით. და ისე შორს წავიდნენ უკვე ზანგები რომ იესო ქრისტე ზანგი იყო. და არის ეგრეთ წოდებული თეოლოგიაში, აი სამხრეთ ამერიკაში არის ერთი შავკანიანი თეოლოგია, რომელიც პირდაპირ აი მის სისტემატურ თეოლოგიაში განხილულია რომ იესო ქრისტე ზანგი იყო, შავი იყო. რატო აკეთებს ამას მე ვერ გავიგე. საწერია ფერებზე სად არის ლაპარაკი. ცოდვამ იარა და ამ გენეტიკურმა მუტაციის შედეგად ფერები შეიცვალა რა. ეს დამადასტურებელია იმისა რომ ცოდვა არის გამეფებული, გამიგეთ. ცათა სასუფეველში კანების ფერები არ იქნება. გამორიცხული ბოლომდე ვერ შეისწავლეს რამ წარმოშვა შავი ფერი, ყვითელი, წითელი. 4 ფერია, ხო იცი?
4 ფერი არის რასაში და მე ამის კომბინაციები არის. ვინ ვისთან შეერწყმება. ძირითადად 4 ფერია. ამიტომ ეს საიდუმლოებით არის მოცული და რო დაიღლიებენ და ფითქოს და დაკომპლექსური შავი ხარ და არ მომწოხარ. ვინ გითხრა შავი ხარ? ზანგი რაშვაში ხარ? რატო გონია შენ რომ მე შენ არ მომწონ შენი ფერი? არ იქცევი კარგად რა. უზდელი ხარ, თავხედი ხარ, ხო, აი რაღაცნაირ გათავხედებული ხარ და მე კოჭები გიგო რო აქა? აქაო და შენი წინაპრები მონებად ყავდნენ? და მე შენი ბატონი ვიყავი რო? აი ჰუმანიტარულმა კონსტიტუციამ რა დარტყმა მიაყენა კაცობრიობას. და ასე ყველაზე ტილიანი ხალხი გაჯიჭილდა. სარგებლობენ ამ ევროპული კონსტიტუციით, ჰუმანიზმით და აწამოაჩინენ თავზე გერმანელებსაც და იმებს. აი ღმერთზე ვარის თქმა რა მოიტანა. ეს გაღრმავდება და მიიღებს იმას, რაც წერია ბიბლიაში. ასე რომ ამას ვერავინ ვერ შეაჩერებს. ჩვენ მაგაზე არც უნდა ვინერვიულოთ. ამას ჩვენ ვერ გამოასწორებთ და მოდი ჩავიჭიდოთ ქრისტიანულ პრინციპს, ღმერთი მოაგვარებს ყველაფერს. თავარია მე როგორი ვარ რა. ახლა მაგაზე ვიდარდოთ ახლა, თავარია რომ გადარჩენაზე, თავი არ მოიკლა. რაც შეგიძლება გააკეთე შენი ნიჭით, შენი იმეებით და თავი გადაირჩინე. რა დროს პატრიოტიზმი არის ახლა კარგით ერთი რა. რომელ პატრიოტებს, ვინ არის პატრიოტი სოფლიოში მაინტერესებს რა. ფრანგები რას გავს? პარიზში 8 საათის მერე, აი 8 საათის მერე, იქ საფრანგეთში. მაღაზიები მარტო არაბებისა და იმება, ფრანგები არ შედიოდნენ. გასრული აი 7 მილიონი არაბი ცხოვრობს. დღევანდელი პარიზი არის სანაგვე. მათხოვრებით არის სავსე. აი ადრეში წავიდა საფრანგეთი. ეხლა გადავხედოთ ისტორიას, იმსახურებს თუ არა საფრანგეთი ამას, კი. რევოლუციის აკვანი ეგ არის რუსებთან ერთად. რაღაცა ჰუმანიზმის ყველაზე მეტი მარქსისტები, ათეისტები, ჰუმანიტარიული მორალისტები არის ფრანგები. მისტიკოსები ფრანგებს არ ახასიათებთ. გერმანელები უფრო არიან. ნახეთ ცხოვრების დონედაც, ნახეთ საფრანგეთს რამხელა ისტორია აქვს. გერმანელებმა გაასწრეს ყველაფერში. უბრალოდ ის ძველი დიდება, მონარქია და ესენი რო იყო და ეს მეფეების, იქ არა მერე, მოდი ვთქვათ რომ გარკვეული გაგებით იმპერიაც იყო ერთ დროს საფრანგეთი და პლანეტის ათვისებაში გამოვიდნენ ასპარეზზე ესპანეთი, საფრანგეთი, ბრიტანეთმა მერე ყველა საჯობო და პორტუგალიაც კი. და ტერიტორიაზე კოლონიები გააჩინეს. ესე კოლონიზატორები, დიდი კოლონიზატორები ვინ იყვნენ ევროპაში? საფრანგეთი. გერმანია არ ყოფილა. მეორე მსოფლიო ომი, მან კოლონიები არსად არ აქვს გერმანიას. კოლონიები გააქონდა ევროპაში ბრიტანეთს, საფრანგეთს, პორტუგალიას, ესპანეთს. აი მეც ჰქონდათ. საზღვაო ის ამათთან იყო განვითარებული. გერმანელები კოლონიები არსად არ აქვს. აქვს დიასპორები. სანთ მცირე. მათ თავიანთ ტერიტორიაზე ააყვავეს ყველაფერი და ყველა ისეთი ერი არის რომ ყველაზე ნაკლებად მანდიდან გარბის გერმანელები. მეორე მსოფლიო ომის დროს გადავიდნენ სამხრეთ ამერიკაში, ჰიტლერს გაიქცნენ. მანდ არავინ არსად არ მიდის. ესე იგი აი ამ საფრანგეთს ახლა კანონზომიერი არ არის რაც მოხდა. ხო, იქ ალჟირის ის არაბები შევიდნენ, მოისხეს. მერე რომ მოხდა დეკოლონიზაცია, რა თქმა უნდა, დეკოლონიზაციამ წარმოშვა ის რომ შენ რო ამდენი ხანი აფრიკაში იყავი კოლონიზატორი და მოახდინე დეკოლონიზაცია, იქ მოვიდა ადგილობრივი ტიპები და დაჩაგრა ზანგები და გამოიქცნენ და შენთან შემოვიდნენ. როგორც საბჭოთა კავშირში მოხდა ესეთი კოლაფსი საბჭოთა კავშირში და ყოფილი ხალხიდან გაჭირებული მოკავშირე რესპუბლიკა მოსკოვს მიაშურეს რუსეთს. სულ ყველა მიაშურა მოსკოვს. უზბეკეთი, თურქმენეთი, ყირგიზეთი, ტაჯიკეთი, საქართველოს, სასონხეთი, აზერბაიჯანი, ყველა იქ ცხოვრობს, მუშაობს. ძალიან ბევრმა რუსეთს მიაშურა და ჩვეულებრივი ამბავი ვერ გამოყრი ამას. გამოყარა პუტინი მეგენი. 200 წელი კოლონიზატორი იყავი ჩემი და ეხლა ატაშველი მომეცი და გამიჭირდა და მოგაკითხავ შენ ისევ. ეგ მოხდა საფრანგეთში, ეგ მოხდა ბრიტანეთში. ბრიტანეთმა რატომ მოისხა ამდენი ნაგავი? ამდენი ინდოელი 300 წელიწადი იყო ინდოეთი მაგის კოლონია. როგორც კი მოხდა ამის დეკოლონიზაცია უკან წავიდა, იქიდან ხალხი გამოიქცა და შენთან შემოვიდა. გააგდეთ მაგას. ამიტომ რუსეთის ვერ ყრის მილიონ ქართველებს იქიდან და უზბეკებს. შენი შვილები არიან ეგენი. და ეს არ უნდა გასაღდეს, როგორც კარგად გვექცევიან. სამაგერტო რუსეთიც გასრულია. გასრულია ბრიტანეთი. ამიტომ ნახეთ რა, თუ ხარ ბოლომდე კოლონიზატორი, შეინარჩუნე ეგა და მერე თუ გაანთავისუფლე იქიდან ხალხს რატო იდებ? წამოვედი იქიდან, ჩემთან რა გინდა? დარჩი და შენი ქვეყანაა, იმიტომ რომ იქ გამეფდა ისეთი რეჟიმი, რომ იქიდან ხალხი აეყარა და ისევ თავის ბატონებს, ძველ ბატონებს მიაშურეს. თავისი ნებით, ესე იგი, გარბის ქართველი რუსებთან და იქ ცხოვრობს. საბჭოთა კავშირის დროს აგინებდა რუსებს. ეს არ არის პარადოქსი? და დასკვნებს ვერავინ ვერ აკეთებს იცი. რაც შეეხება ვინც მან დარჩა ქართველები
სათავეში ვინც არის მეგობრებო, ემსახურება რას? ზუსტად იგივე მდგომარეობა. სათავეში მოვიდა ქართველი და თავისი ყოფიერების შენარჩუნებისათვის დაჩაგრული ყავს ქართველი. აქედან რიგითი ქართველი გარბის მაქვეყნიდან ისევე როგორც აფრიკაში დეკოლონიზაციის შემდეგ გამეფდნენ ადგილობრივი ზანგები და ხოცავენ თავიანთ ხალხს. იქიდან გამოიქცა ხალხი და მიაშურა მსოფლიოს სხვა ქვეყნებს. და კოლონია რო იყო, იქიდან რამე არ მორბოდა. კოლონიური იმიდან, აი მაგალითად საბჭოთა კავშირის დროს საქართველოს და რუსეთში არავინ არ გარბოდა საცხოვრებლად. არ იყო ხო მილიონი ქართველი ხლა იქ. პირიქით სასწავლებლად მიდიოდნენ და მოდიოდნენ ესე უკან. და ვერძელებდნენ იქ. ეხლა ერთი სიამოვნება აქვს და ჩაკეტეს საზღვრები, რომ ბევრი არ გაიქცეს კიდე საქართველოსთან. აი სურათი გლობალურად რო დავხატოთ, მივხვდებით რაღაცებს და ბიბლიური სოფხედელობით უფრო კარგად დავალაგებთ ამას. საითკენ მიდის პლანეტა? ბიბლია გვეუბნება, რომ პლანეტა უფრო და უფრო გართულდება დემოგრაფიულად, ეკონომიკურად, რწმენისეულად და ასპარეზზე შემოვა ანტიქრისტე დასასჯელად. მოატყუებს ხალხს, როგორც ახლა ატყუებს ჰუმანიზმით, მაგრამ ხომ მოატყუა ადამი და ევა, რომ ღმერთები იქნებითო. ამ ტყუილს ეგ ფინალამდე მიიყვანს და ყველაზე დიდი ტყუილი იქნება ანტიქრისტე თავს ქრისტეთ რო გაასაღებს. ეგ ხო აღწერილი აპოკალიფსში. მე ახლა ჩემი მოგონილი ხომ არ არის? მე მჯერა რაც წერია, წამს. და ვიმეორებ ქართული ლექსიკონის დახმარებით, რაც მან წერია და ვალაგებ გრამატიკული წესწყობილებით. ხო, ამიტომ პლანეტა რაც უფრო წინ მიდის, უფრო და უფრო უახლოვდება ანტიქრისტეს ეპოქას. ამიტომ ჩვენ ქრისტიანებს ეს აღარ გვაღელვებს. სოფლიოში არც ერთ ქრისტიანს ეგ აღარ აღელვებს. ქრისტიანები არ არიან პოლიტიკოსები. არ ფიქრობს ქრისტიანი ქვეყნის მოწესრიგებაზე. ქრისტიანი ფიქრობს სამოთხეში როგორ შევიდეს. და სამოთხეში შესვლისათვის ითვალისწინებს იმ პრინციპებს ბიბლიამ ღმერთმა რომ დაგვიდო იმ ქვეყანაში რომელშიც ვართ. და გვეუბნება არა უჯახდეთ მთავრობას. მოიქეცით კარგად ჰუმანიზმი. ტერი არ გინდათ. ყველა მთავრობა სახელმწიფო ღმერთიდან არის. ნახეთ რაც გვეუბნება. ამიტომ ეს გარდაუვალი პროცესია. წუთი სოფლის თავადი დამარცხებულია, მაგრამ ეგ ანაგებს ჯერჯერობით აი სამყაროს და აკონტროლებს ღმერთი. 100%-ით კი არა ძალაუფლება ჩავარებული. და ეს გამოცანა არის მეგობრებო. ამიტომ რაც დრო გავა ახლა საქართველოს ვიღაც წრეებში არის ესეთი შეხედულება, რომ თითქოს თუ ეროვნული მთავრობა მოაქვეყნას ეშველება. იმედები ისე მიწიერი აქვს. არა მეგობრებო, არაფერი არ გამოვა. უფრო და უფრო გართულდება მდგომარეობა საქართველოში. დამიჯერეთ უფრო და უფრო გართულდება არა მარტო საქართველოში, ამერიკაში, კანადაში, ავსტრალიაში. ეს მიდის სრული გლობალიზაცია, ინტეგრაცია, ანტიქრისტე ამზადებს შემოსასვლელად თავის ადგილს და ადამიანებიც ჰუმანიტარული იმიდან უნდა რწმენიდან უნდა შეხვდნენ ამას. და დააკვირდით მართლაც ნაციონალური რელიგიები უკვე აღარსად აღარ არის. ქრისტიანული პროტესტანტული ისინი შეიკვეცა, ლიბერალიზმში გადავიდა. ლიბერალიზმი ჰუმანიზმის გარკვეული სახე და ფორმა არის. ამიტომ ლიბერალი ქრისტიანი შემწყნარებელია ყველაფერთან. იმისთვისაც ღმერთი არა ქრისტეა, არამედ უბრალოდ ისია რა, ღმერთი არის. აი როგორც საქართველოში ქრისტე აღდგას ყველა ქართველი იძახის და გაგებაში არ არის ქრისტე ვინ არის და ღმერთი არის თუ არ არის. საკითხი ასე უნდა დავაყენოთ. რო იძახი ქრისტე გჯერა ვინ იყო იესო ქრისტე, აბა მომიყევი. რიტუალი ეს, რიტუალი. ვიღაცას ეუბნება ქრისტიანად ჭეშმარიტად. ეს ხო რიტუალია. არ ფიქრობს ის რაც ლაპარაკობს. შემოიტანეს აი დაგიპონოტიზირებული, დაპროგრამებული არის რელიგიური ლექსიკონით ეს პიროვნება, მაგრამ არსი რო კითხო რა არის ეს, ვერ გეტყვის რა. არა აქვს ჩამოყალიბება, ესე იგი რწმენა არა აქვს. რწმენა რო აქვს ადამიანს შესაბამისი რწმენის ლოგიკური ოპერაციებით, რწმენის პროექცირება ხდება გრამატიკული წესებით და შენი ლექსიკონით. როცა მე რწმენა მაქვს, ამას ჩამოვასხამ ლოგიკაში, ხო ეგრეა? თუ არა მაქვს რწმენა, ვერ ჩამოვასხამ ამას. ამიტომ რწმენა არ არის ბრმარწმენა. რა რწმენა რო იძახი ქრისტე აღდგა, შენ ეს ლოგიკურად უნდა მითხრა რატომ აღდგა. და რა გააკეთა, რისთვის აღდგა? ვინ იყო ეს ქრისტე? არ იცის არავინ არაფერი. ხო? აი ეს არის ჰუმანიზმი უკვე. ამიტომ ამზადება ნიადაგი ამისთვის და ანტიქრისტე ამზადებს თავის იმრევლებს. მთელი ეკლესიებში რო შევიდა სატანა, თითქმის ყველგან არის უკვე შესული, ანტიქრისტეს შემოიტანს ისე რომ ქრისტეა და მოტყუდები. როგორც ყალბი დოლარები გავრცელდა საქართველოში და ბევრი მოტყუდა. როცა ორიგინალს კარგად არ იცნობ, ვერ გაარჩევ ორიგინალს კოპიოსაგან. როცა პირველად აგაკ
ვერმერის სურათი ნანახი და არ იცნობ ორიგინალს, ხო, შეიძლება გაასაღოს ორიგინალად და ბევრს ატყუებენ. ჯინსები, როცა ნამდვილი ჯინსები საქართველოში არავის არ ქონდა, ჯინსების მარკებით გასაღდა ყველაზე ხარახურად ანსაცმელი. ხო გახსოვთ ეგა? და ასევე დოლარები რო შემოვიდა, იცით რამდენი მოატყუეს? რამდენი შეტანეს ყალბი დოლარები. და ახლა უკვე გაცნობიერ და ადამიანი და იშვიათია რომ მოატყუო. თუმცა არის, მაგრამ იშვიათია. უკვე მიხვდა რომ როცა ორიგინალთან ხშირი ურთიერთობა გაქვს, შენ ყალბს მალე გამოიცნობ. ძალიან ძლიერი დიდოსტატია საჭირო რომ გაარჩევ. ამიტომ არჩევობს ამისთვის ბანკში შემოწმება. და ზოგ-ზოგ ერთები ისე არის, უკვე ისე ადვილად არის გამოსაცნობი, შენ ხელის შეხებითაც ატყობ მაგას. და ანტიქრისტე რომ მოვა, როგორ უნდა გამოიცნოთ, რომ ეს ანტიქრისტია და არა ქრისტე. ის კი არ იტყვის, რომ მე ანტიქრისტე ვარ, მე ტყავის გასაძრობად მოვედი. რომელი პოლიტიკოსი მოდის სათავეში და იძახის, თქვენ გიტირათ დედასო. ივანიშვილი რომ მოვიდა, გახსოვთ რა დაპირდა მოსახლეობას? არაფერი არ შესრულდა, ხო? რას წარმოიდგენდა ქართველი 2012 წელს? 2012 წელს უიჩევდა იმას, რომ აი ესე დღეს ჩავარდებოდნენ და 2012 წლიდან დღემდე უფრო მეტი გაიქცა გარეთ, ვიდრე 2012 წლამდე იყო. ესე იგი რატო გაიქცა? ცხოვრება გაუსაძლისი გახდა. ხომ მოიტყუა ვიგინდა რა, როგორ ვერ გამოიცნო ქართველმა ეგა? რატო მოატყუა? იმიტომ რომ მოვიდა და იძახის, მე მხსნელი ვარ, მე ამას გაგიკეთებთ, მე იმას გაგიკეთებთ. ადამიანის ცნობიერებაში კიდე ასეთი მხსნელი იყო არქეტიპი და დაემთხვა ამის ლექსიკონი და გაასაღდა ივანიშვილი როგორც ქართველის მხსნელი. იგივეს არაკეთებს ანტიქრისტე? ანტიქრისტე როგორ მოღვაწეობს, ბიბლიას წაგაკითხებს ისე რომ თავისთავიდან გააქრო. შენ სწავლობ არასწორად ბიბლიურ ინტერპრეტაციებს. გასაღებულია რწმენა, აი ეს სუროგატული რწმენა ნამდვილ რწმენად და უკვე არ იცნობ რა ქრისტეს, კარგად ბუნებრივია ვერ გამოიცნობ ანტიქრისტეს. თუ კარგად იცნობ ქრისტეს, გამოიცნობ ანტიქრისტეს. უფრო მეტად გამოიცნობ ანტიქრისტეს მოციქულებს, რომლებიც ფართო იმით არის განწესებული ეკლესიებში. აი შიოლაშვილში შემეცნებული ანტიქრისტე, ესე იგი ანტიქრისტიანი, ქრისტეს მოწინააღმდეგე ადამიანი, რომელიც ავრცელებს დამახინჯებულად ქრისტეს მას. ეგ შემეცნებულია საქართველოსთან და მით უმეტეს თავად სატანა ანტიქრისტეს უკვე ძლიერის რო შემოვა რა, სასწაულებით. შიოლაშვილი არ არის ესეთი. შიოლაშვილი არის ანტიქრისტე თეორიული ჰუმანური გაგებით. იგი ეწინააღმდეგება ბიბლიურ ცნებებს და გასაღებულია ამის თვალში ბიბლია როგორც ჭეშმარიტება და ასე შემდეგ ესე ასწავლის ხალხს. ამიტომ ეს პირდაპირ გაგებით ანტიქრისტე კი არ არის, მიმდევარია. უნდა შემოვიდეს ანტიქრისტე. იმას კი სასწაულების გაკეთება შეიძლება. როგორ მოტყუდება ადამიანები? აი ახლა ამზადებს ეს ფსევდო ანტიქრისტიანები სატანის შემოსასვლელად ანტიქრისტე რო ქვია მას ნამდვილად აი როგორ ხორცშესხმული რო შემოვა. აი აგერ როგორ არის გავრცელებული საქართველოში ყალბი სუროგატული სასწაულები. ხო ჯერა ადამიანებს. სასწაული არ ხდებოდა ჯერად. ვერამ ვერ ახდენს სასწაულს. მაგრამ ამ ალთაბანდური რაღაცა მახინაციებით მოსახლეობაში უკვე იმდენად სარწმუნოა რომ ხატს მირონიზდის, იქ რაღაცა ცეცხლი ჩამოდის, იქ ვიღაცამ რაღაცა თქვა, იქ ესე სასწაულებს ახდენს შიოლაშვილი ხილვები აქვს, რომ ძალიან ადვილად შეცდება ანტიქრისტე რომ ნამდვილ სასწაულებს მოახდენს, ხოლმე ნამდვილ სიმგაგებით, აი მოხდლებისგან განსხვავებით. თორე ღმერთთან მიმართებაში ისეც ყალბია. წარმოიდგინეთ მთელი საქართველო როგორ ჩაეხუტება. არ არის შემეცნებული ბიბლიიდან ღმერთი. ასე იქნება მსოფლიოშიც. ანტიქრისტე ამზადებს რა თავის მოედანს, ვთქვათ, ხო? საცხოვრებელ პლანეტას გაძლიერებულად მუშაობს და მის არმიაში არის მთელი ჰუმანიტარული სასწავლებლები. ჰუმანიზმი საერთოდ ეს ახარებს ანტიქრისტეს. ჰუმანიზმი რა არის? ბიბლია არის ორი არსების ურთიერთობა. ეს არის მაღალ არსება ღმერთი და დაბალ არსება ადამიანი. ამიტომ ნახე, ბიბლიაში არის ორი ძირითადი ცნება, ღმერთი და ადამიანი. რა არის ჰუმანიზმი? ღმერთი ძირითადი ცნება მოაშორა და გააბატონა ადამიანი. მერე სუნთლად გაბატონება ღმერთის მოშორება არ შეიძლება და დააბრუნა ღმერთი როგორც ჰუმანიზმის რაღაც წარმოსახვითი პროექცირება ფოიერბახის სიტყვებით. და ასე გახდა პლანეტა მორწმუნე, მაგრამ ცენტრში ადამიანია. ასე გახდა პლანეტა არა თეოცენტრული, არამედ ანთროპოცენტრული. და აი ანტიქრისტე არის ამის სათავეში. ხომ და გააკეთოს მაგან თავის საქმე. აბა თუ არ გააკეთა ეგ რას ლაპარაკობ, ხომ და თვალსაჩინო ხომ უნდა გახდეს მაგის ისენი. აი ამიტომ ილუზიაში შედის პლანეტა რაში,
პროგრესულია სამყარო, ყველაფერი კარგად მიდის, მაგარი სიყვარულია, ადამიანები ერთმანეთთან მაგრად უნდა იყოს, ეს ყველაფერი მოპარულია ბიბლიიდან. და ამ ილუზიაში რო შევა ადამიანები და ყველგან კაი ცხოვრება არის, აი სულ ყველგან ხო ესეთის გაისმის, შესაძლებელია ჰუმანიტარული კანონების მოწყობა ყველგან. ესე იგი შეიყვანს რო შემოვექს პირველი 7 წლიანი მმართველობის შედეგად პირველი 3 წელიწადნახევარი მაგარ ილუზიაში შევა ხალხი, როგორც ივანიშვილმა შეიყვანა ხალხი ილუზიაში პირველი 2-3 წელი. ხველოდებოდნენ. ეხლა აჯანყებულები არიან. და კატასტროფები დგას. ეს პატარა მაგალითები რო გავაკეთოთ ამ ჩვენ ცხოვრებიდანაც. აი 3 წელიწადნახევარი მართლაც თითქოს გადაიჭრება პრობლემა, მაგრამ მოჩვენებითად. აი მერე დაიწყება, იმიტომ რომ რაც ნამდვილია, მე როგორ შეიძლება ეს მოხდეს ისე რომ ამის მოხდეს დამახინჯება. ესე იგი, სიყალბე მაგრა გამოაშკარავდება. და ამის შედეგად შურიზებას ექნება ადგილი, რაც მოხდება დევნა შევიწროებით, განსაკუთრებით იმ ადამიანებში, ვინც შეიმეცნებს რომ ეს თურმე ანტიქრისტე ყოფილა და იწამებენ ქრისტეს, ბღავილს დაიწყებენ, გაჯიქთებიან და ყველანაირად ქრისტიანულ პოზიციებზე დაიწყებენ დგას. აი ამ ხალხს დაემუქრება ანტიქრისტე. აი იმ პერიოდში რწმენას ნაზიარებს და ამ პერიოდს არ დახვდება ქრისტიანები, ეგრომოვა. ქრისტიანები ცოცხლებით სათამაღდება. შეიცვლებიან და გარდაცვლილები აღდგებიან. ამაზე ორი აზრი არ არის. ამიტომ ქრისტიანს არ აღელვებს ეს მიმდინარე პოლიტიკური და ეკონომიკური ისენი. დამშვიდით დაწყნეთ, ვინც ქრისტიანია, ვინც არა და იშფოთოს. ვინც ჭეშმარიტი ქრისტიანი და ჭეშმარიტი ნიშნავს ბიბლიურ იმაზე დაფუძნება, კარგად რო იცი ღმერთის ბუნება, თვისება, ისტორია რა, როგორ ანერ და მისი სიტყვები ქმედითია და რო ასრულებ იმას და გჯერა ღმერთმა რო თქვა, ჩემთან ერთად აღდგები შენს. აი როგორც უთხრა ავაზაკს. გჯერა ამისი, მორჩა პრობლემა გადაჭრილია. და ვართ ჩვენ დამკვირვებლები ამ სამყაროში და გამოვიცნობთ რომ ეს უცებ მონაწილეობთ ჩვენ ამ ცხოვრებაში. თუ რამეს დაგვავალეს ღმერთი გავაკეთებთ. თუ არა და რა შემცვალოთ არ გადამრიო. რა შეგვიძლია თითო ადამიანი გამოვტაცოთ ანტიქრისტეს. აი შეგვიძლია შეგონებით, სიყვარულით და გამოვწიწკნეთ. და კარგად არიან. აი ეგ არის ჩვენი მოვალეობა, სხვა არაფერი აღარ არის. სახელმწიფოს როგორ შევცვლი ხლა მე არ გადამრიო და ნეტა ვის შეუძლია ეგა. ტრამპ შეუძლია რა იმის გაკეთება? რასაც იტყვის იმის საწინააღმდეგო გაკეთება. ან პუტინი გონიათ ქვეყანას მართავს? ვისაც ეს გონია, იმან საერთოდ არაფერი არის ეს. არის რა სიმბოლურად არის რა კაცი რა. ვინ აკითხავს იმას? თელი გაერთიანება დგას უკან და იმის უკან სატანა დგას. ქრისტიანი ხედავს რომ ამ ხილული სამყაროს უკან დგას ორი ძალა. ღვთაებრივი ქრისტიანული ქრისტე და მისი მოწინააღმდეგო ანტიქრისტე. ჩვენ ქრისტიანობა ავირჩიეთ მასთან ურთიერთობა. აქედან სატანა ჩვენზე გაბრაზებულია, მაგრამ ვერ გაბედავს რომ ჩვენზე რაღაცა მფარველი არის ჩვენი ღმერთი. საჯიჯგნად ღმერთი თავის შვილებს სატანას არ მისცემს. დანარჩენები ვინც ქრისტიანი არ არის, უყურებს ღმერთი როგორ სატანა როგორ აწვალებს და თუ გაუნათა ვინმეს თავი, იმავე წუთში მფარველად მოევლინება. ძალიან ადვილი არის ამის გაგება, მეგობრებო, მაგრამ დღეს სამყარო უკვე ჰუმანიზმის იმაზეა, სატანიზმია. ირაკლის ის რო გეყოლებათ, რა ქვია, მანაგაცე. რაღაცა თხები ესე გადა ეგროიცავს, რას ხო დიახ, რასიზმი იყო ქართველმა გამოავლინა თურმეს. აი რო არის ეს ბიბლია. პრობლემა სხვაგანაა. რა რასისტია ქართველი რა? სად გამოავლინა? დებილი და ბეყია ქართველი, რა რასისტი არის? აქედან უყურებ მაგას რომ ეგ არ არის სწორი რა. ეხლა რა კეთილი ნებუნდა ზანგები, იმიტომ კი არ უნდა გავაძროთ ტყავი რომ შავი ფერის კარის არის. არ იქცევიან ის კარგად, ბავშვს აუტახა, აფურთხა, ჩამოსული ხარ ეგ არ არის. მე ზანგმა რო გადაიღო და მისი დამიდე მანდა. სისულელე რო თქვა რომ ხელში გაუბიცე ეჭირათ ხო ხლა იმ ზანგმა რუსთავიორში რო დააჯინეს. ხო მოусმინე, მე ყველაფერს მოусმინე. ერთ ნაწილსაც მოусმინე, მეორესაც. ხო, მე ვერ დავიჭერა ერთის მხარეს. რატო არ იქცევა შემოთხრეული ადამიანი მანდ ნორმალურად? რატო არ აცემს პატივს მაგ საზოგადოებას? ქართველებს კი არ უნდა შეაგინოს, მაგრამ უნდა გავაძევოთ ეგ ხალხი საქართველოსთან და დავაბრუნოთ ქართველები ნორმალურად. ათეიზმი რა არის? არასწორი დამკვიდრებულება ღმერთთან რო ქონდა, გახდე მე უარყავეთ და მარქსი თავიდან ქრისტიანობდა, ქრისტიანულ ოჯახში გაიზარდა, დარვინი ქრისტიანულ ოჯახში გაიზარდა. რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოთვალო რა. აი ვიცი, მე ვისაც გადავხედე ბიოგრაფიიდან, ყველა ის პირველ მარქსი მაგალითად ქრისტიანულ ოჯახში გაიზარდა. გარემო ესეთი იყო. როგორ ათეისტი გახდა? რაღაცაში განხილვა მიიღო, მაგრამ თავისებურად ესმოდა ღმერთი და რო არ დაუკმაყოფილე ეს ცნობა არ არის. ასევე ნიჩზე.
ისეც ხო ისეთ ოჯახში, ისეთ გარემოში გაიზარდა, ათეისტური გარემო კი არის. ჩვენ კიდე როცა სწორი დამოკიდებულება გვაქვს, რატო ნაუჯახდე მას რა? ღმერთისნებაა რა. რა ყიღავთ ხოლმე, ვთქვათ რაღაცა და არ შემისრულა, ამიტომ აუჯახდე? იმან კვეთესად არის ესეა. ამისრულებს მადლობელი ვარ, არ ამისრულებს მადლობელი ვარ. მისინება, ამიტომ ლოცვაში არის, როცა ლოცვაზე დავდეთ, შენი ნებით იყოს ნება, აი რაც შენი ნებაშია. და ღმერთის ნებაში არის ჩვენი გადარჩენა. იმას ჩემი დაღუპვა არ უნდა. ამიტომ თუ ჩემი დაღუპვა არ უნდა და მე ვთხოვ ისეთ რამეს, რაც მე დამყუყავს და არ ვიცი და ეს არ მისრულებს, უნდა აუჯახდე? როცა მე აპრიორი ვიცი ის რომ ღმერთი ზე ბიბლიდან მოწოდებული აპრიორი რომ ღმერთის ნება არის ჩემი გადარჩენა, ჩემი როგორც ადამიანის, ყველა ადამიანის რა თქმა უნდა და მე ვთხოვ რაიმეს და ის მე არ მისრულებს. რომ ამატები იყოს შენი ნება, ეს იმას ნიშნავს რომ შენი ნებაში არ არის ეს, რასაც მე ვთხოვ. იმიტომ რომ შენი ნება არის ჩემი გადარჩენა და თუ ეს შენი ნებაში არ არის, რომელიც მე ამ თხოვნას ესე იგი მოყვება ჩემი დაღუპვა და შენი ჩემი დაღუპვა შენი ნებაში არის და არ მისრულებ, უნდა აუჯახდე? აი რატომ არის ბიბლიაში რომ ილოცეთ ღმერთის ნებით. აგერ იესო ქრისტემაც გეცემანის ბაღში ლოცვა ხოს მაგითება თასზე რო არის ლაპარაკი, ამა თუ შესაძლებელია ამ არის ეს თასი. ხო, არა ჩემი ნებით, არამედ შენი ნებით. აი ღმერთის ნება რა იყო? იესოს აღდგომა, იესოს გადარჩენა, იესო ხალხისთვის და აი შესულა მაინც ხო? და მართლაც კარგი რამ მოხდა. ამიტომ დავიმშვიდოთ თავი კარგი გაგებით ლოგიკურ ოპერაციაზე დაყრდნობით და რწმენაზე დაფუძნებული, რომ ღმერთის ნება არის ყველა ადამიანი გადარჩეს. და როცა მე მლოცულობ და აქ დამიმბრუნე ვეუნები და არ შემესრულა. თქვა შეიძლება აუჯახდე ძალიან ბევრი სექტანტი აუჯახდა, ღმერთს დაანება ეკლესიაში შეაუს თავი, შვილია არ მომირჩინაო და აღარ მინდა ღმერთი არ გამაგონოთ. აი ეს არის არასწორი შეხედულება ღმერთს, არ ეს სამას თეოლოგია. შეცვლება როცა შეხვდება მას. იმან უკეთესად არის ის რა და ეს ეგოიზმია შევროსთქო მას, აი შენი ამბიციური იმებით, მე შენ მიიწერ ამაზე. ძალიან ბევრმა ხომ მიიწერ, აი ვილოცე და გადარჩა. ჩემო კარგებო, ღმერთს ყველაფერი შეუძლია. ეს გჯეროდეთ, სულ ყველაფერი შეუძლია რა. არაფრისაგან შექმნა სამყარო და რატომ თანხმდებს აცოცხლებ და ჩაწერილია ყველანაირად და ამიტომ გავას დაკმაყოფილება სურვილისა და არ დაკმაყოფილება ორივე არის ღმერთის ნებაში და თან რო არ აკმაყოფილებს ამას, ეს იმას ნიშნავს რომ ეგ სწორია. ეგეც გამოგეხმაურა ლოცვაზე. ვარი არა აპასუხი არ არის. აი მაგალითად ინტერვიუ გავიარე მე თქვენთან. გავიარე ინტერვიუ და მეუნებით 2 კვირის მერე გაიგებთ პასუხს. პასუხი ყველა ვარიანტში უნდა იყოს, ხო? მაგრამ თუ თქვენ პასუხს არ მაძლევთ, არც ხოს, არც არას, აინტერესებს რა ადამიანი. ამიტომ არას რომ მიგზავნით, ეგეც პასუხია. აი ღმერთიც იგივეა. არა რომ მითხრა რომ არ და ეს პასუხია. და განსხვავებით იმ ინტერვიერისაგან, ღმერთმა ამის არა არის საუკეთესო მისთვის, ვისაც თხოვ. ამიტომ რატომ უნდა აუჯახდე? მე ხომ არ მესმის. მე ხომ ვერ ვიხედები მომავალში. ღმერთი არ ეკუთვნის დროსა და სივრცეს. იგი მარადიული აწმყოა. და მარადიული აწმყვა ყველაფერი ჩანს. მე დროში ვარ გამფენილი. მე რაც მგონია რომ კარგია და ვთხოვე რაღაცა, იმან ვარი მითხრა. ვარი რომ მითხრა, ეს არის მისი ღმერთის განასაწინააღმდეგო ნების. არამედ nebაში ზის ეს ვარი. nebაში ზის ვარი, ესე იგი ჩემ ხსნას ემსახურება. რატომ უნდა გაუბრაზდე? ამდენი სექტანტი გაუბრაზდა, იცით? პრიმიტიულად რო ეს როგორც ნოქარი ღმერთს რო უყურებენ. სამყარო ხო ამით არ თავდება ხლა, მოვედით ხილულ სამყაროში და არის ამას შევაკლებ თავი. აქ სტუმრებად ვართ, ეს შეგნება გქონდეს დავითო და ნუ ვიხეთქავთ გულებს ყოველდღიური რაღაც ცხოვრებაში. აი, სტუმრები ვართ, მოვიქცეთ რა სტუმრებივით რა. ვიცხოვროთ როგორც სტუმარი ცხოვრობს სასტუმროში. არ შეიძლება ეს ცხოვრება. უბრალოდ თავისუფლად არის სასტუმროში სტუმარი ვიდრე საკუთარ სახლში. იცით რატო? საკუთარ სახლში ნივთებში მიბმულია, ყველაფერი გულს უწუხებს. აი, ვიღაცა შემოვა. სასტუმროში ყველა მაგრად არის. ხო? აი, ძვირად ღირებულ სასტუმროში მეტი თავისუფლება არ ვიცი. გიცხოვრიათ სასტუმროში და ეს შეგრძნება ქონიათ ძალიან თავისუფლად ახარ რა. შეზღუდული არ ახარ. ხო, იმიტომ რომ არ არის შენი მიბმული არსად არ ახარ. არც კედლებში, არც სურათებში. აი, ასევე ეს ჩვენი
აი სასტუმრო პლანეტა, ჩვენ ვართ დროებით. როგორც სასტუმროში მე დროებით მაცხოვრებელი ვარ. ხომ ერთი კვირა, ორი კვირა, ერთი თვე. ზულიკ სასტუმროში ვარ ვიცხოვრობ თუ ჩემი არ არის, ხომ? აი ასევე ჩვენ დროებით მაცხოვრებელი ვარ იმ სასტუმროში პლანეტა რო ქვია. თუ აი შეგნება გვაქვს და შეგრძნება ჩვენ. იცით რა კარგად ცხოვრობს ესეთი შეგრძნების ადამიანი? არაფერს არ უსყდება გული, ვიმე ეს არის, ვიმე ის არის, ვიმე მას გვართმევენ, ვიმე მას გვართმევენ. აღო გავიგოთ რა ცხოვრება რა არის და შევიგოთ რომ თამას ყველაფერი დაალაგდება ჩვენ. უფრო კარგად ცხოვრობს დედამიწაზე ხიზანი, სტუმარი, უფრო მოსიყვარული არის სხვა ადამიანის, იმიტომ რომ სასტუმროში ჩვენ არავის არ ვეჩხუბებით. ჩემია ის შენი არ ვჩხუბობ. სასტუმროში მართლაც იცით როგორი ის არის წესი გამეფებული, სუსიჩუმე, სიწყნარე, არ არის კონფლიქტები, არ არის ჩხუბები. ყველა შეგრძნება აქვს იმის რომ სასტუმროში სტუმარი არის დროებით. და როცა შენ განცდაში გვაქვს რომ დროებით კი არა, მე მასპინძელი ვარ, ომიც აქედან იწყება. მე მასპინძელი ვარ, სხვა სტუმარია და აი ძირას გიზამ ტყავს გაგაძრობ. ხო, ჩაწერილია ეს ახალ თქმაში და თუ ამას შევასრულებთ, ვიცხოვროთ სტუმრებით, ვიცხოვროთ სასტუმროში და მივიღოთ ის კეთილდღეობა, რაც სასტუმროში ახასიათებს სასტუმროს მე პატრონეს იქ საჭმელიც არის, სასმელიც არის ყველაფერი. შედარება ეს შედარებას ვახდენ პირდაპირ კი არ გაიგოთ. ასევე ჩვენ ამ სასტუმროში ავლის უფლება გვაქვს, მუშაობა, რაღაცები, მივიღოთ ეს ყოველგვარი ჭიჭყინის გარეშე, რითაც შეგვიძლია და რითაც სასტუმრებმა მოვიხადოთ მოვალეობა და სასტუმროში ყოფნის ვადა რო ამოგვეწურება, არანაირი ვალი არ დავტოვოთ. სასტუმროში ხო იცით როგორ ეცინდა ყველაფერი, სუფთად ჩააბარებ მიდიხარ. კარგად დაგემშვიდობებენ, მადლობასაც მოგიხდიან და გაგიშვებენ კარგი ქულებით, ხო? ზუსტად ასეთი მდგომარეობა აქ არის ხა პარკი და ვიყავით ჩვენ აქ, ხო? ვარ, რაღაც გარკვეული წლები დავისახა ღმერთმა ცხოვრებისა და ამ სასტუმროს მეპატრონეთ თუ ქრისტეს მივიღებ ჩვენ ღმერთს, ხო იცით როგორ მოგვექცევა ეს ჩვენ? ძალიან ადვილად გვაცხოვრებს ამ სასტუმროში. აი შეგრძნება აუცილებლად უნდა გავაბატონოთ თავში, თორე სულ მალე მოგვიკაკუნებს ხო მიქელ გაბრიელი, ხო ბებიაჩემი თოდა ხო მიქელ არც კი იცოდა რას იცავდა მიქელ გავლე ორივე თავარანგელოზი და არადა სიკვდილის სინონიმად იძახდნენ. ამ დროს ეგ არ არის. იესომ გამოისყიდა ცოდვა სიკვდილზე დაიმარჯვა, სიკვდილი დაამარცხა. აქედან გადასასვლელზე გასვლა სასტუმროში ერთი რამე დაიმახსოვროთ კიდევ, იშვიათია ასეთი მაგალითი ისევ მიმართოთ სასტუმროს მაგალითს მეტაფორას. სასტუმროს დატოვება არასოდეს სევდას არ იწვევს იმ სტუმარში, რომელიც სასტუმროშია. გახარებულია და მიდის ბედნიერი. ერთი ამოიწურა დრო და აი უკან არ იხედება. აი ამ პლანეტიდან ჩვენ რო გავიყოს ამ სასტუმროდან, უკან არ ვიხედავთ, თორე მტკივნეულია. ჩვენ სიხარულით დავტოვებდეთ ამ პლანეტას სასტუმროს, იმიტომ რომ ვიცით სადმე. რატო უხარია სასტუმროდან გამოსულ ადამიანს თავის ქვეყანაში სამშობლოში, სამეფოში. ერთი სული აქვს, როდის დატოვებს სასტუმროს და ახარებს იქ სადაც მიდის, ესე იგი თავის სახში დაბრუნება. და ჩვენ სახში დაბრუნება ის მარადიულია, ეს დროულია, საიდან ისთვისაც ვიქავით შეკ იქიდან გამოგდებული ვართ და ამ სასტუმროში რო ცხოვრობს სტუმრის სტატუსით, აი ამის ამოწურვის ვადა არის სასიხარულო პროცესი და ჩვენ ბრუნდებით სამშობლოში. ქრისტიანი ბრუნდება თავის სამკვიდრებელში. ქრისტიანს სიკვდილის არ აშინებს, უბრალოდ აფიქრებს დარჩენილი ადამიანების როგორ იქნებიან ისინი, იმიტომ რომ მას შეგრძნებაში აქვს ძალიან მაღალ დონეზე ეს. ხო, აი ეს აწუხებს მართლაც ქრისტიანს, ვისტოვებს აქა და ვახ, აი მან ნამდვილად იცის, აი როგორც აწუხებს მაგალითად უკვე აგვიანები, წუხილი, ლუკამახარებელთან, გახსოვთ დიდარ და ლაზარეზე რო არის იგავი, იქ რო ამოყო თავი იმან, დიდარმა, როგორ აწუხებს ის თავისი ახლობლების ბედი. ვამგზას არ დაადგნენ. და სთხოვს უფალს რომ ლაზარე მიავლინოს იქა ამბის გაემათ. აღუშვებს ხო ახსოვთ ეგ. ეს ცუდი ვარიანტი მოვიტანე მაგას. კაი ვარიანტი ისე ქრისტიანი რომ მიდის იცის სად მიდის, გახარებული, სიხარულით წინ ელოდება, მაგრამ უკან რო იხედება, ყველანაირად ცდილობს, ვინც რჩება აქ. აი იმის ბედი ადარდებს. ნამდვილ ქრისტიანს ადარდებს დარჩენილების ბედი. და არა მაგალითად სადმედის თვითონ. მას გარკვეული აქვს სადმედის. და არა ქრისტიანებს აწუხებს ეს რომ მიდის ქრება და თვითონ ტირიან და ბედნიერებას გზას აგზელებენ კიდე. აი სხვანაირი აღქმა არის რეალობისა ქრისტიანსა და არა ქრისტიანს შორის. და როცა ნამდვილად ქრისტიანობა ის ოჯახის მისი წევრები,
და ის ლოცვას და იმას იმავე წუთში იმეტებს და ძალიან ძლიერად მონიკა მისი დედა ავგუსტინესი გესარტოვებდა რომ არ შეეთხოა ღმერთისთვის თავისი შვილის მობრუნება ქრისტესკენ, იმიტომ რომ მას გარკვეული ქონდა ესა და არ აშინებდა. როგორც კი გაიგო რომ ის ქრისტე გაგდა, შვიდად გადავიდა იქით. ბედნიერი წავიდა. ბედნიერი წავიდა, იმიტომ რომ შვილსაც ტოვებს უკვე ამ გზაზე და ვიხილავია. რა ახარებდა? შვილი შეხვდები იქით. და არ გაგახარებს, რომ შვილი ნამდვილად მოვა შენთან. და არა ის წუხილი, აი მე ვტოვებ და თქვენ რჩებით და რაღაცა რა. აი ქრისტიანის წუხილი განსხვავდება კიდევ მეორე, არა ქრისტიანის თითო თავისი სურვილისა გამოხდება ეს ყველაფერი. თუ შენ არ აირჩიე, ეგა ვერანაირი ადამიანის ზემოქმედებას ვერ ახდენს სხვა ადამიანს. თუ შენში არ არის მომწიფებული, ბიძგი ვართ ერთმანეთის. თუ თქვენში არ არის, რაც არ უნდა ტვინი დავასხამე, გამორიცხულია. ხო, ესე იგი აქ სწორედ ჩდება ტერმინი გამორჩევა, რაღაცა ნახეთ, საით რატომ მივიდნენ იმ თეორიასთან ის ხალხი? დააკვირდნენ რომ ერთი აი ეს მეორე რაც ამოუთხა არიდებს რა. ხო, მაგრამ ამის გამო თეორია არ უნდა შევქმნათ. ხო, ესე იგი რაღაცნაირად იმ თავით არ ვიცი როგორ ხდება ერთი ადამიანი არის რატომღაც მოწოდებული. აი იაკობი არ არის სანიმუშო პიროვნება, მაგრამ არასოდეს არ შენელებულა ღმერთისკენ სწრაფვა. ესავი არა. ესავი სოციალურად უფრო კაი ტიპია. ოჯახის თავკაცი არის. ეს უფრო უსაქმურია. ესავი დილდა საღამომდე გადის, ნადირობს, ეგზოტიკურ საჭმელი მოაქვს, ახალ-ახალი, თუმცა ყველაფერი აქვს მათ და მამის ჯილაშვილი არის. ხო, ესავზე გიждდება ისააკი. იაკობი გვერდზეა გაწეული. ესავს არანაირი მიდრეკილება არ აქვს ღმერთისკენ, აი ცოცხალი ღმერთისკენ. იაკობს აქვს, მაგრამ ნახეთ მისი ცხოვრება განსხვავდება ესე სოციალურ ტერმინებით თუ ის არ გავიდი, ესავი უფრო ჩაეწერებოდა, აი დღევანდელი ჩვენ ღირებულებებს რო უყურებთ, აი კაი ოჯახის შვილი, უფროსი, აი ზრუნავს ოჯახზე, მშრომელი. და ეს ხო უსაქმური ჩანს. ასევე იაკობის ოჯახში იოსები და მისი შვილები. იოსები მაგალითად არის არამაცი, ხო? თანამედროვე ზომებით ახლა. მისი ძმები დღედაღამე ნახირს მწყემსავენ, გადასულებიან. ეს კიდე ზღაპრებით არის, ძმების თვალსაზრისით, ზღაპრებით არის დაკავებული სიზმრებით. ხო? მამამისის ჯილა არის ეს. აუცნაურია ნახეთ, ისააკსა და იაკობს შორის ამხელა განსხვავება. ისააკი მამა, იაკობი მამა. ისააკი მამა ირჩევს შვილის ჯილას ესავს. იაკობი აქაც ამტკიცებს, რომ იოსები იმიტომ კი არ უყვარს, რომ ეს საყვარელი ქალის შვილია, ეს იმ თავით. იოსები რაღაცა განსხვავებულია ღმერთთან მიმართებაში და ეს მართლაც ესეა. აი ეს მართლაც ოჯახში ესეთი უნიკალური პიროვნება არის, რომელსაც ამ ბავშვობიდან ეს მამას უსმენს ღმერთზე წარმოდგენები, მას შექმნა რწმენა ძალიან ძლიერი. ამის შედეგად ის გულწრფელად ლაპარაკობს იმას, რასაც იმას შვება და ძმებმა აღიქვეს, როგორც ეს რაღაცა მოტრაბახე და რაღაც აღმატებული და მამამ რო გამოარჩიათ ანსაცმით ყველაფრით. აი რა მოხდა მათ იაკობმა შეცდომა დაუშვა თუ რა იყო აქ? აი რა იყო? რატო შეუყვარდა იოსები იაკობს? რა შვილი მამა როგორ შეიძლება გამოარჩიოს? მეტი მისწრაფება ძმებში იოსებს უნდა ღმერთისკენ. მეტი მისწრაფება. ამიტომ ყოფითი იმით თუ შევალთ, იოსები ზარმაცი არის. დედიკოს ბიჭია. ხო ესე იტყვის ვიღაცა მამიკოს ბიჭი. და ისინი კიდე მშრომელები მიდიან ქარხანაში, ხო სიმბოლო ქარხანა მუშაობის რაღაც იმისა და მოდიან. და გადაწყვეტეს ძმებმა, რომ ეს უსაქმური ძმა ნერვებს რო უშლიდათ მოეშორებინათ. ჰუმანიტარული კანონებით ისარგებლეს და დაავიწყდათ, რომ ამით ისინი პირდაპირ ღმერთს უჯაყდებოდნენ. ვერ გათვალეს, რომ ეს სხვანაირი ტიპია, ღმერთმა ეს გამოარჩია. იმიტომ რომ თვითონ ბავშვს ჰქონდა მიდრეკილება ღმერთისკენ, სადაც წავიდა არ უღალატა ამას. ისეთ გარემოშიც კი ფარაონის კარზე რო შევიდა, ხო, ეგვიპტეში. იქაც კი არ უღალატია ღმერთისთვის. ამის გულისთვის, ამ წმენის გულისთვის ციხეში ამოყო თავი. იქაც კი არ უღალატია. არ აპირებდა იქიდან გამოსვლას. არ პროტესტს არ აცხადებდა. ღმერთ ხედავს ასეთ ადამიანს. ესე იგი 100% ღმერთთან დაბული ადამიანი არასოდეს მიტოვებული არ არის ღმერთის მიერ. სადაც გაივლის ღმერთის ნებით აკეთებს ყველაფერს, ცulis ყველას და ყველაფერს ადამიანს. მართლაც ესე მოხდა, ხო ძმები შეიცვალა. ამასთან დამოკიდებულებაში მერე ნერეს ამან სიყვარული განუმჟღავნა. ახლა როგორ მუშაობს ღმერთი გაუცდებით. და ისააკი კიდე იაკობში ვერ ხედავს მიუხედავად იმისა, რომ ვინ თუ არა ისააკმა იცის ყველაფერი, ხო ამხელა ისტორია აქვს ისააკს, ხო ვისწავლეთ ჩვენ. როგორ მოხდა ამაში ეს დავიწყება?
და როგორ დააყენა ჰუმანიტარული კონსტიტუცია წინა პლანზე. და შვილი, უფროსი შვილი, თავის მეპატრონედ დასახა და იაკობი გვერდზე გაიწია. დედა კი უცნაურია, დედამ არ ვიცი რა მოტივებით ხელმძღვანელობდა, ოჯახში მოხდა რაღაცა დაქუცმაცება, სეპარატიზმი. ხო, გაიყვეს შვილები. ისააკი ისააკს ირჩევს, მისი ცოლი რებეკა კი იაკობს. წარმოიდგინეთ რა. ახლა ღმერთი ვის გაყვა? თავისი არ მიატოვა. ესავი კიდე ის წავიდა რელიგიაში. ათეიზმში კი არა. აი თავისი ადამიანური გაგებით ღმერთის თაყვანისცემა დაიწყო. და მისი ისტორიასაც ხვდებით მე იარა და ჩამოვიდა ვისთან? ესავი იგივე ედომელები. ვინა? იდუმეველი. აი ეს ჰეროდე. ახეთ მისი შთამომავალი, რა ვიგინდა რა არის. რომელსაც ის ტაძარი თავში როგონია გამიგე? ვა, შენა და თავისა მიისა და გრანდიოზული იმაში რო გაიჯიბრა სოლომონს და ასე შემდეგ. აი აქ ჭურის სასწავლებელი არის ბევრი ამ ბიბლიაში განცხადებული. თუ რეალობაში შემოვა ამ რეალობაში ის რეალობა, რომელიც ბიბლიის სახით გვიდევს წინ, მაშინ წმენა უნდა აიმთოს. და ის წარმოდგენები, რომელიც მოქცეულია ბიბლიურ ლიტერატურაში, ყველა დროის ჭეშმარიტების ამსახველად უნდა დავსახოთ ჩვენ. ყველა დროის. ესე იგი ამ დღესაც ეს ამ წუთში 21 საუკუნეში ეს აქტუალურზე აქტუალურია. და როცა ამას უდგებიან რომ მოძველდა ესა, მოძველებულია, ეს არასწორია. აი მას სატანა აკეთებს. ძალიან თანამედროვე არის ეს გინდა თუ ამის ინტერპრეტაცია თანამედროვე ფორმაში არ მივეცით მსმენელს, მართლაც რაში მჭირდება, იგივე აზრი მქონდა მეც. მოგკითხა ეს რა თმინდა, კაცო, ეს რა თმინდა მე ისრაელის ისტორია, ნეემია კიდე რა საკითხავი, ამ გვერდების ჩამოთვლა რა თმინდა სახელები, რისი მომცემია გვარა და ვახტებოდი ამას, ვახტებოდი. მაგრამ მაგაში არ დავრჩი. გადავამუშავე და გავაი საინტერესო ვაქციეთ ეს მე თვით სახელები რომ გავერთე და ეტიმოლოგია იმეებში შევედი რაღაცა ბიჭო რა საინტერესო გახდა და როგორ თანამედროვე გავა თურმე ნემი არ ძველი კი არ არის ჩემი მე მელაპარაკება ნემი არაშაშია თვითონ სახელი რას მეუნება თუ დავტოვებ სახელს როგორც ისტორიულ კონკრეტულ რაღაცა რაობას ვიტყვი რაში მაინტერესებს იმიტომ რომ მაშორებს 2500 წელი ხო წარმოიდგინეთ როცა სახელი მე მოვხსენი როგორც რაღაც ისტორიულ კონკრეტულ რაობა და დავტოვე თვისება სახელში ესეთი ეტიმოლოგიაა ღმერთია მანუგეშებელი და ამ კუთხით უკვე წავიკითხე ის ღმერთი ხომ ემწავს და ნახე ყველა ჩემ საქმეში რასაც ვაშენებთ ჩვენ ყველა მშენებელი ვართ ხო ხოლმე პირდაპირ გაგება კი არა აქ შენებას მანდამაც ის არის ჩვენ ყველა ადამიანი ვაშენებთ ჯერ საკუთარ თავს რამდენ სისულელეები შემოგდის თავში ჩვენ არქიტექტორები ვართ ჩვენ მშენებლები ვართ ჩვენ წარმოებლები ვართ ჩვენ კედელი გჭირდება რასაც ვაშენებ არ დაანგრევით ჩვენ აი რა არის ნეემიაში განცხადებული და მართლაც ესეო ნეტა ეს რა თმინდა აი შემიყავი მეც დავამშვიდებ რა ბავშვებიდან კი არ ვიყავი ბევრ მე არ მესმოდა მაგრამ გავაგრძელე მე ამასთან მუშაობა და როცა საინტერესო პიროვნების წიგნები წავიკითხე მოусმინე მათ რაკურსი ჩემი შეცვალეს და ჩამარტყეს თავში რომ დებილი ვიყავი გონება სუსტი ესე იგი დებილი გონება სუსტი მართლაც ამ საკითხში გონება სუსტი ვარ და გააფართოვეს ჩემი ეს გონება სისუსტე გააფართოვეს და დებილობის ცნება ცოტა უკვე შეიცვალა სხვა ცნებით ჩემი ჰორიზონტი თვალსაჩინო გააფართოვდა იმ ქრისტიანი მწერლების მეშვეობით რომელიც ცოტა სიღრმეებში გავიდნენ და ჩამარტყეს საცოდაო ემალზეზი ხარ და უცებ ეს ციგნი გაცოცხლდა ძალიან ბევრი ადგილები გაცოცხლდა მანამდე მყარი რო იყო როცა გაცოცხლდება ესა ვხვდები რომ კარგი რაღაცის მოცემია და უკვე გახსოვს არ დაგავიწყდება უკვე არსი იცი ძირითადი არსი რაზია თან საინტერესო ის არის რომ რაც ამბავია ბიბლიერით არის საინტერესო გეტყვი მხატვრულ რომანებში 90%-ზე მეტი არის ფანტაზია და რაღაც გარკვეული პროცენტი რეალობის გადამუშავება არის მინიატურული რეალობა აღებული არის აი ეს არის წარმოჩენილი მხატვრული მასშტაბებით არის წარმოჩენილი მასშტაბი არის გადიდებული ფანტაზიის მეშვეობით ბიბლიაში 1% არ არის ფანტაზია რო იცოდეთ რეალობაა სულ თავიდან ბოლომდე ამიტომ აი ასეთი წიგნი მეორე არ არის აი ესეთი ისტორიულ კონკრეტული რეალობა როგორ არის შერიგებული იმ რეალობასთან მე რო ცხოვრობ ესე იგი 21 საუკუნე 2500 წლის ამბები და როგორი აქტუალურია ესე იგი ეს წიგნი არის რომელიც დროსა და სივრცეს არ ექვემდებარება
განსაკუთრებით დროს სივრცეში ხლა ამ სივრცეში ვართ. ეს არ ექვემდებარა. ამიტომ მოხსნა ესეთი კვალიფიკაცია, რომ ძველია წიგნი, უცოდინარობის ბრალია. უცოდნა არ გესმის ეგ საკითხი. მით უმეტეს რომ ძალიან კარგი სპეციალისტი ხარ თქვა ბიოლოგიის ენაში, საგანში, ფიზიკაში, ამ საკითხში უცოდინარობას ამჟღავნებ და საჭირო ამის ჩოდანაც გას დამუშავება. თავში როგორ ჩაგეფრინდება ეგა? ჯერამე ჩვენ ჩაფრენია თავში ან ფიზიკა, ბიოლოგია, რატომ იყო მუდმივი სწავლა დაწყებული მე-5, მე-6 კლასიდან მე-10 კლასში ჩა სულ ფიზიკას ვსწავლობდი. 6 წელი რატო ჭირდება 7 წელი ფიზიკის სწავლას? რატო ჭირდება მათემატიკას 10 და 12 წელი სწავლას? ქართულ ენას და ლიტერატურას 10 წელი და 12 სწავლას და მეტი. გიფიქრეთ ამაზე? და აი ეს თავში როგორ ჩაგვიფრინდება ასე. ამასაც ჭირდება სწავლა. თუ მათემატიკას 10 და 12 წელი ჭირდება ელემენტარულს ხომ? და მე ამის გაგრძელება უმაღლესია, თუ მათემატიკის მეცნიერება გიტაცებს. აი ეს მთელი ცხოვრების საკითხავი წიგნია. ამიტომ ქვია ბიბლიას ცხოვრების წიგნი. ეს თანამგზავრია ცხოვრების. ხო და აქ ყველაზე მეტ სიბეცეს, სხვა სიტყვა არ გამაჩნია ახლა, ადამიანი იჩეს ამ წიგნის მიმართ. ესე იგი სიცოცხლეს ვარსეუბნები. რეალობას ვარსეუბნები და მის ადგილზე შემოგვაქვს ფანტაზიები. სხვა თეორიები. შემოგვაქვს ადამიანის თეორიები. არც უფიქრდები ისე აიტყიბებ ფოიერბახის, მარქსის აზრებს და იმეორებ ისე რომ შეიძლება არც ერთი შრომა არ ქონდეს საკითხი. უცნაური შეხედულება ქონდა ფოიერბახს ხომ? ქრისტიანობაზე. ან უცნაური, რომ ღმერთი არ არის, რა თქვა, იმიტომ ეს ღმერთი არის სურვილების პროექცირება. შენ გინდა რომ ღმერთი იყოს, გინდა სიყვარული, გინდა არაფერი შემო შეატრიალა. სიყვარულია ღმერთი და არა ღმერთი სიყვარული. სიყვარულია ღმერთი. აი ეს თქვა ფოიერბახმა, გაყვა ამის გზას მარქსი და ფროიდი და რა მოვედით ამ სისულელეში დღეს რო ვართ. ამდენად რელიგია ფოიერბახის დონეზე დატოვებულია, მართალია ათეიზმი აღარ არის, ხო? აი ესეთი როგორც იდეოლოგიური რაღაცა რაობა არ არის ათეიზმს, მაგრამ სამაგროთ არის ფოიერბახისებური გაგება რელიგიისა და რელიგია როგორც ილუზია ფროიდისებური გაგებით. საქართველოში ეს აღურძინდა და არა მარტო საქართველოში. აი კიდე არაფრის მომცემი არ არის. რა ჯანაბათი მინდა ეგ? ისევ ათეიზმი ჯობია, ხო? როგორც იდეოლოგიური, ეკონომიკური და ესეთი ერთიანობა და რაობა. აი ეს რისი მომცემია დღევანდელ საქართველოში ის რელიგიური ფონი, რაც დღეს ეს კვირა ადევნებ თვალყურს. ეს თეატრი ვისაში ფაკათობდა. აი ფოიერბახს რო ეყურებინა იტყო და აი ეგ არის უფრო გულწრფელი ყო ფოიერბახი. ეს არის ათეიზმი. ნიჩეც მაგას უყურებდა რა, გონიათ ფოიერბახი დაიბადა ათეისტურ იდეოლოგიურ სახელმწიფოში. ესეთი სახელმწიფო შეიქმნა საბჭოთა კავშირში. ეს იყო პირველი და გაავრცელა მერე, ხო? მთელი ქვეყანა ჩაითრია ძალით. მაგრამ ფოიერბახი არ დაბადებულა ეგეთ ქვეყანაში, კომუნისტური იდეოლოგიაში არ დაბადებულა. იყო რელიგია ძლიერ დონეზე, პროტესტანტიზმსა და კათოლიციზმის ნაირსახეობები იყო, იცით რომ კათოლიციზმამ ზღვაოსნობის განვითარებით შორს გაიტანა კათოლიკური ისენი, აი პორტუგალიელებმა, ესპანელებმა, ისენი ფრანგებმა გაიტანეს და 50%-ზე მეტი მოსახლეობის კათოლიკები იყო. პროტესტანტიზმი ხო ძლიერად დაჭდილა მერე კათოლიკებმა. და 20%-ზე დავიდა პროტესტანტული. ამათი ბრძოლა ამასენად კითხულობდი ერთ იმაში და სტატისტიკური მონაცემებიც წავაწყდი და დამაფიქრა კიდე ამ საკითხს. კარგია რომ პატარა დოზით იმასაც გადახედავ, ამასაც რაღაცა შეიძლება მარტო იყოს სექტანტი ერთი აზრი რო გაბატონდება და ესა. და თოდნა საჭიროა ყველა იმას დავეუფლოთ ჩვენ. რა მარაგიც გაგვაჩნია და რა უნარებიც გვაქვს. ახლა თავს ვერ მივასხამ იმას, რაც არ მესმის. რა უნარიც მაგ გავაფართოებ ამ უნარს, ხო და მით უმეტეს ბიბლიური ჭეშმარიტებები მინდა კარგად შემოვიდეს ჩემს ხოხორიკა თავში გამიგო, ელასტიური გახადოს ღმერთმა ჩემი გონება და ჩემი გულიც გაათბოს სიყვარულის ღმერთსა და კაცობრიობისა და ადამიანის წინაშე და არ ვიყო აგრესიული. ახლა თუ ეს არ არის მიზანი ჩვენი, რა ვიცი რა აზრი აქვს ცხოვრებას არ ამესმის. რომ აი ეს ბიბლია მაგით არის უცნაური წიგნი, ვიდრე რომელიმე მხატვრული ლიტერატურა. და განსაკუთრებით ლიტერატურა კიდე უფრო რეალურია ვიდრე კინოხელოვნება. კინოხელოვნება ეს პლატონის ტერმინი რო გამოვიყენოთ, ეს მიბაძვის მიბაძვაა. ესე იგი ლიტერატურის ბაძავს კინოხელოვნება. ამიტომ იწერება სცენარი, აგნა და მე ეს კიდე ამის დაშორება ხდება კინემატოგრაფიის თვალსაზრისით და წარმოიდგინეთ ადამიანები რომლებიც აკერპებიან კინოხელოვნებას და მაგით ჩაგიჯდებიან და ტვინს გვირეცხავენ, რა დონის კერპები არიან, მაგალითად გოგი გვახარია. მაგათ თავში კინოს გარდა არაფერი არ აქვს რა. ეს ყველაზე საცუდავი ადამიანია, ყველაზე საცუდავი. დაშორებულია ყველაფერს, ნუ.
მე რომ მაგას უყურებ ხომ იცი რაღაცნაირი ის მოფერება მინდება ხოლმე ბევრჯერ გამიჩნდა ეგრეს რომ ხო არის ადამიანები რომ ცემა აი გინდა რომ ცემო აი ეს ტიპები არ იწევს ჩემს აი მინდა რომ მოვეფერო აი ეს განცდა მაქვს არ ვიცი რატო რაღაც მოვესიყვარულო იმიტომ რომ სად არის გაუბედურებული არის რა კინორის პაზბინდერი რა ისა და არჩევ რაღაცა სისულელეებს აი სად გავიდა ლიტერატურა კიდე ლიტერატურაც ცუდა უფრო წინ ვაყენებ ხო ვიდრე აი კინოში ნიკებს აი შევადარე მეგენი მე ხო ერთ ფორმა იმასაც ვიცნობ მეორესაც ლუბიტელი ლიტერატურათ მცოდნევა და ლუბიტელი კინო მცოდნევა მოყვარული მოკლედ რა ამით მე შემოსავალი არ ამახე მაგრამ მიყვარს და ხო არა მოყვარული სპორტსმენი ხარ ხო თამაშობ მესმის აი ესე მოყვარული ლიტერატორი ვარ მიყვარს კარგი რომანები თუ გამოჩნდა წავიკითხე კარგი სიამოვნება მივიღე რაღაც გარკვეული ლიტერატურული ნაწარმოებისგან მოყვარული ფილოსოფოსი ვარ აკი სიტყვაც მოყვარული ფილოსოფოსობა ბერძნული ქართულად მოყვარულიც ნიშნავს ხო ფილოსოფოსები ვარ ესე იგი მოყვარული სიბრძნის მოყვარე ვარ ფილოსოფოსი ვარ და არა რაღაცა ამბიციური და უნდა ვიყო მოყვარული მიყვარს რა ყველაფერი რაც ადამიანმა შექმნა განვიცდის სიამოვნებას კარგ ფილმებზე კარგ ლიტერატურაზე კარგ ლექსზე ხო რა ადამიანი შემოქმედია და შემოქმედება ღმერთმა შექმნა ესა და აი ამას რომ პიროვნება აკერპებს და რელიგიათ აცხადებს აი აქ გამიჯნა იწყება და ეს იმსე დონეზეა მაღლა დაყენებული რომ ბიბლიაზე მაღლა დგას თქვა დოსტოევსკის რომანი მაისურაძის თავში ეგრეა ბიბლიაზე მაღლა დგას თომას მანის ჯადოსნური მთა ეგრეა ბერძენიშვილში და ფასბინდერი რომ მაღლა დგას მოსეზე ეგრეა ვახარიას თავში აი ეს არასწორია და ცოდვები არიან არა და რო შეცვალონ ამან უფრო კარგად გაანალიზებენ ყველა ნაწარმოებს კინოსაც უფრო სწორი ინტერპრეტაციას გააკეთებენ და დაუქვემდებარებენ ბიბლიურ ჭეშმარიტებას ამ შემოქმედებას და უფრო წაადგება როგორც თავიანთ თავს ასე საზოგადოებას ახლა კი შურსა და ბოღმას იწვევს ის რომ გამიჯნებული ხარ შენ ლიტერატურა იცი და მე დებილი ვარ არაფერი არ ვიცი და უნდა გისმინო შენ და შენი გავიმეორო სიტყვა შენი ინტერპრეტაცია იმდენად ესე იგი მაქსიმალური ის არის ჭეშმარიტება რომ მე ვერაფერს ვერ ახსნი თუ არა შენი სიტყვა გავიმეორო ხო ეს იყო კომპლექსებდნენ ასევე ფასბინდერს რო გიორგი ვახარია მოგვაწვის ის უნდა გავიმეოროთ ესე არ არის ადამიანი ინდივიდუალურია და როცა ღმერთთან მიდის ადამიანი ფასბინდერს შენ უფრო კარგად გაჩვენებს ვიდრე ვახარია და დამანახებს მაგფენს ესე რომელი უფრო სწორია ღმერთი რომ მაჩვენებს და წამაკითხებს ერთ შემთხვევაში კინოს და ლიტერატურას ღმერთი ეს უფრო სწორია თუ გვახარია და ლევან ბერძენიშვილი ერთი მაჩვენებს და მეორე რომ მაკითხებს რომელი უფრო სწორია ეგენი ხო ცდებიან ამიტომ ღმერთთან სიახლოვე იმით არის კარგი რომ კარგად ფილმს რო ნახავთ სწორად დაინახავთ რომ ღმერთი ყველაზე განხედველია ხატულ ლიტერატურასაც წაიკითხო და ასევე პოლიტიკურ გარემოში რო ცხოვრობ პოლიტიკურ მოძრაობასაც სწორად დაგანახავთ აღარ ვიქნებ ეს დებილები ქართველი რო 30 წელიწადია საცოდავები დებილურ არჩევნებში არიან და აირჩევენ ტიპებს და მე აგინებენ არასოდეს ქართველი არ ყოფილა კმაყოფილი არჩევნით სულ აგინებენ ან ამრჩეველი იტყვება ან ამოსარჩევი პიროვნებები რომელი იტყვება ორები მოსატყუილა მე ანტაგონისტურად არიან განწყობილი როგორც კი ეს ამორჩეველი გამოყენებულია და შედენიან პარლამენტის და პოსტებს დაურიგებენ ისინი გაყენებულნი არიან საზოგადოებიდან დაცინიან მასხრათ იგდებენ ცალკე ცხოვრობენ გულაობენ გრეალებენ და ზემოდან გიყულებენ ყინჩად და ბატონყმობის ახალ ფორმას გვთავაზობენ რომელსაც ჩვენ არ ვიღებთ ხომ ადამიანები აი მეგობრებო ღმერთზე ვარის თქმა ღმერთის გარეშე სასტუმროს შენებლობა თუ რომ სასტუმროს რო აშენებ პატრონი თუ ადამიანია ის სიქას გაგვაწრობს რა საქართველოს აქციეს რა ვიღაცებმა თავიანთ ბოსტნად და ამ ბოსტან იმაში ყანაში თვითონ არიან მეპატრონეები და დანარჩენი ხალხი სამუშაო ძალად აქციეს თან ისეთ სამუშაო ძალად ამადლიან ფულსაც არ აძლევენ და საერთოდ მასხარათაც იგდებენ ბოლოს იქამდე მიდიან სამუშაო ძალად ესენი გამოყარეს და სხვა შემოყარეს აი ეს არის ყველაფერი უღმერთობის მხრიდან და აი ეს სათავე იღებს ფოიერბახიდან და აი ეს რელიგია ფროიდისტებული გაგებით და ფოიერბახებისული გაგებით საქართველოში არის აი ამას ვარი უნდა უთხრათ იმიტომ რომ რელიგია არ არის ქრისტიანობა რეალური ასახვა სამყაროისა და
ქრისტიანული რწმენა ეს არის რეალური ღმერთის რწმენა. ხო არის ილუზორული ადამიანის, მაგალითად ძალიან ბევრმა ილუზორულად ასე წარმოსახვით იცის ამერიკის პრეზიდენტი, მაგრამ არანაირი შეხება არ აქვს. Რაღაც შორს გავიდეთ ამერიკული ძალიან ბევრი ქართულს ილუზორული წარმოდგენა აქვს საქართველოს პრეზიდენტზე. ეს არის მისი ცნობიერების პროექცია, აი ესე გაშუქებული, რომ არ ყავს პრეზიდენტი. მაგრამ არანაირად როგორც რეალურად მასთან შეხებაში არ არის. აი ასეთი რელიგია არის საქართველოში. ესე მორწმუნე ქართველი აი ილუზიური გაგებით, აი წარმოსახვით იმებით გაეხვია დადგა სპექტაკლი, შევიდა ამ ურთიერთობაში და მორწმუნედ გაასაღა თავი. ქრისტიანობა არის რეალური ღმერთის რეალურ ადამიანთან შეხვედრა. მაგრამ სანამ ღმერთი შეხვდება რეალურ ადამიანს, შუაში დააყენა ღმერთმა ძე თავისი, რომელსაც გითხრა რომ აი ამასთან, აი ეს უნდა მიიღო როგორც ცოდვის გამომსხიდველი. ისე შენ ცოდვილი ვერ მოხარ ჩემთან. მამასთან ვერავინ ვიმივა თუ იესო ქრისტეს აი არ მიიღებს როგორც მხსნელს. თავად იესომ თქვა, ვერავინ ვერ მივა მამასთან თუ არა ჩემით. ამას იცახის ჯერ ჯვარზე გაკვრამდე პიროვნება. ჯერ არ არის ჯვარზე გაკვრული. აღდგარს კი არ უთქვი ეგა. რო აღდგა იესო, იქ სხვა დიალოგები გაიმართა და ეს ჩაწერილი ისეთი დონის არ არის. ესე იგი ჯვარზე განხორციელებული ადამიანის ფორმით რომ მოვიდა იესო, მაშინ ლაპარაკობს ესეთ რამეს რომ მამასთან ვერავინ მივა თუ არა ჩემით. ეს რას ნიშნავს, იცი? როგორ შენით რანაირად? აი როგორ მე პირველ პიშვილება მე იესო ვარ შენი ცოდვის გამომსხიდველი, მე შენი ცოდვა უნდა ავიღო, ამას მე რისხვას დავიკითხავ თავზე და ჩემი გზას გიხსნის შენ მამასთან მისასვლელს. აი ეგ თქვა. თუ იესო არ ვიწამე მე როგორც ჩემი ცოდვილი ბუნების გამომსხიდველი, მამასთან ლოცვას აზრი არ აქვს. ამიტომ როგორც კი მე ვიწამე ეს და ყველა მიწამა ეს, ჩვენ იმავე წუთში გაგვამართლა იესო ქრისტემ და ახლა გვეუბნება, შეგიძლიათ მამასთან ილოცოთ ჩემი შუამავლობით. და არა მარტო მაგის, მამაცე სულიწმინდა. ეს ნამდვილია სამება ქრისტიანობა, ერთ ღმერთის, ერთი იდეის სამი პოსტაზი არის. აი ეს იმდენად რთული არის, რომ ქვეყანა წიგნები ამაზე დაწერილი. ადამიანმა ბოლომდე ვერ გაიგო, როგორ არის ეს ერთია, სამია და ამან ბევრი გაუგებრობა წარმოშვა და სექტები. ამას არ ჭირდება ახსნა განმარტება მეგობრებო, მას ჭირდება გულით მიდგომა და ბევრ ამას დამილაგებს. ამასინათაც ჩამევარდა წიგნი ოქსფორდის უნივერსიტეტის პროფესორი არის, რომელიც მუშაობს თეოლოგიური ისტორიით არის დაკავებული. ისტორია ხო არიან სხვადასხვა. ეს კაცი მუშაობს თეოლოგიის ისტორიის დოქტორი არის და მას აქვს ასეთი წიგნი დაწერილი სამების გაგებისათვის. ეს სამება როგორ გავიგოთ? და ისე კარგად პარალელებით, ისე კარგად ახსნის თელერიგ რაღაც თავებს, რომ აი ეს რაც ბუნდოვანი იყო ჩემ თავში, ცოტა მიფიცკა. ესე იგი ჩვენ ადამიანი გვეხმარება, რატო ვსწავლობთ და ვკითხულობთ სხვა ადამიანის გამოცდილებას, ინტელექტუალურ და რწმენის გამოცდილებას, იმიტომ რომ ჩემი გონება ჯერ კიდე არ არის გახსნილი და თუ ამ სწორ გზაზე ვდგევარ, აი ამას რო ვკითხულობ გახსნა, განა ადეპტი ვარ, განა კოპირებას ვახდენ. მიფიცკა აზროვნებისკენ ამ საკითხში, მან აბსოლუტური ჭეშმარიტება კი არ დამიდო ამ საკითხში. და ამაფიქრა, რაზედაც არ ფიქრობდი და შეიძლება უფრო წინ წავიდე. ასე გვეხმარება ადამიანები ჩვენ ინტელექტუალური და რწმენისეული. და მარტო ადამიანი ცოდვა არის. არ არის მარტოობისთვის ადამიანი გაჩენილი. და ვიმეორებ, ესე იგი, აი ამ სამების ცნება, აი ისტორიულადაც ხო ესე როგორ არის, აი მამა, ძე, სულიწმინდა ეს დაიბადა, არ დაიბადა, აი ღმერთი როგორ შეიძლება დაიბადა, ესე იგი არ ყოფილა? თუ ასე პრიმიტიულად გავიგებთ, არ იყო ღმერთი და მერე იბადება, პირდაპირ გაგებით ღმერთი ერთარსებული ბადებს მეორე ღმერთს და გამოდით. სამ ღმერთიანობა, აი მუსულმანებმა ვერ ჩაეტია მუსულმანების თავში ესა. იმიტომ რომ დაბნელებული როა გონება და არ ფიქრობ ამაზე, ღმერთი არ გაგიხსნის. თუ ამ საკითხზე ფიქრობ, შემოგახჭოლებს ღმერთი ერთ ადამიანს გამოაგზავნის CX რაღაც და შენ თუ წვალობ ამ თემაზე. თუ არ გიფიქრია, რომ წაიგითხო, ვერ გაიგებ ვერაფერს. ვერ ეტევა შენ თავში. რატო უჭირს ქართველ ადამიანს ბიბლიის კითხვა, იცით? მასიურად უჭირთ, მოდი ვთქვათ. იმიტომ არ ვფიქრე ამ საკითხზე. თუ ფიქრობს ადამიანი ამ საკითხზე, უკვე ნელ-ნელა იხსნება, რაღაცა სასწაული ხდება, აფართოებს სულიწმინდა შენ ცნობიერებას და შემოდის გაგება. და ეს გაგება შენ განთავისუფლებს
უფრო როგორც რეალობა ღმერთი შემოდის ჩემ ცნობიერებაში, სიმშვიდე შემოდის და სიყვარული შემოდის. თუ რეალური ღმერთი არ შემოვიდა, როგორ უნდა მიყვარდეს? ჩვენ ადამიანი აბსტრაქტული სიყვარული არ არსებობს, ხო იცით? სიყვარულს ყოველთვის აქვს ობიექტური, ან მოვლენა, ან რაღაცა უდევს საფუძვლად. მოკლედ, აბსტრაქცია, გაყენებული სიყვარული არ არსებობს. მერე სიყვარული ყოველთვის არის რეალიზებადი. თუ არ მოხდა ამის რეალიზება, რა თქმა ესეც სიყვარული. ყოფიერების სხვადასხვა ფორმებში წავიდა ეს გზნობა და სატანამ ამით იხელმძღვანელა. ესე იგი, ღმერთის სიყვარული აბსტრაქცია კი არ არის. რეალური არის ეს და ბუნებრივია, მიყვარს მე რეალური. ხალი აბსტრაქტულად არავის არ უყვარს. გავაკროთ ხალები და ეგ აბსტრაქტული სიყვარულიც მიყვება მას. რაც არის, აი, სუფთა გაგებით აბსტრაქცია არ არსებობს. არსებობს დამახინჯება. სამყაროსა, რომელსაც მეტაფიზიკური სამყარო ეწოდება და თუ ამას წარმოვიდგენთ როგორც არარეალობას, მაშინ ცნებები იქცევა სუფთა გაყენებულ ცნებებად და ეს ცარიელი ესეთი ეს იქნება ლოგიკური ოპერაციების დემონსტრება, მეტი არაფერი. ღმერთის შექმნილი სამყარო ობიექტურია, ობიექტური სამყარო, ეს ბიბლიაში პირველ თავში ჩაწერილია. ასევე ამ ობიექტურ ხილულ სამყაროში არის განთავსებული სიცოცხლის ფორმები, ყოფიერება, ესეც ობიექტურია. შესაბამისად, გაჩენილია ადამიანი, რომელიც არის პატარა, აი მიკრო შემომქმედი ადამიანი, ესე იგი ქმნის. უნარი, შექმნის უნარი რო აქვს. ღმერთმა მისცა. ამიტომ ვერ შემოიფარგლება ადამიანი მარტო ჭამითა და ჩაცმით. ადამიანი ჭამასმით თუ შემოიფარგლები, ცხოველისგან არაფრით ვერ ვასხვავდები. რომ შემოქმედი ცხოველი არ არის. გვარის გამგრძელებელია გვარის სახის, ესე იგი, აი ტირაჟირება ხდება იმ ჯიშისა, რომელიც ჯიშს ეს წარმოადგენს და ყვება ჭირდება, მეტი არაფერი. ჩაცმაც არ უნდა. დასაცმელი აქვს ცხოველს ბუნებით. მარტო ჭამს, დაწვება, მისი მოძრაობა არის იმ შემთხვევაში, როცა ცუცარიელი კუჭი არის, ამოძრავდება. ისეს უწინავს. ადამიანი ამაზე დავიყვანოთ? აი ადამიანს ამის გარდა რომ საჭამო რა ვერ ჩერდება იცი? აგერ აი შვილები, ავიღოთ ბავშვები. მშობლები შვილებს აძლევენ ჭამა სმას. არც ერთი შვილი ამას არ კმაყოფილდება. კმაყოფილება რა ჭამე და წამოწექი დავიცინე. აბა დააკვირდით რა საკეთებენ ჭამის მერე. ხოს თამაშიც ერთგვარი შემოქმედების დამახინჯებული ფორმაა გამოვლენისა, როცა თამაშობს ბავშვი. ესე არსებით ადამიანი ისეთია შექმნილი, რომ პატარა აი ესეთი კრეაციონისტული პიროვნება, ესე იგი კრეატიული არსება არის. ქართულად ლათინურად შემომქმედია. ამ სიტყვის ესეთი მაღალი გაგებით კი არა კაცო. აი მიქელანჯელო არ შეუძლია ფიზიოლოგიური დაკმაყოფილების შედეგად ის ნირვანაში ვერ გავა. მაინც რაღაცა უნდა გააკეთოს, იცი? თუ ეს კარგი მასში გამოარაჯობია, მაგრამ ძირითადად მისი შემოქმედება სუბლიმირებს სპორტულ სახეობაში. და აი ამას ასაღებენ. ესე იგი რა მინდა ვთქვა? კიდევ უბრუნდების საწყეს. ღმერთი შემოქმედია და შემოქმედი როა ღმერთი გადახედეთ რა შექმნა. აი რა შექმნა, უკიდეგანო რაღაცა. და ქმნის იგი თავის წარმომადგენელს ამ პლანეტის გამგებელს და არა უფალს, უფალი თვითონ არის, გამგებელს, მენეჯერს ადამიანს. და მენეჯერს უნდა ქონოდა ურთიერთობა უფალთან ისეთივე, ფლობელთან, როგორც ჩვეულებრივ სამსახურში მე პატრონესთან ურთიერთობა აქვს, თქვათ, დაქირავებულ მოსამსახურეს. ის ფლობელი არ არის მაღაზიის. აი ეს დაიკარგა მეგობრებო. უფალს ვარი უთხარით, უფალი გასაღდა უფლად სატანა და ჩავბარდით მას და ფაქტიურად მენეჯერი ღმერთისა გახდით სატანის მენეჯერი. სამყარო აქეთკენ წავით. აქეთკენ მიდის და რა მოყვება ამას ჩვენ ყველამ უკვე ელემენტარულად ვიცით ბიბლიის ბოლოს წიგნიდან. ეს საწმუნოა. ამიტომ ღმერთი როგორც რეალობა არა პროექციაა ჩემი სურვილებისა, არა იდეის პროექცირება ფოიერბახის სიტყვები. ესე იგი ღმერთი იდეა მაქვს მე თავში და ამიტომ ჩემი წარმოსახვით მე ესე პროექცირება ნიშნავს რომ გავშალე და აი ლოგიკურ სიფრთხეზე მოვათავსე და ვთქვი მე მორწმუნე მყავს. აი ამას უწოდა ფოიერბახმა რომ არ არის ღმერთიო. თორე რასაც შენ ღმერთს უწოდებ, ეს შენი იდეის პროექცირებაა. აქ ვეთანხმები მას. არიან ესეთი ადამიანები. მაგრამ მე ხო ლაპარაკობ ფოიერბახები თუ არიან, რომ ბიბლიის თანახმად, მე ბიბლიიდან ვიღებ ღმერთი რეალობაა კაცო. ჩემი პროექციას ღმერთმა დაიფარო ჩემი პროექციისაგან. უბრალოდ იგი აკრიტიკებს თავისი ეპოქის მიდგომას რელიგიასთან, ამაში 100%-ით ვეთანხმები.
მაგრამ არ ვეთანხმები თუ ეს გადაგაქვს შენ ბიბლიაზე და რეალურ ღმერთზე. შენ რა იცი? შენ რა იცი? რომ ბიბლიიდან ჩაწერილია ის, რომ ერთად შეიტყვა 1600 წლის განმავლობაში ადამიანებმა და ერთმანეთს დაუკავშირდნენ ეს ზღაპარი მომაწოდეს. არსებობს 1600 წლიანი ზღაპრების კრებული 40 თაობა რო წერდა. ისტორიას არ ახსოვს ეგა? არ ახსოვს. ისტორიას რომ 1600 წლის მანძილზე 40 თაობა სხვა სამ ენაზე წერდნენ რაღაცა ზღაპარს. და ასე აწყობილი და ასეთი თანამედროვე ლოგიკას ჰქონდეს და ყავდეს დაქვემდებარებული ეს. ამიტომ ფოიერბახის კრიტიკა მიმართულია არა ქრისტიანობის არსებისკენ, რომ დაარქვა თავის წიგნს ქრისტიანობის არსება. არამედ დამახინჯებული ადამიანის მერე არეკლილ აი ეპოქალურ რელიგიას და ამას მე მართლაც უწოდებ ილუზიას და ოპიუმს ხალხისათვის. მარქსის სიტყვებია ოპიუმი, მაგრამ არანაირად არ ეხება იესო ქრისტეს. ღმერთი რეალობაა. და ისეთი ხალხი წერს ამას წიგნებზე. ჩვენი რწმენა კიდე ხო გვაქვს, მაინც ხანდახან მერყევია ჩვენ პირადად ჩემი რწმენა ხანდახან ისეთ ვინ ეხმარება და ვინ ამყარებს. ბიბლია ხომ თავარია. მეცნიერებმა. ისეთი მეცნიერები, რომელიც არიან ფიზიკისა და ქიმიის დარგში, დონალდ ტინიკის წიგნი. აი ეს არის ფიზიკური ქიმიის წარმომადგენელი. უნდა ნახოთ როგორ არჩევს ბიბლიას რა. ახეთ ეს ხო არ არის ევანგელისტი. ეს არის მეცნიერი, მუშაკი, დოქტორი ქიმიაში, ფიზიკური ქიმიის სპეციალისტი. ასევე გენეტიკის, ბიოლოგიის სპეციალისტის წიგნი წავიკითხე. რომელიც აი ბიბლიას უდგება აებით. და ისეთ რაღაცებზე ამახვილებენ ყურადღებას გაუცდებით რა. და ჩვენ რწმენას ისედაც გვაქვს რწმენა, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც სასიამოვნო როცა ამ რწმენას ესე იგი ლოგიკური შეფერილობა დაყვება და არა ესეთი ახირება. ამიტომ განათლებაც კაი რაღაცა არის. ასეთი გონიერი ხალხი ახლა როცა ამას ფანატიკოსი რომელიც პასტორი ეზოდ უქნეს წარმომადგენელი ელაპარაკება რწმენაზე, იტყვი რომ ალბათ ესეთი ხალხი ყავდა მხედველობაში ნიშნესაც ფოიერბახსაც რო თქვეს რომ ეს არის თქვენი სურვილებისა და იდეების გადამოშლა იმ სიფრთხეზე, რელიგიურ სიფრთხეზე და აი ეს ათეიზმიაო. ღმერთი არ არისო. ჩემი სუბიექტური ფსიქიკის სურვილები გამოიტანა გარეთ. ფროიდმა სურვილები სცენება შემოიტანა. იცით მისი ნაშრომი რელიგია როგორც ილუზია. როგორ დაამთავრა ერთმანეთს და მეორე ცხოვრება ბიოგრაფიიდან ვიცი მე. არა და ისე მამაძაღლური აზრები აქვს. თათ სისულელე კი არ დაუწერია. უბრალოდ რას ეხება ეს? ეს ეხება რეალური იესო ქრისტეს. აი კითხვა მინდა დაუსვა ფოიერბახს. ახლა იგივე რომ მაგალითად მაისურაძე აკრიტიკებს მართლმადიდებლობას ხომ სიტყვაზე ვიძახით აი მაგ რელიგიას. აი ამას თუ გააიგივებ შენ ბიბლიასთან, ეგ სწორი იქნება. მეც რომ ვაკრიტიკებ მართლმადიდებლობას, მე კი არ ვიძახი რომ ეს ილუზიაა. ხო, ქრისტიანობა. ილუზია არის მართლმადიდებლობა. ამიტომ ეს ილუზია რეალობად ვაქციოთ და რწმენა როგორც რეალური რაობა დავსახოთ. იმიტომ რომ ღმერთი რეალური რაობა არის. ღმერთი ნამდვილად არის. ბიბლია მეს ნათლად გითხრა მეგობრებო. ამდენად თუ ღმერთი უკვე იცვარიჭებს ეს რეალობაა, სიყვარული როგორ დომინირებს ბიბლიაში ცით? სულ ღმერთი იძახის მიყვარხართ და შედარებებია. ესე იგი, ღმერთი ქრისტიანობაში არის პიროვნება, სიყვარულის მატარებელი, განუზომელი, ადამიანი განუზომელი სიყვარულს ვერ ატარებს. სიყვარულს რო ატარებთ, ერთი ადამიანისთვის არის განკუთვნილი. და ვერ ვანაწილებთ, აი 10 შვილზედაც ვერ ვანაწილებთ სიყვარულს. კი გვიყვარს ვიტყვით, მაგრამ თუ კარგად დავაკვირდებით, მაინც ჩვენი სიყვარული არ არის განუზომელი, განზომილებადია და ერთს მოვარგებთ ხოლმე. ამას გზნობენ ბავშვებიც. აი ღმერთი კი არის განუზომელი სიყვარული, ამოუწურავი სიყვარულის მატარებელი, ყველასთან რო მიდის. შესაბამისად, თუ იქ სიყვარულის აი ხდება გაშლა კოსმოსში, სამყაროში და მოიცავს ყველა სიცოცხლე ფორმას, მე მევალება რა გამოეხმავრო ამ სიყვარულს და სიყვარულით ვიპასუხო. ამიტომ ქრისტიანობა არის ორი პიროვნების სიყვარულის ისტორია, აღმატებული შემქმნელის მამისა ღმერთისა შვილის მიმართ. როგორც მამას უყვარს შვილი, ასევე შვილს უნდა უყვარდეს ღმერთი. თუ არ გიყვარს ეს, სიყვარული გადაგვარჩენს. აი ამ სიყვარულით იყო იესო გაკრული ჯვარზე. მას რო არ ყარებოდა კაცობრიობა ჯვარზე გავიდოდა, თქვენ სიძულით შეიძლება რაიმე გააკეთოთ. გააკეთეთ დაიღუპები. იესო ქრისტეს აბსოლუტური სიყვარული ქონდა ყველას და ყველაფრის მიმართ. აი რა უნდა განცხადდეს ჩვენ თავში და ღმერთი როგორც უდიდესი რეალობა. თუ
ჩვენში არ შემოვიდა, ჩვენი რწმენა ემსგავსება იმას და უკვე კრიტიკის იმას იმსახურებს ფოიერბახისა და ფროიდით. მე კი ესე არ ვუყურებ. ღმერთი არის რეალობა. და სიყვარული უნდა აინთოს. ქრისტიანს ღმერთი უყვარს, არა აბსტრაგირებული, არა წარმოსახვით. მე ღმერთი უყვარს და მისი წარმომადგენელი კი არ უყვარს, რომელიც იმდენად შორს არის ღმერთი, მე იმას ვერ შევიყვარებ და მის წარმომადგენელს, აგერ აი პასტორს შევიყვარებ. პასტორი კი არა, ყველა ადამიანი უნდა გიყვარს. შენ ღმერთი უნდა გიყვარდეს და იმ ღმერთის სიყვარულით უნდა გიყვარდეს პასტორი. წინ სიყვარულს გაცდები, აი ის გიყვარს. პიროვნება. ეხლა როგორ შევიყვარო ის, რომელსაც მე არ ვიცნობ? ხო ლოგიკურია კითხვა. თუ არ ვიცნობ, აბსტრაქტული ხომ არ არის, სიყვარული კონკრეტულია და საჭირო არის, ესე იგი, სიყვარულის რეალიზაცია. როგორ უნდა მოვახდინო მე ღმერთის სიყვარულის რეალიზაცია? აი ბიბლიაში წერი ესეთი რამე. გაითვალისწინა ღმერთმა ესეთი რამე და ბუნებრივი ამ კითხვას დაუსვამთ. ამას საიდან გამიჩნდა მე? ხო, კეთილი და პატიოსანი. აი ნახეთ რა სიძახის ჩემს სიყვარულს თქვენ იმით დაამტკიცებთო, ერთმანეთი თუ გიყვართო. აი აქ უკვე ადამიანები შორდებიან ერთმანეთს. და ის სიყვარული რომელიც მათ აი ნახეთ რა თქვა. ხო, იმიტომ ის სულია. სული როგორ შევიყვარო მე ახლა, იმიტომ რომ სიყვარული მატერიალური რაღაცა არის, მაგრამ საწყისი სულიერებაში აქვს. და სულიერი გამოვლინდება მატერიაში და როდესაც მე ვიძახი რომ მიყვარს ცხოველი ხელს მოვა, სიამოვნებას ბავშვი მიყვარს და ხელში დავიჭირო. ქალი მიყვარს ვეფერები. დედა მიყვარს მაინც უნდა მოვეფერო, ჩავეხუდო, სიამოვნება განცდა შეხება. მოკლედ არ მაკმაყოფილებს, იცი, შორი დისტანციის სიყვარული. ნახე დაარავის არ აკმაყოფილებს დისტანციური სიყვარული, უნდა რომ ახლოს მოხვიდე რა. კაც არ აკმაყოფილებს ქალის სიყვარული, მხოლოდ იყო ვიძახოს რომ მას უნდა გაქორწინება, მასთან გამთლიანება. ერთ რაღაც აი საწოლში გაერთიანება. ხო ესეა. ეხლა როდესაც ლაპარაკი არის ქრისტიანულ სიყვარულზე და ქრისტიანული სიყვარული პიროვნება ქრისტეს უკავშირდება, საკითხია ღმერთი როგორ შევიყვარო და აპირული ცნება გახსოვთ რა არის ღმერთის სიყვარული. ეხლა როგორ ხდება ღმერთის სიყვარული თუ ეს კონკრეტული არსება არის და არა აბსტრაქტული? აი მისი წარმომადგენელი ადამიანი, ნახეთ 10 მცნებაში პირველი და მეხუთე როგორ გააერთიანა. მეოთხედან უკვე. ესე იგი ქრისტემ დაიყვანა ეს ორზე. პირველი და მეორე. მოყვასის სიყვარული ღმერთის და ეს დანარჩენი ამაზე დამოკიდებული. ესე იგი ვამტკიცებთ ჩვენ მოყვასის სიყვარულით ღმერთის სიყვარულს. აქაც სატანამ გამოყვა და ნახეთ აუდაურია ყველაფერი. ესე იგი არ მოხდება მოყვასის სიყვარული თუ ჩვენ იესო განსხეულებული, იესო განხორციელებული იმის გამო რომ მან ცოდვა გამოისყიდა არ შევიყვარეთ და მოდით და ნუ შეიყვარეთ ახლა კაცს რომელმაც გადაგარჩინა. ასე რომ ფლატ აბსტრაქტული არ არის ქრისტიანული სიყვარული როგორიათ ვიღაცებს ძალიან რეალურია. რომ ჩემში არის ეს თვისება, ღმერთის შექმნილი რო ვარ, ისე შემქმნა, რომ აღმავსო გრძნობებით, რომელსაც ქვია მისწრაფება სიყვარულისაკენ, მისწრაფება უფლისაკენ. აბა რა როგორი ესთეტიური სიყვარულიც არის, პიროვნული სიყვარული არის, ყველგან ხედავთ ამას ვეფერებით, სიამოვნებს. ასე რომ სიყვარულიც ობიექტური რეალობაა. ეს არ არის წერილების შემოთავაზებული. ესე იგი უდიდესი სიყვარულის მქონე ღმერთი ქმნის სიყვარულით იმ სამყაროს, რომელსაც ხილული სამყარო ქვია. ამავე დროს არის უხილავი ჩვენთვის სამყარო, რომელიც იმდენად უკიდეგანოა, რა შეედრება ახლა მაგას, ხო? და მისი წარმომადგენელი სულიერი სამეფოდან სულიერი ღმერთი ქმნის ხილულ ჩაკეტილ სამყაროს, სადაც მატერიით ჩვენ დაბყოლებული ერთ შეხედვით ვართ. და აი ამის გამოსყიდვა იმიტომ არის საჭირო, რომ ცოდვაში გაეხვია. რომ ცოდვაში არ გახვეულიყო, ეს დარჩებოდა სამყარო ესეთი ძალიან მაგარი იქნებოდა. არ დამახინჯდებოდა სამყარო ესეთი. აი ესეთ დონეზე, როგორც ახლა დამახინჯებული და ამას პროგრესს უწოდებენ, ხომ? ორი ძირითადი თეორია, სხვა არ არის თეორია. ან უნდა მივიღოთ, რომ სამყარო შემოქმედი ყავს და სამყარო შექმნა ღმერთმა, ეს ერთი თეორია და მეორე სამყარო ევოლუციის იმას ეყრდნობა ცხოველებიდან, მარტივიდან რთულისკენ და ესე გაჩნდა ეს მატერიალიზმი, ევოლუციონიზმი. სხვა მესამე არ არის. და ამ მეორე თეორიის თანახმად ისეც უნდა მივიღოთ, რომ წინა ეპოქა უფრო დებილური ინტელექტით ხასიათდებოდა, მაგრამ ბიბლია მას არ გვეუბნება, არც არქეოლოგიური გათხრები. ძალიან ძლიერი ცივილიზაციები ყოფილა 3000 წლის, 4000 წლის უკან. მას ესე იგი არ არის ევოლუციური თეორია სწორი. ხო, თანდათანობით უნდა ეხლა უფრო მაგარი განვითარებული უნდა ვიყოთ, ხო ჩვენ? გათხრებმა დაადასტურა, რომ უფრო ძლიერი ცივილიზაციები ყოფილა მე-3000 წელში. ისეთი ტექნიკური საშუალებები ყოფილა,
რომ გაოცებული არა თანამედროვე მეცნიერებამ ეს წიგნები რომ დაყარა მასებისთვის კი არ არის მისაწვდომი უნდა შენეცებო ამის პროპაგანდა ინსტიტუტებში აღარ არის მეგობრებო ეს ვიცით რატომ აღარ გვინდა ამაზე არ დავიღალოთ თუ რატომ ვიცით ანტიქრისტეს პერიოდია ასე რომ ვისაც უნდა და მოცემულია ეს მაუცებს მე რატომ არის ჩვენში დაბადებიდან ღმერთმა იცოდა რომ ჩვენ მე მიდრეკილება მექნებოდა ღმერთის წვდომისაკენ და ეს არ ნიშნავს იმას რომ ანგელოზი ვარ აქ ეს მისწრაფება მე არ გამჩერებია ისე როგორც თქვენ ალბათ თუ არ გქონდათ ეს მისწრაფება რატო უსმენთ ბიბლიას და რატო უსმენთ ამაზე საუბარს რატომ არ არის მეორე ადამიანში მე მემოცე ყოველთვის მაოცებდა და ის ფრაზა რომელიც არის რომ მე მოვიწონე მაგალითად იაკობ და დავიწუნე ესავი ცოტა გულის შემაწუხებელი იყო ჩემთვის როგორ ღმერთმა გააჩინა და გვერდზე გაწია კაცო ესე რა არის არასწორად გავიგე არასწორი გაგების შედეგად ახალი თეორიები მოდის ღმერთმა არ შეიძლება სიცოცხლე გაჩენილი თავისი როა დაწუნებული იქნას ის დროს არ ექვემდებარება მარადიული აწმუნდა ხედავს რომ ამის განდაყოლილი ეს ადამიანი ისია დაქვემდებარებული სატანას იმ პირველი ცოდვისა გამო რომ ღმერთის გაგონება არ უნდა ამიტომ არის იგი დაწუნებული და არა გადაგდებული და დაწუნებული იყოს გააქრობდა ღმერთი კი თავის ქმნილებას არასოდეს არ მოსპობს ისე რომ ეს რა შემიქმნია ის ცდილობს ყოველთვის სიყვარულით გამოისყიდოს და გამოსყიდვა შეეხო ესავიც მაგრამ მან მიიღო გამოსყიდველი გამოსყიდვა ყველასთვის იყო ესავი სიმბოლო ესე იგი მატერიალური ხორცელი ადამიანისა მატერიას რო აღიარებს და არაფერს მაგას გარდა აი ეს ორი თეორიის აი მიმდევრები არიან კრეაციონისტები და ევოლუციონისტები აი ესა მეტი არა მესამე არ არის ამათ შორის არ არის თქვა შერეული სიმბოლო არ ეს ორი არის და ჩვენ უნდა დავდგეთ ერთიდან მეორისკენ ან ერთია სწორე არ შეიძლება ორივე სწორე იყოს თუ ორივე სწორია ორი რატოა ორი ჭეშმარიტება არ არსებობს ჭეშმარიტება ყოველთვის ერთია ამიტომ აი განსაზღვრეთ აი საითკენ გადავიხრებით და შესაბამისად განათლებაც ამ საკითხში მანდ უნდა მივიღოთ ხო დაგვაფი ფიზიკაც გამოვიყენოთ ამის შესაბამისად ბიოლოგიაც ყველაფერი გავირკვიოთ ბოლო რა არსებანი ვარ ბაღლინჯოდანა ვარ წარმოშობილი და ჩვენი უახლოესი წინაპარი მაიმუნია და რა განცდით ცხოვრობთ მაშინ რა განცდით ხალხო მაიმუნია არ არსებობს მაიმუნად დაიბოდა მაიმუნი იქნება ეს ღმერთმა გააჩინა ცხოველები როგორ შეიძლება მე მაიმუნიდან წარმოშობილი გამოქვაბულიდან სასახლეში შემოვიდი არსად რო არ წერია მე-3000 წლების სახლები არც ერთი არ არის გამოქვაბული მე-6000 წლების რომელიც იქით წაღმის იქით ვეღარ გავიდნენ აი ეს უკვე ბევრს კაცო ბევრი რაღაცეებია მეგობრებო დამალულია ჩაიკეტა არავინ არ კითხულობს ხო როგორც შეიძლება გქონდეთ ძალიან კარგი ბიბლიოთეკა მამათქვის და თქვენ არ იცნობდეთ თქვენ ბიბლიოთეკაში არც ერთ წიგნს და ზღაპრებს ყვებოდეთ ასევე ეს სოფლიოს გამოცდილება მეცნიერ მუშაკებისა არის სოფლიო ბიბლიოთეკებში და კაცობრიობამ ვარი უთხრა და დაადგა კრეტინულ გზას იცი რა ღმერთი არის ყველასთვის აი ღმერთი არის მაგალითად აი იდეა აურა რა ისა აურა ღმერთი როგორც რეალობა ეს სარწმუნო არის და ეს გველაპარაკება მხოლოდ ბიბლიიდან ისე ადამიანურ დონეზე მეტი რო შეიძლება ბოლოს განსხეულდა აი ეს სასწაული განსხეულდა არაუბიდან დაიბადა განსხეულდა შეიცვალა ტრანსფორმირება გააკეთა და უცნაური ის არის განსხეულებული ძე როგორ უკავშირდება სულიერ სამყაროს და სულიერებაში პირველ ჰიპოსტას მამას და ამავე დროს მოიცავს მესამე ჰიპოსტას სულიწმინდას აი ეს არის თავის სამტრევი ამიტომ მეგობრებო ჩვენი შეზღუდული გონებით ამ საკითხებს რომ ვერ გავარკვევთ ათეიზმის გზას კი არ უნდა დავადგეთ აქ უნდა ვთქვათ რომ ღმერთო იყო შეინება მაგამდე ხო ყველაფერი გავიგეთ ახლა იზღადავჩა სამება როგორ არის ბევრი რამეა სამყაროში რომელიც ჩემთვის გაუგებარი არის ჩემთვის როგორც შეზღუდული ცოდვადაცემული ადამიანისთვის და ვერც ერთი მეცნიერი ამაში ვერ გამარკვევს იმიტომ რომ მეცნიერიც ძალიან ისეთი შემოფარგლული არსება არის შეზღუდული არის ინტელექტუალობაში მას არ აქვს განუსაზღვრელი ინტელექტი აქვს გარკვეულად სხვა ადამიანზე უფრო ძლიერი და ფართო მაგრამ ვერც ერთი ადამიანი ვერ დაიტრაბახებს რომ მისი ინტელექტი არის ყოვლის მომცველი ერთ საკითხში თუ არის ძლიერი მეორე საკითხში დებილი ძალიან მაგარი სპეციალისტი შეიძლება იყოს თქვათ ფიზიკაში მაგრამ უსუსური იყოს ელემენტარულად რაღაც თეორიაში თუ პრაქტიკაში მაგალითად აი ცოლთან ურთიერთობაში ვერ აკეთებთ ვერაფერში პედაგოგიკაში შეზღუდული ადამიანი ჩვენ უნდა მივიღოთ ეს აბა რა თქვენოდა მაცხოვარი ამ ცოდვის გამო უფრო დავბნელდით
უფრო დაყრუდით და უცოდველობის პერიოდში ედემის ბაღში უფრო ძლიერი გონება ჰქონდა ადამსა და ევას. თანდათან დაუბრუნდით და შემოვიდა ისეთი რწმენა ილუზორული, რომ ჩვენ აი ნახეთ პროგრესი ხდება და უფრო მივდივარ წინ და მოვა დრო რომ ადამიანს გავაუკვდავებთ და საადაკაცო საგიჟეს და ამის გავსა პლანეტა რა. ხო თუ ასეთი განვითარებული ვართ, რას დავისხით თავზე ერაყი გადაუვარეთ ერაყს, სირია და დავბომბეთ და იქიდან მოვისხეთ ხალხი. რა არ გვასვენებს, რა არის ეს ბრძოლა, რა არის ძალაუფლებისათვის ვინ საქართველოში დღეს რა ბრძოლა იცი? ძალაუფლებას ხელში ვინ ჩაიგდებს? ეს არის პარტიები რამ წარმოშვა. აი ეგ ადგილი ვინ დაიკავებს პარლამენტს, სამინისტროებს. ხა რომელ კათილდღეობაზეა ლაპარაკი არ გამაგიჟოთ. ეს ბრძოლა არის 30 წელი უკვე საქართველოში. პარტიას ებრძვის განმეფებისთვის. ეხლა ოცნებას ბრძოლას დაუწყებენ, რომ ეხლა მე ჩემი ჯერი მოვიდა და რიგში დგას ხალხი. და ცხოვრება არ შეიძლება გამორიცხულია. ეგენ იბრძვიან თავიანთი ყოფიერებისათვის. იქნება ჯგუფი პარტიები, ეს არის პოლიტიკური ბრძოლა ძალაუფლების ხელში ჩასაგდებად. არის ბრძოლა უხეში ფორმით, თოფებით, ხანჯლებით, არის აი ესეთი ინტელექტუალურ დონეზე პარტიებით, არჩევნებით და შევიყვანთ თავრობაში ვიღაცა და დაამთავრდა დაგვიკიდებს ფეხებზე. მე ყავსაც გვაძლევს თითებსაც გვიქნას. ასე რომ აი ამ სამყაროში ცხოვრობთ ჩვენ. და ღმერთი როგორც რეალობა გვეუბნება ისეთ რამეს. მალაქიას წერილი გახსოვთ, მალაქიას წინასწარ დღეს თავიანის მეორე თავი როგორ იწყება, აი როგორც შვილი, აი როგორი მეტაფორებია, იცი, მამაშვილური. მე ესეთი რამეც არის ბიბლიაში, ღმერთი როგორც მშობელი. აი ესეც გაურჩევიათ თეოლოგებს, ღმერთი როგორც სული, ღმერთი როგორც მშობელი. არჩევენ რა ბიბლიიდან ამას. რომ გავიგოთ ეს სამების რაობა და არ გავყვეთ მუსულმანების გზას და იმის გზას, რომ იცი რა არის ძალიან მარტივი გზას რო დაადგნენ. ღმერთი ერთი გასაგებია, მაგრამ სამი გაუგებარია. ამიტომ სამი არ არსებობს. თუ სამია ეს მრავალღმერთიანობა, ჩვენ კიდე მუსულმანები ვართ მონოთეისტები. ქრისტიანობაც არის მონოთეიზმი. მათ ეს ვერ გაიგეს თავიანთი ბანელი გონებისა გამო, იმიტომ რომ ეგენი არიან შთამომავალი იზმაელიანებისა და ესაველებისა და ასე შემდეგ. ესე იგი ადამიანები, რომლებიც ღმერთს აღიარებენ, მაგრამ ადამიანურ დონეზე და არა ბიბლიურ დონეზე. ღმერთი კი მეუნება ასეა. მოდი იცამე ესა. რა უდგია ამას წინ? რატო გვაქვს რაღაცნაირი ამბიცია იმისა, რომ ყველაფერს გავიგებთ? და რატომ გვაქვს ამბიცია იმისა, რომ გაგებით ლოგიკური ოპერაციით რწმენას ვეზიარებით? ლოგიკა მაგიტომ არ არის მოცემული, რომ რწმენას უნდა ეზიაროთ. ლოგიკა გჭირდება სისტემა ღმერთთან ურთიერთობისათვის. და რწმენა კიდე იმ თავითვე უნდა დავაფუძნოთ ჩვენ ავტორიტეტს და ბიბლიაში ავტორიტეტი არის გვეუბნება მე ვარო მეუბნება. მე ვარ, აი თქვა უფალმა. ხო გითხარით 430 ჯერ არის ძველახთმაში მოხსენებული ეს. ამის სწავლა რატომ არის კარგით, რომ ჩვენ განკუთვნილი ვართ სიყვარულისთვის და რეალიზაციისათვის, აი დიდი დოზით რომ ამ სიყვარულს სხვებისთვის ვიმეტებთ, საერთოდ დეფიციტს განვიცდით ღმერთთან მიმართებაში და ღმერთთან სიყვარულს ვამტკიცებთ რიტუალებით, საქმეებით. ხათ ჩამოვყიდეთ, სანთელს მივიდანთ, მგდელთან მივალთ, მამაოსთან მივალთ და არა და არ გიყვარს. იმიტომ რომ როცა ღმერთის სიყვარულია, ეთყობა საზოგადოებას. მოყვას ის სიყვარულიც არის და სადეთყობა ახლა საქართველოს რომ ღმერთი უყვართ. ერთმანეთი რატო ძულთ? ქრისტემ კრიტერიუმად ეს გითხრა. თქვენ მაშინ გაიგებთ იმას სიყვარულს, ეგეთ მაშინ გავიგებთ სიყვარულს თუ ერთმანეთის სიყვარული გექნება თუ. აი ეს არის გაგდებული მანდედან. ეს ქრისტიანობა სიყვარულის წიგნია. ღმერთის და ადამიანის. და პირველ რიგში კი ღმერთი და ადამიანი. აი რატო გაცვალა ედემში, ედემის ბაღში ადამმა ესა რა მოხდა ხო? ხო უთხრა ღმერთმა მას რომ ყველა ხისგან აი ყველა ნაყოფი აი ბაღის ყველა ნაყოფი გეჭმევათ. ხოლო აი ბაღის შუაგულში ორი ხედან ერთი ხე განსაკუთრებით ერთი სიცოცხლის იყო მეორე შემეცნების კეთილისა და ბოროტისა იქიდან ნაყოფი არ იგმოთ, თორე რა წუთშიდაც ამას იგებთ მოკვდებითო. ხო ასეთი გრამატიკული იმით არის დალაგებული ეგა და ძალიან კარგი გასარჩევი თემაა, ძალიან ბევრი ამ ორ თავს არჩევს ხოლმე აი თეოლოგიებიც და ყველა, იმიტომ რომ ეს გასაღები არის. თუ აქ ყველაფერი ჩვენ გავიგეთ, მთელი ბიბლიაში კარები ეგ არის. კარები გასაღები ეგ არის. შედიხარ და უკვე დანარჩენი ერთ დერეფანი. გავივლით, გალერეა არის. და ვასრულებთ ბოლოში გავდივართ აპოკალიფსში. ბოლო ორი თავი მანდ განსაკუთრებით. აი ეს არის ძალიან კარგი გასაგები, რომ თუ ჩვენ დავსახავთ ბიბლიის პირველ ორ თავს, როგორც ფანტაზია, როგორც რაღაცა
სურვილების პროექცირება, მოვიგონე მე ღმერთი მხოლოდ იმიტომ რომ მინდოდა სიყვარული და სიყვარულის რაღაც ერთგვარად გაგრძელება თუ გადატანა არის ცნება ღმერთში. ეს არის უკვე სუბიექტური მიდგომა. სუბიექტურად წარმოდგენა რელიგიისა, რა თქმა უნდა, ეს გასაკრიტიკებელია. ხო, რაც ხდება მაგალითად და ძალიან სუბიექტურია საქართველოში მართლმადიდებლური რწმენა. ეს ობიექტურია, ქრისტიანობა ობიექტური, ასეთი იდეალიზმია თუ შეიძლება ასე ვთქვას, ობიექტურად ღმერთი არსებობს და ის ამწამს. და არსებობს სუბიექტური რწმენა, ესე იგი ღმერთი როგორც ობიექტური რაობა კი არა. ღმერთი ეს მე სურვილი მაქვს ესახ და სუბიექტური იდეალიზმის წარმოადგენა და ღმერთის რწმენა მინდა. შესაბამისად მჭირდება თვალსაჩინოებები. აი რატომ არის თვალსაჩინოებები კათოლიციზმში და მართლმადიდებლობაში. ეს ადასტურებს თვითონ ეს აქსესუარები დავარქვა ამას ეს იმას რომ თქვენ სუბიექტური რელიგიის წარმომადგენელი ხარ. ესე იგი ფოიერბახის სწორია. ამ კუთხით. და ბიბლია სხვა რამეს გვეუბნება. ჩვენ ქრისტიანები ვინც ჭეშმარიტებას ვდეყნობა ბიბლიას ობიექტური ქრისტიანული რწმენის მომხრები ვართ. ობიექტურად არსებობს ღმერთი და ობიექტური ღმერთის მითითებებს ვსწავლობთ და ყველანაირად ვცდილობთ მისი მითითებებით ცხოვრებაში განვახორციელოთ. ხო, თუ წავიფორხილებთ, ისე უნდა ავდგეთ და მონანიების გზის დავადგოთ. არა და ყველა მითითება მისი უნდა შევასრულოთ. თუ არა და ვიღუპებით. ასე წერია ჩემოკარგება, ეს არ მოეწონა არავის და გვერდზე გადააკეთეს, გადმოაკეთეს და სატანამ სწორედ სატანა ხომ ჰუმანიზმის პრინციპებით მუშაობს და ღმერთი გაადამიანა. ამიტომ გააძლიერა მან ეს თეოლოგიური, ანთროპოლოგიური დატვირთვა ამ ქრისტიანობაში და ჩამოაცილა ღვთაებრივი ბუნება და დაუტოვა ანთროპოლოგიური და გამოაცხადა რომ იესო ქრისტე არის კარგი ადამიანი, მოძღვარი, რომელიციც არის სული ღვთაებრივი. ესა ყველა შეიძლება ღვთაებრივი სული წმინდის მიერ სული. აი ასე მოაშორეს იესოს 100% ღმერთის ბუნება. და ამან იარა გზაში. აი ეს წამოვიდა. ხო, იესო ქრისტე პიროვნება ფოიერბახს არ უარუყია. არ უარუყია. ეგ ისტორიული პიროვნება იყო ახლა. ამას ახლა თუ ვინ მოუარყოფს, ის უკვე საგიჟეში უნდა გაუშვათ რა. ეს საკითხი უკვე ყველა შეთანხმდა რომ იესო ქრისტე იყო პიროვნება. მაგრამ დანარჩენები აღდგომა და რამე მიწეპებული არის. ეს შემკულია მოყარული ადამიანების მე. როგორც მაგალითად რომელიმე ადამიანი გვიყვარს ჩვენ და რაღაცას ჩაიდნეს და რომ მოკვდება გმირად და ისეთ რაღაცებს აკვიდეთ, რაც მას არ გაუკეთებია. ხო არა, აი 9 აპრილი გმირად იდი რაღაც შევამკეთებ, კოსტავა ისინი ახლო წარსულში რამდენი მაგალითები გვაქვს ჩვენ. აი ესე გონიათ რომ იესო ქრისტე იყო კარგი ადამიანი, მაგარი ტიპი და დანარჩენი რაც ისენია აღწერილი წყალზე სიარული მტრის ეს ყველაფერი არის ამ პიროვნება იმდენად კაი ტიპი იყო რომ ეს დანარჩენი არის სიმბოლოები, ალეგორიები, მეტაფორები. სხვათა შორის ძალიან ბევრი ხალხი ამ გზას დაადგა. აი 100% ღმერთი როგორც რეალობა არც ბარკლის არ აქვს მიღებული რომ იცოდეთ. სხვა ლიბერალებზე არაფერს აღარ ვიტყვი. ხო, და ეს იწყება პირველი მეორე საუკუნიდან რომ იცოდეთ. აკი ჯერ იესოს პირობებში რამდენს არეჯერა რომ ეს ღმერთი იყო. ვერაფრით ვერ დააჯერა რა. და მე დაისაჯა მხოლოდ იმიტომ რომ არ მიიღეს მისი ღმერთის ბუნება. და როცა ადამიანი ხარ და შენ იძახი რომ მე ღმერთი ვარო, კრეხელობა კი ბიბლიის თანახმად კრეხელობა. და ამიტომ გააკრეს ჯვარზე და სინდისი დაიწყნარეს. მათ ღმერთი კი არ გააკრეს ჯვარზე. გააკრეს ჯვარზე ადამიანი, ახლა კაი ტიპია სასწაულებს აკეთებს, მაგრამ რატო გაათანაბრე ისე გაამაყდი რომ ადამიანი ხარ და ღმერთს უწოდებს შენ თავსო? მithumet ეს ეხლა უფრო საშინელი მდგომარეობაა. ნეტა ვისჯერა რომ იესო ქრისტე ღმერთი იყო და აღდგა. ქართველები და ქრისტიანი და ჭეშმარიტად. თან ისეთი ხალხი იძახეს, ნიტონაციებს მოусმინეთ. აი არაფერი ერთი ბროშურა არ აქვს წაკითხული. აი საერთოდ არაფერი არ იცის. როგორც ლიტერატურა, როგორც პიროვნება, აი როგორც განიხილება თომას მანი კონკრეტული პიროვნება, კაი ტიპია და ვისწავლოთ, კაი ადამიანია და შეამკეს კაი მოყოლაბნარეთ ანგელოზია. ქართველებს ყოფს ესეთი რამე, ვინც გიყვარს შენ, უკვე წმინდანად გამოაცხადა. თამარ მეფე წმინდანია, დავით ავანი წმინდანი ხარ. რანაირად არის წმინდანი რა თამარ მეფე ჰაერს დაფრინავდა, აშარდავდა, კაცებთან არ კოტრიალობდა თუ რანაირად არის წმინდანი ეს ვერ გავიგენო. აი რანაირად არის წმინდანი. რა ქრისტიანი იყო კი ბატონო, ჩაუთვლიდა ეს გააწმინდავდა. ჩვენ ხო არ ვიცით ეგა. აი ეკლა ოფიციალურმა ჰუმანიტარულმა ეკლესიამ გააწმინდავა ჩვენი საქართველოს გმირები და ამიტომ პრეზერვატივი მაგის სახელისა რომ გამოვიდეს და რომ დაუსვა ერთ-ერთმა კითხვა მჟავანაძემ დაუსვა. აი ეს კრეხელობა არ არისო? იმან თქო რა მოხდა, რა მოუვა იქ თამარ მეფესო ამით ხო ხლა. აი მართლა რა მოუვა? აუ ნიკოლოზა წმინდანია. იმას არაფერი ამარ ეს წმინდაა. ვინ გააწმინდავა?
რა იცი რომ წმინდა? იმასაც ცხოვრობდი. აი ეს ახასიათებს ადამიანს. აი ეს გადაიტანეს იესო ქრისტეზე. გადაიტანეს ეს რომ ეს ადამიანია, მაგრამ სხვა ყველაფერი, რასაც ვკითხულობთ ჩვენ მის ირგვლივ, ეს ყველაფერი არის სიყვარულით აი მოწაფება ზედმეტად შეამკეს. ეპითეტებია, სიმბოლოებია, ალეგორიებია, არ მომხდა, ამ მსგავს რამეს არ აკეთებდა. მკვდარს კი არა ცოცხლებდა. აი იმდენად აი ტიპია, რომ აი ეს შეუძლია ამას. აი იდეაა რა ამისი. სახარება არ ადასტურებს ხალხს ამას. აი ეს ამანი არა, იევანა და ლიბერალურმა სკოლამ გერმანიაში იმდენი ჯონჯოლით რო გამოუშვა ესა და გადმოვიდა ამ კონტინენტზე. აი დღეს ლიბერალური თეოლოგია ყველგან გაბატონებულია. ყველა ინსტიტუტში, აი ამ თეოლოგიურ ინსტიტუტებში, ევროპაში, შვეიცარიაში, ყველგან არის ეს დომინანტობს რო იცოდეთ. არც საქართველოს ჩამოჩება ამ საკითხში. თხათხაზე ნაკლები ხო იცით. საქართველოს საერთოდ არის წყალწაღებულზე წყალსაკითხში, ამ საკითხში. ქართველი ერი კი არა წყალწაღებული. საქართველოს რელიგიურად ყველაზე წყალწაღებულია. ამას დაფიქსირება ჭირდება ხალხმა. ეს რა ხალხს მიათრებს ჯოჯოხეთისკენ რა. არავის არ ჯერა საქართველოში ქრისტე იყო რეალური არსება. აი არ ჯერათ. ჩავატაროთ გამოკითხვები, გავიდეთ დებატებში. მე შემოწმება ხდება ამისი ყველანაირად, ლოგიკურადაც უნდა მოусმეთ, მე ნაყოფებითაც. გვაქვს კრიტერიუმები, რომ შევამოწმოთ, დავიჯეროთ. ხო, მე ჩემთვის კი ღმერთი რეალობა არის და არა მარტო ჩემთვის. არა მარტო ჩემთვის, რომ მისწრაფება გქონდა ღმერთისკენ და არ მინდა მე ილუზორული ღმერთის წმენა. საქართველოსაც ყველა ქართველს და ადამიანს მისწრაფება ღმერთისკენ აბსოლუტურად ყველას აქვს. გქონდა იაკობს, გქონდა ესავს, მაგრამ ესავმა სხვა გზით წავიდა რწმენაში. რეალური ღმერთის რწმენა ჩაიდო და აკი შეხვდა ის რეალური ღმერთებას. ხო ეცხადებოდა ესეთ ხალხს. წარმართებს არა. არავის არ ეცხადებოდა. წარმართულიდან სრულ წინასწარმეტყველები ჩვენ ვიცით როგორი კარმილის მთაზე რა ბრძოლა გაიმართა. ერთმა კაცმა, რომელსაც ცოცხალი ღმერთი უკანედგა, 400 წინასწარმეტყველი დაამარცხა. გადაირია ხო? საუკეთესო ჯამბაზები რო გაანადგურა ღმერთმა, ილიას ამიტომ დაძლებდა ეზეველი. მეფეს და მესამე წიგნი ვიცით ჩვენ ხო? ჩვენ მე-18 თავები. აი ეს თუ რეალურა, ეს წიგნი როგორც რეალობა არ შემოვიდა და შემოვიდა როგორც ლიტერატურა. ეს მაშინ სწორია ხო იგივე ლევან ბერძენიშვილი ყველა. გვახარიასთვის ეს წიგნი ახლა ძალიან ჩამორჩენილობა, დაბალი დონე. ახლა ამას კითხულობ, ფაზბინდერი რა. რა ფაზბინდერი? ის ფაზბინდერი. რა მოდი დავილაპარაკო და მითხარით რა მოხდა ფაზბინდერმა. რა მოხდა კინო, აი კინოშნიკი ხარ. რა. რა, აი ადამიანი ხარ, აი ტიპი ხარ, რა შეიცვალა შენ ცხოვრებაში. მაგრად აზროვნებ, შენ ახარ მარტო კინომცოდნე და თქვა მე არა მაქვს ეგ პრეზენტია და მე არ ვიცი კინო. შენ აგაკ ნანახი და მე არა მაქვს ნანახი. მოდი ვილაპარაკო, მეც ვილაპარაკებ ფაზბინდერზე. მეც გავარჩევ კინოს. და აუდიტორიას ვინ უფრო მიაწვდის მაგ ფილმზე რა დანიშნულება აქვს მოდი გავაკეთოთ ალტერნატივა რაღაცა მაინც შენ ახლა კინომცოდნე ხვდებით აი ამისთვის ეს ბიბლია ეს არის როგორ ვითხრათ აი ძველად ხალხი რაღაცა წერდა გაუნათლებელი იყო ბნელი იყო აშინებდა ბუნება ხო ესეთ ინტერპრეტაციებია ჩვენ სკოლაში ესე ვისწავლეთ ეს ყველაფერი საიდან მოდის ხო მარქსმა მაგალითად ძალიან დიდი გავლენა გაიცადა მარქსმა ლუდვიგ ფოიერბახის აქ ვისწავლე ესენი რომ იცოდეთ საქართველოში ამდენი დრო და არც პირობები მქონია არც წიგნები მქონია რომ იცოდეთ აი უფრო ძლიერი წიგნები აქ მქონდა დრო და მაქვს ღვთისწყალობით აქ ყველაფერი ხელნახლა გადავაფასე გადავხარშე დავხვეწე და ის ვიგინდარული თვისებები რაც მე ცხოვრებაში ჩამიდენია ხო და ბევრი სისულელები გამიკეთებ აი ახლა სულ ყველაფერი დავამბობ უკან ყველაფერზე აღვადგენ ყველაფერს აი აღვადგენ რა არის მოკლედ სხვა გზით ამიტომ თავს კი არ მოვიკლავ ახლა. წარსული ჩემი ცხოვრება აი დღემდე აი ის არ არის სწორი. არასოდეს არ გამომართლებ ჩემ ცხოვრების არც ერთ ეპიზოდს რა რო იცოდეთ. და ამას არ ვქა დაგოფმე. ჩემგან ხო იცით ეგა. აი ამიტომ სწორი ეგა რა ჩემი მე არ ვამტკიცებ. ციგი ჩემი ცხოვრებას კი არ მოვარგე ბიბლია. ბიბლიამ ჩემი ცხოვრება გადახაზა რა. არ ცხოვრობს სწორად. აი როგორც დავითის ცხოვრება გადახაზა. არ არის ეგ სწორი ცხოვრება. და მადლობა მას რომ ასეთი მადლი მოიღო და მაპატია. და დანარჩენს ახლა ვაგზელებ დარჩენილ ცხოვრებას, გამიგეთ შემოგარგებო. ასე რომ მე ამ პოზიციაზე რადიკალური მიმართულება მაქვს, აი ძალიან რადიკალური ვარ ბიბლიურ იმაზე. აბსოლუტურად ყველაფერი პირდაპირ მესმის მე
ღმერთის სიტყვები. და სხვა ისაც იგავები და რაღაცები სხვა. აი ესეთი ბუკვისტი არა ვარ, აი პირდაპირ ბუკვამ რო აი იღოლებს. არა, ესე არ გაიგოთ. აი ჩამოგიდეთ თუნდაც რამეს მის პირდაპირ. აი ძირითადი პრინციპები სურეალურად არავით არის სიმბოლო. არავით აი სამოთხის ბაღი რეალური ეს არის. მანდ არ არის არანაირი ალეგორია. არანაირი. მე არ მესმის ისე რომ ნაყოფი შეჭამა იმან და ცოდვა შემოვიდა. ღმერთის სიტყვა გატეხა, ღმერთის. რო გავიგო, კარგად ესეა დაწერილი. ამიტომ ჩვენი ცოდვა არის ღმერთის სიტყვის იგნორირება. გავაგრძელოთ ახლა ის ყველაფერი რაც ღმერთის სიტყვის იგნორაციას ვაკეთებთ, ცოდვაში ვიდგავთ ფეხს. ესე იგი, ღმერთი როგორ უნდა ინა დაიბადოთ ეს სასწაულია და მე ამას ლიტერატურულ იმაში ჩამოვასხავ და ვიტყვი რომ ესე კი არ უნდა გავიგოთ, ეს მეტაფორაა. ეს შეცდომაა. ნუ დაფიქრდე ამაზე და ძალიან ზუსტად უნდა ვთქვა. ხო, რა არის და როგორ არის. აი სული ებრაულ ენაზე სული რუახ რო წერია, სული დუშა, დუხა, ესე რომ იმარ სამი გაგება აქვს ებრაულ იმაში. მე მაქვს ბიბლიის დიდი წიგნი მაქვს ბერძნულ ებრაული ლექსიკონი და სიტყვები ყველაფერია შიგნით რა. სამი მნიშვნელობა აქვს, ესე იგი ქარიც აქვს ესეთი მნიშვნელობა, ქარი არის ქრის სულის მნიშვნელობა და საკუთრივ ესე იგი დიხანი ქართულად ესე იგი სუნთქვა, ქარი, სუნთქვა და სული. ერთ სიტყვას რუახს ებრაულს აქვს სამი მნიშვნელობა. მე დააკვირდით იესო ქრისტე ხოხმარობს ამას ნიკოდიმოსთან საუბარში, ქარი საიდან ქრის როგორ ნახეთ რა საკეთებს ისა. ესე იგი ჩვენ რო გვინდა ჩვენი ტვინი წარმოვიდოთ როგორ ხდება აი ეს დაბადება. ნიკოდიმოსიც ესე არ ეუნება, როგორ რანაირად უნდა შევიდეთ ეს საშოშიო. ხო? და აუხსნის, აი მეანიშნებს ეს აი ქარი ქრის, მოდის, არიცი, აი საიდან მოდის, სად მიდის, ძალა არის. მე შედარებული ღმერთი როგორც ქარს არის და ეს ფიზიკური კანონებით ეს არის ვიწრო რაღაცა მოლეკულების გაერთიანება რაღაცა ეს ქარი ხო ვერ ხედავთ ჩვენ მას ვიწრო მოლეკულების ატომების ერთიანობა არის და ეს ვიზდება და ძლიერი ნაკადი აქვს ამას ანგრევს ყველას და ყველაფერს ესე ქარი ღმერთი შედარებულია როგორც აი სული როგორც ქარს ასევე ძალაც არის ეს ხომ ქარს ხო ძალა აქვს და მინიშნებები ესე იგი ნახეთ ჩვენ უნდა მიგვიყვანოს და აი ამ წარმოდგენება მიგვიყვანოს ღმერთის როგორც რეალობასთან რათა ჩვენ რწმენაში ღმერთი როგორც რეალობა გაბატონდეს და მას ავცეთ თაყვანი როცა ღმერთი რეალური არსება არის ჩვენ მის წინაშე როგორი ვართ მოწიწებით მოკრძალებით როგორც თქვენ შეხვდებით რაღაც თქვენზე წარჩინებულ ადამიანს და როგორი მოკრძალებული ხართ ჯერ ისაც ადამიანი ზოგი მოკრძალებულია აი მაგალითად მაია უნგიაზე ვიცი აი ძალიან მოკრძალებულია რა ხო აი სულ თავს ინდაბლებს პიროვნებასთან სულ სხვასთან რო შედება ეს თავდაბალია და ის უფრო მაღალი არის უფრო აი წერალია და აი როგორ ის აქ განცდა აი ესეთი განცდა უნდა იყოს ღმერთთან ესე იგი მაიას რეალობაში აქვს აი ეს ლიტერატურად ვწოდე ძალიან გიგანტი ვიღაცა ექსპიროვნება და პატივს ცემს რაღაცნაირი გამსჭვალული არის ხო რაღაცნაირად თვითონ იცის მან მე დამიჭერე ეს ჩემ თავში რომ რაღაცნაირად უკვე ის ჩემ თავში რაღაც იმას იწვევს იცი მოკრძალებულ გრძნობას თაყვანიცემას მოკლედ ეს რატო იმიტომ რეალობა და ღმერთს ვეხება როგორ აგდებული დამოკიდებულება გაქვს დაგიჭერია იმიტომ რომ ეს არის ისე რა ჩვენ გვაშინებს უფრო ადამიანები ვიდრე ღმერთი ამ დროს ვისი უნდა გვეშინოდეს ადამიანი შეიძლება გეშინოდეს იმის შექმნილი ვარ თუ რა ამიტომ თუ ჩვენ გავაფარებ ბიბლიის ცოდნა და ჩვენ რას გვაძლევს მოდებით რაც უფრო მეტად გამჟღავდება ჩემ ცნობიერებაში ღმერთი როგორც რეალობა ჩემგან დამოუკიდებელი არსება და ჩემგან საყვარელი ჩემზე შეყვარებული რომელმაც მე უნამუსობ და ვიგინდარამ დავარღვევი მისი წესები და მან აი დატოვა ისა და ქრისტეზე ჯვარზე დაეკრა და მითხრა გამართლებული ხარ მაგლით ხარ გადარჩენილი მოდი და ამის მერე არ განიმშოლოთ სიყვარულით პატივისცემი და რაში გამომჟღავდება მისი სიტყვის გავრცელებაში მისი სიტყვის აი გააზრებაში მისი პრინციპებით ცხოვრებაში გატარებაში და მაქსიმალურად ცდილობ იცხოვრო ღმერთის მითითებით აი ეს არის ქრისტიანი ყო ქრისტიანი აბა ეს ფოკუსნიკობა საქართველოში როა ვის რა ეშმაგათ უნდა ხალხო არ გამაგიჟოთ რა ვინ გადარჩება მაგით ახლა საფლავებზე კოტრიალით კვერცხები მართლმადიდებელი ვარ ქართველი ვარ მართლმადიდებელი ხატები მოგზანდი ხატები დამზანდი მღვდელო წვერი გენაცვალე წვერები ჩავწიწკენ იღლია დავუკოცნოთ ამით ხალხო გადარჩება ეს მაგას გადაარჩინოს მაგრამ ბიბლია არ ადასტურებს რომ რელიგიური წარმოდგენებით ვინმე გადარჩეს იმიტომ რომ ერში როგორც პიროვნებაში ქრისტე არ შევიდა როგორც რეალობა
ასეთ თელ სახელმწიფოში როგორც რეალობა არ შევიდა. Რაღაცა დადოზით შევიდა ევროპის რომელიღაც დროს, რომელიღაც ქვეყნებში და უშველა იმას. ახლა კი ვარსეუნებიან ევროპაშიც და ნახეთ რა ხდება იქა. გერმანიაში უკვე ძალიან დამთავრებულია იქ ყველაზე ლიბერალური სკოლები არის გერმანიაში რო იცოდეთ. აქედან იქმნებიან იმ სკოლებში და გადამოდის ლიბერალიზმი ამ კონტინენტზე. და თვით ამერიკასაც უკვე ლიბერალიზმის მაგარი სუნი აზეს ხარს უკვე რა. და მოხიკანები კი მიდიან. და მე მინდა იმ მოხიკანების გუნდში ჩავეწერო. მეც ვიყო მოხიკანი, ჭეშმარიტი ქრისტიანისა და ვაგალახრო მე გვიან წამომეციეს. ჭობდა ადრე, მაგრამ რა სად დავიბადეთ? აი, რა ვქნა ღმერთს ახლა შეურაცხყოფას ვერ მივაყენებ, იმიტომ რომ ღმერთს მაიცის სად დავბადებულიყავ. ეს მეტაფორა ვიხმარე. ამერც არ შეშლია. სადაც დავიბადე, იქ დავიბადე. და ამას ამას გამოცანა აქვს და აი ჩვენ დღეს ამასაც გავიგებთ. მთავარის კი არ არის სად დავიბადეთ, როგორი დაიბადე და რას აკრძალებ. აზრი არ აქვს სად ვიბადე. პლანეტას ვერ მერკურზე არ დავბადებულა, დედამიწა პლანეტა საცხოვრებელზე. დავიბადე ერთ კუთხეში საქართველოს რო ქვია და საჩივარი დავწერო ღმერთზე რატო იქ დავიბადეო, მე მგონი კრეხელობა არის. ან ეხლა გავამაყდე, იმიტომ რომ ამერიკაში დავიბადე. რამდენი ნაგავია ეცით დაბადებული. იმდენი ნაგავია კანადაში. აი პირდაპირ აი მწვენეა რომ მეც კანადის მოქალაქე ვარ. არ ვიძახით რა ბახით. ხო, გაცილებით უკეთესი ხალხი ვცნობ საქართველოში რა. ყველა ასპექტით. ვიდრე აქ ეს ტარაკანები რო არიან, ნუ. აი უტვინოები, ყველა აი არაფერს რო არის სწავლიან. აი განსაკუთრებით პირველი თაობა რო შემოდის. მე რა მოხდება ახლა ვიგი გათლიან მე რა ვიცი. მაგრამ ისეთი ნაგავი არის აქაც გული ჩაგწდება რა. ერთხელ ერთმა მითხრა სოფომა თქვა ხო წამოწდა სოფოს ჩვენ ხომ ასულებს ხო. მთელი მსოფლიოს ნაგავი კანადაშია. რატომაც ესე იგი ნაგავი საქართველოსთან, ნაგავი ინგლისიდან, ნაგავი იმიდან. მართლაც ეს მეტაფორა არ არის. რატო საქართველოში კარგი ხალხი არ არის, თუ იღებ ეს მიიღე რა. არ ვიცით, რატო ხდება ესე არ ვიცით. არ ვიცით, რა ვქნათ ღმერთის ნება. ჩვენ არ ვიყოთ ნაგავი. მაგრამ საწყენია როცა ამ სინაგვეს აი ნაგვების შემგროვებელი რო არის და როგორ ალბათ ამას თავის რაღაც კანონზომიერება აქვს ხო? და ფაქტი კი ნამდვილად არის. დაწუნებული არის თქვათ მორალური კარგი არის და ნაგავს გახსნილი აქვს აი სირიელები შემოვიდან გული შეგეწუხდებათ. სიგნები შემოვიდნენ გელაპარაკები საღორეში არ შეუშვებდი მაგ ხალხს. ხო ახლა მართლა ესე ხომ არა დიდი დოზით არის ხახო დიდი დოზით არის ეს არ არის ორი კაცი ნაგავი არც გამოჩნდება. ქართველები შეგწხვებათ კანადაში ქართველებთან ურთიერთობა. ხო არის ხალხი იმათ რომ არ მწვენია მათთან ურთიერთობა. აი თუნდაც არაქრისტიანი ქართველი. ეს რა ვიცი ასეთი ტოლუები, ასეთი უვარგისები, ასეთი პლანაკეშები. ხო ეს არის საქართველოს წარმომადგენელი ეს არის. ეს ქართველი საქართველოს ვერ წარმოადგენს. ის პაკისტანელიც დავიჯე ყველა ვიგინდა რა პაკისტანში. ესეც ვერ წარმოადგენს იმას კარგიებით. ხო. აი ეს დავაკვირდით, ეს ზანგები კიდე ყველაზე ხარახურა ხალხი ესენი მოდიან, ხო, ყველაზე თავხედები, აი აქედან ჯამაიკა და ის უნდა ნახოთ რა ხალხია, ნუ. არაფერი ამათთან ღირებული არ არის. და ნახეთ როგორია კანონი, მკაცრესი კანონები. აქ არის კანონის როგორი დიქტატურა, ესე არ გაპატიებენ არაფერს, ნუ. ვაი იმას ვინც კანონს დარღვევას არაცდება, არავით არის შებრალება. ერთ პატარა რაღაცას არ გაპატიებენ. აი ეგრევე კრიმინალში გაგიყვანეთ თუ ერთი ჩიქა, კი არა, რაღაც 100 გრამი დალია. დამთავრდა, აი გატარებენ, ტყავს გაგაძრობენ. აპარატურას ჩაგიდგამენ, გაგწამებენ, გაგტანჯავენ რა. აი მხოლოდ იმიტომ რომ მართლა ნაგავით გაავს ეს ქვეყანა. კაი ადამიანებს რა ჭირდება ასეთი სიმკაცრე. მოინანიებს რაღაცა ბოდისმოდა ერთხელ აპატია და დამთავრდა. აი ასეთი ნაგავი მაგალითად აი ამ დონის ნაგავი ავსტრალიაში რო არ არის, იქ სხვანაირი არის სასჯელის ზომები. ასეთი მკაცრი არ არის. ხედავთ? სადაც დიდი ნაგავია, ძალიან მაგარი მკაცრი კანონებია. თავის დროზე საბჭოთა კავშირშიც ეგრე იყო, რატომ? ის ბურჟუაზიული ის რო გადააგდეს და რევოლუციონერები მოვიდნენ, ინტელიგენტი რევოლუციონერები და ჯოგი წინ წამოიყოს და ინტელიგენტებს დედაუტირეს. მე იცით რა კანონები აამუშავეს? სიკა გააძრეს ყველას რა. ჯოგი, იმის ჯოგია რომ კანონით უნდა მართო. ინტელიგენტს კანონი არ ჭირდება. ის თავის თავს თვითონ კონსტიტუცია თავში უწერია. ის არ დაარღვევს არა, სხვას არ შეაწუხებს.
ამიტომ საბჭოთა კავშირიც კაი ნაგავი იყო, იმიტომ იყო მკაცრი კანონები. აქ კიდე ქვეყანა არის ასეთი რაღაცა რა, საბჭოთა კავშირის ფილიალი არის ეს. რა უბედურება ხო, მაგრამ საჩივარს კი არ წერე ხლა მე. ეგ ღმერთმა უფრო კარგად მაჩვენა. ეს არავით არის საჩივარი და არც გეგონოთ რომ წუწუნებ ახლა მე და ტილი და მოთქმა დავიწყე. დედამიწის ისტორია ხო ვისწავლეთ ბიბლიის თანახმად. მადლობელი ვარ სააცავად. დავიბად საქართველოში მადლობა ღმერთს. მაცხოვრა იქ მადლობელი ვარ. კომუნისტურ ქვეყანაში მადლობა. არასოდეს პროტესტი არ გამომთქვია, იცით თქვენს. არასოდეს. არც მიტინგები ანტი კომუნისტური და არც ლენინის ეს დამიხევია მე და არც დამიხა. ესეთი რამე ჩემში არ იყო მადლობა ღმერთს რა. აშუაში ხა ვიღაცებს ავყვე და იმისის გავიმეორე. მე უნდა გავიგო ეს რა არის. ასე რომ არ ვენდური ღმერთს სადაც დავიბადე, სადაც გავიზარდე, და დედამიწაზე მოვივლინე და არც იმას ვენდური ამ ცოდვადაცემულ სამყაროში ვარ, როცა უკვე გამომსყიდველია და აგერ იერუსალიმი გოლგოთის იმას ისტორიული კონკრეტული გარემოდან იქ ცენტრიდან იქ ერთხელ ერთ დროს გაეკრა მაცხოვარი ჯვარზე და ხედავ იმას რომ ნახეთ რა გააკეთა მან ჩემი გულისთვის. ამის შედეგად ვიმსჭვალებით იმ სიყვარულით, რომელსაც ქრისტიანული სიყვარული ქვია და გვიყვარს ქრისტე, იმიტომ რომ გამოგისხვიდა და მან გითხრა, შეიყვარე მოყვასი შენი, შეიყვარე მტერიც. ხო. ყველანაირად იყავი მომთმენი, დამთმენი, გაიტანე ჩემი სიტყვა. ხო, ადგილი მოგეცემ, არ შეაქო შენი თავი. არ გინდა რა შენი თავის გაიც არ მოაჩინო, ესა ვარ, დოქტორი ვარ, ისა ვარ. გააღებირი და იმ სიყვარულზე ილაპარაკე, რომელსაც გზნობ ჩემიდან. პავლემ ხო ეს გააკეთა. ამდენ ევანგელისტი თუ ამას არ აკეთებს, ჩემთვის ის ევანგელისტი არ არის. ამდენ მე უფრო აპოლოგეტი ვარ, იცით, უფრო აი ეს ევანგელისტობა რაღაცა წავიდე. აპოლოგეტი როგორი? აი ამის გამტანი, აი ქრისტიან ბიბლიის პროპაგანდას უწევ ბიბლიის წიგნს და აი ამიტომ ვარსავარ ყოველგვარ ორგანიზაციაზე, ყოველგვარ სექტაზე და ვერსად მე სექტაში ვერ შევალ რა. და მეც თავად სექტას არანაირად აი თავში არ მომივარო ლიდერი გავხდე რაღაცა პროგრამები შევისწავლო ბიბლიიდან. დავჯდე და რაღაცები ამოქეკო და გავაფართო და აი ეს ყოფილა სწორი. აი ამ პროპაგანდას ვეწევი ამ წიგნისას. როგორცაც ლიტერატური პროპაგანდას ეწევა რომელიმე მხატვრული ნაწარმოებისა. თავის დროზე მაგარი პროპაგანდა გაწია სახელმწიფო დონეზე თათა თუთაშხიას ავტორის წიგნით და ჭაბო ამირის და იცით რა პროპაგანდა იყო ამ წიგნის კითხვის. ყველამ დაიწყო ამის კითხვა. აი რაც გააკეთეს იმებმა ამ წიგნზე, იმას ვაკეთებ მე. რა სექტა არის სექტა? ღმერთმა დაემფაროს სექტების წარმოშობისათვის კიდე და დენომინაციებს არ ვეკუთვნი მე არანაირად. მიყვარს ეს წიგნი და ამ წიგნის საკითხვა შემიძლია ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილზე სახში ვიქნები თუ გარეთ თუ მექნება წიგნი. მიყვარს ამ წიგნში რაღაც ქექვა, ამ წიგნთან დაახლოებული ლიტერატურა, ამ წიგნთან ადამიანები რომ მე ამას ვამოწმებ ადამიანები როგორ ლაპარაკობენ, სხვადასხვა თემაზე. პოლიტიკოსი ლაპარაკობს თავში კრიტერიუმად ესა მაქვს. და უყურებ და ამის სიყვარულმა ზიზღი წაშალა. ლაპარაკობს პოლიტიკოსი, ნერვები არ მეშლება. ხო, არ ვაგინებ, არ ვლანწყავ. იყო მიშა ნერვებს არ მეშლებს. თუნდაც მან რომ მეცხოვრა, რა თქმა უნდა ლაპარაკი ხლა. ბრეჟნევი აღარ მიშლიდა ნერვებს და შევარნაძე და რატო ამიშლის ეგრე? მე თანდათან ცინიზმი იმას აქვს. აღარ დავცინი სახელმწიფო მოღვაწეს, ვინც არ უნდა იყოს. აღარ დავცინებ მას, ხო? იმიტომ რომ ეს არჩეულია ხალხის და ღმერთის მიერ არის განწესებული დასაჯელად თუ ასაშენებლად ღმერთის ირიბიგზით ღმერთის ისა. ესე იგი შეეშალა ღმერთს. ასე რომ თანდათან ეს დაცინვა, ცინიზმი ჩემგანაც ავიდა და ის გადაცემები როიც არის რაღაცა გასართობი გადაცემები და რო დასცინიან მასხრად იგებენ იმ მოყვას რომელიც ღმერთმა გითხრა შეიყვარეო, მე მაგას უკვე ვარ ვითხარი. ხო, აი არც ერთი შოუ გადაცემა, აი ბოლომდე არ მაქვს რა ნახი, რამოდენიმე რომ გამეგო რა ხდება. ისე მე არ მინახი არაფერი. ჯაჯანის არც ერთი გადაცემა არ მაქვს ნახი გარდა ორისა, რომ გამეგო ეს კაცი რას აკეთებს. და ძელძელებს გადახვევები დავთვალე. აი სურვილი არ მაქვს, სურვილი ხტებით? აი სურვილი, ხო? განაიცრო ბლოკირება გავაკეთე. სურვილი არ და ნერვებსაც არ მიშლის. არ უყურებ. ასე რომ რატო უშლიან ნერვებს რეზუამაშუკას? აი სურვილი აღარ გეკრება, აღარ უყურო ამას, მორჩა. რა საჭიროა? აღარ უყურებს ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე. საბაზრო ეკონომიკა, მაგას ეთქვიან, დახურე წად. პროპაგანდას კი არ არსებობს ის. რინაჩინი ატნაჩენებში გადავიდა და ვინც მაგას მიიწევს, ხელფასს აძლევს, რომ რეიტინგი გაიზარდოს, მე დაიდოს მათ რაღაც ერთგვარად რეკლამები, ხო? თუ მაგას მაყურებელი არ ქონია, გონია თუ არ დახურავენ? მაყურებელი არ ყავდა საქართველოში მთელ რიგ რაღაცებს კომუნისტების პერიოდში, მაგრამ არ ყურავდნენ. იცი რატო? იდეოლოგიის პროპაგანდა მიდიოდა. არავინ არ უყურებდა, მაგრამ სური იყო ტელევიზორში ისა. ხო გახსოვთ ეგა?
არავინ არ უყურებდა, აი გამორთავდნენ, გადართავდნენ, აი ყრილობებს, იმებს არ უყურებდნენ. არავინ არ კითხულობდა, მაგრამ არ იხურებოდა, იმიტომ რომ ეს მოგესალმებით რა. დღეს თუ მომგებიანი არ არის შენი გადაცემა, დავხურავ. ამიტომ ჯაჯანიძეები, კრებითი ჯაჯანიძეები, გადაცემები იმიტომ არის, რომ მაყურებელი ყავს მას. მაყურებელი არ ეყოლება, დაიხურება წავასახში, რა პრობლემაა? რატო ვაგინოთ? ხედავთ ქრისტემ რა კაი რაღაცა გვასწავლა? რომ არ იყოს სიძულვით გამსჭვალული. ესე იგი, ჩემთვის აღარ არსებობს ეგ გადაცემა. რამდენი გადაცემა, აი განსაკუთრებით საკა გაღატაკებული ხო, ასე გართობა გადაცემები. უფრო კიდე უფრო მედიტირებული ვარ, აი ლოგიკას, აი მოაზროვნეები, თუ წერალია, ის ვიღა თუ რამეზე შემეცნებაზეა ლაპარაკი, პოლიტოლოგია, ამას კიდე უყურებ. არა, ნერვები იშალო 80 წლის კაცმა რომ აი მე ჰომოსექსუალი ჯაჟანი რა, დღე ყველა გადაცემას უყურებს და გასკდება გულზე. რატო გაგის მისწრაფება მაგ გადაცემას უყურებ რა? დროს ხარჯავ. გამოასწორებ რამეს რო? ვერა. გავიგეთ ბატონო. ამიტომ უფრო მეტი მღვდლები ნერვებს მე არ მისვლის. არ მისლის ნერვებს, ხო აი დედავაგინო და რაღაცა აი დედების გინა, აი გროტესკული მრისხანების იმაში ვამხილოთ. ეს სრულ რელიგია, რომელიც ამახინჯებენ ქრისტიანობას, მე შეყვარებული ვარ ქრისტეზე და შეყვარებული კაცი ქრისტეს დამახინჯებას ვერ იტანს. ქვევით კი არ გამოგიგიდები. გეტყვი რომ ეს არ არის სახე. და შენ დამახინჯებულ ქრისტეს აყვარებ ადამიანებს. ეგ მახინჯს აყვარებ, ხო? მე გეუბნები უკეთესია ეს, აი აქეთ აი გიყვარს მისწრაფება და სიყვარულისაკენ. საპატრიარქო გაყვარებს დამახინჯებულს, მოგონილს, თავის თავს გაყვარებს ქრისტეს მაგივრად. შიოლაშვილია ქრისტეს მაგივრად საქართველოში და თურმე პატრიარქი იცავს საქართველოს და აბა ქრისტე რას აკეთებს? აი ამის კრიტიკას რა თქმა უნდა მე არაფერ არ გავუშვებ, არ დავიხე უკან. ვერც ერთი ადამიანი ვერ იტყვის რომ მე სასწაულს ვახდენ. ჩვენი სასწაული არის მხოლოდ ღმერთის სიყვარული, ღმერთის კარგად იცნობ, მას თხოვ ლოცვით, მასთან ურთიერთობ, სთხოვე, აი ეს გააკეთებს. გააკეთებს, არ გააკეთებს, შენს თხოვე. დანარჩენი მანიცის და არ დაკომპლექსდე რომ მე შემიძლია რამე. არ არსებობს ეგეთი რამე. მოყვას ის სიყვარული კიდე გავიმედოთ სიყვარული და არ დავზოგოთ თავი და რაც ვიცით მივაწოდოთ, რაც გვწამს იმ წმენაზე ველაპარაკოთ და მოვალეობა კი არ მოვიხადოთ. მართლა შევაყვაროთ მაცხოვარი. თუ გიყვარს, შენ შეაყვარებ. შეყვარებული ადამიანი გვაყვარებს თავის სიყვარულის ობიექტსაც, ხო გაუთავებლად მასზე ლაპარაკობს, ხო? აი უყვარს ფასბინდერი და ფასბინდერზე მელაპარაკება. გალი უყვარს უმაცხოვარ და სულ თავის სურათებს ატარებს, აი შვილი და ღმერთიც თუ გიყვარს, შეგვაყვარე ღმერთი, ხო ვინ შენ გიყვარს. პატრიარქმა თუ ოდესმე შეგვაყვარა მაცხოვარი. არ უყვარს თვითონ და არც მაგაზე არ ლაპარაკობს. არა მარტო პატრიარქი, აი ვის უყვარს იესო ქრისტე, გამოჩნდება რა დოზით ლაპარაკობს მასზე. აი აშკარად ვიცი რომ უყვარს თომას მანი, თელი ნაწერველი ლევან ბერძენი. თელი ინტონაცია, მაგრამ უყვარს რა, აი ჩანს. უყვარს კინო გვახარებს ახლა, ეს კი არ იტყუება. აი ნახე თავის სიყვარულის ობიექტსაც სულ ლაპარაკობს. და ამით არც სიცოცხლეში შევალ და არც არაფერში. თუ ეს თვისება აქვს ადამიანს, მით უმეტეს გამყურებია მართლმადიდებლებს, თუ ქრისტეზე შეყვარებული ხარ. ამაზე რატო არ ლაპარაკობ? აგერ გოგი გვახარია კინოზე შეყვარებული, ამაზე ლაპარაკობს სულ. ლევან ბერძენიშვილი ლიტერატურაზე შეყვარებული, კაცი სულ ლიტერატურაზე ლაპარაკობს. ჩანს რა, სიყვარულის ობიექტს აბსოლუტს. აი მართლმადიდებლების გამყურებია რა. შენ რა გიყვარს იმაზე რატო არ არცელი? რატო არ ეწევი ამის? ესე იგი სიყვარული მათ არ აქვს. და რაც უყვართ ეს არის სამშობლო, მღვდლები, მკვდრები, პატრიარქი და აი როგორი არის სიძულვილი. ძალიან ადვილი გამოსაცნობია, ხო? რა ველი არის საქართველოში. ასე რომ ფეერბახი რო ავაყენოთ იტყვის ბატონო ათეიზმი. შენ ეძახი ღმერთს, ღმერთი არ არის. ხო, მაგრამ ფეერბახი საწვდავი პიროვნება იყო თუ ფენომენს გაასაღებდა ტრანსცენდენტად. ეს ფენომენია გამოვლინება. თან გამოვლინება ცოდვად დაცემული ადამიანის გამოვლინება არის ის რელიგიური გარემო ფონი, რომელიც საქართველოში და ეს გავასაღო მე რეალურად. ამიტომ ეს უნდა შევამოწმო იმ დოკუმენტის მეშვეობით და იმ წერილის მეშვეობით, რომელიც ღმერთმა გვიანდერძა და ყველას ჩამოურიგა. ამიტომ მხოლოდ წმინდა წერილი ეს მართლა რეფორმატორების პირველ პარაგრაფში პირველ ნომრად არის ჩაწერილი. მხოლოდ წმინდა წერილი. სოლო სკრიპტურა ლათინურად. და არავით არის დანამატი. აი ეს მე ფლიანად დავიცი გზეგანე და ჩემთვის არაფერი სხვა წმინდა მამები, წმინდა დედები, ტერეზები, მხოლოდ წმინდა წერილი. აი ამის სწავლა, ამის ირგვლივ ტრიალი, ამის ინტერპრეტაციები, ამასთან დაახლოებით
ლიტერატურა ყველაფერი რაც ჯდება ამაში, აქედან ყველაფერის წარმოჩენა. და იყო მოწმუნე ამაზე დაყნობით, რამე თუ ადრე გითხარით 10-17 რომელთა წერილი წმენა მოსმენისაგან, მოსმენა ღმერთის სიტყვისაგან. საერთოდ რატო არის ადამიანი მომართული ისე რომ ყველაზე რთულ რაღაცებს რო გამოეკიდება? ახლა ბიბლიაში მარტო ეს არის გაუგებარი და ყველაფერი გაიგო ხალხმა. დღეს ახლა სავალალო მდგომარეობა არის ჩვენს ეპოქაში, ახლა განამარტო ქართველზეა კაცო ლაპარაკი. ყველა ეგრეა კაცო. ქართველი ვიზაც სწორდება, ისიც ესე ფიქრობს. ქართველი ვიზაც წერდება ევროპა, ამერიკა, ხო მაგაზე სწორდება. და ორი გაჭირება გვაქვს, სწორდები უტვინოზე და სახში გაქვს რელიგია სისულელე. მსოფლიოს პრობლემა ხო ამერიკა ეგრე ხო არ არის კაცო, მარტო ახლა არ ამოვიჩემოთ რა ქართველი ერი და თითქოს ამით იწყებოდეს ისა. უბრალოდ ეს ცოტა მეტი პატარა ის რო არის, მეტი ყურადღება მაგეთკენა გვაქვს ჩვენ გადატანილი და თემად ვირჩევთ ხოლმე ამას თორე ამერიკა რო ქრისტიანი იყოს და გერმანია და საქართველოს ძალიან მიმბაძველია და სწრაფად აიღებდა ამას. რომ არ არის აღახარსად ეს ქრისტიანობა, უფრო გამყარდა მართლმადიდებლობაში ქართველი. მაგას გონი ახლა ათახსირება ამერიკა იმაში რამე და მართლმადიდებლობას არის. აი მართლმადიდებლო რო არ არის ევროპა, ამერიკაში, იმიტომ არის ჰომოსექსუალიზმი. ხედავთ, გარკვეული გაგებით რაღაცა სწორს იძახიან. გარკვეული გაგებით, ხო? მაგრამ ცდებიან. ესე არ არის კაცო, საქართველოსთან რწმენა არასოდეს არ დაწყებულა და არც განვითარდება. ხო, საიდან ახლა საქართველოსთან რწმენა ახლა იყო რწმენა წარმართულში და შემოვიდა დასავლეთიდან, სამხრეთ-დასავლეთიდან შემოვიდა, ხო? ეგ ორი აზრემა შემოდის, ვიღაცა ქალს შემოყავს მეოთხე საუკუნეში და სახელმწიფო რელიგიად ცხადდება 327 წელს. ეს ახლა ჩვენი ხომ არ იყო კაცო, ქართულ წიაღში კი არის წარმოშობილი ესა. დაიწყო სადაც წარმოიშვა გავრცელება დაიწყო და შემოვიდა ჩვენთან ან სწორი ფორმით, ან დამახინჯებული ფორმით. მე შეიძლება სწორი ფორმით შემოვიდა და დაამახინჯეს თელი ისტორიის მანძილზე. ფაქტია, რომ თანამედროვე აწმყო ქრისტიანული გარემო ძალიან დამახინჯებულია საქართველოში. ძალიან დამახინჯებული, იცი? მსგავსი რამე ევროპას არ გაუულია არასოდეს, რასაც ეგენი გატიან. ეს როგორ შეიძლება? ჩვენ ეს დაგვაქცევს მეთქი მაგას ვიძახი და გვაქცევს, აი ეთნიკურად გვაქცევს. არბის ხალხი ცინიზმმა მოიმატა მაგა მასხრობამ და ათეიზმი არის გამანაფებული. ახლა თეატრი არის ყო რომ მთელი პარლამენტი აღდგომაზე სანთლებით მივიდა რენიკა ვიღაღარ იყო იქა. რა გახდა ეს მაიმუნობა რა უბედურებაა ხო? ან კიდე რა არის იმუნიტეტი იმისა რომ შენ საფარველად იყენებ კრიშად სახურავად საპატრიარქოს და კობახიძემ რო გააძო ესა და ჩემი შვილი გალობს პატრიარქთან. რატო დაჭირდა ეგა? რა საჭირო ეგა მე ვერ გავიგე. აი რა საჭირო აი ჯოქში უთხრა რა მე იცი რა პატრიარქის ფარველობა ესე ქურდი მყავს რა ჩემი შვილი გალობს მორჩა. აი როგორიც დააძრო თუ არა იმუნიტეტი. აი ეს არის ჩვენი დამოუკიდებელი მეგობრებო. ვეღარ გავიგეთ კლერიკალური ქვეყანა არის თუ სეკულარულია. რატო არ მუშაობს კონსტიტუცია? კონსტიტუცია და კანონები მღვდელზედაც უნდა ვრცელდებოდეს. თუ მაიმუნობს დავიჭიროთ. თუ ატყუებს დასაჭერია. აფერისტებს ტყავი უნდა გავაძროთ. ხო რა არის ეს გამოცხადა რაღაცა ნაკრძალ ზონად მართლმადიდებლური გარემო და გაფართოვდა და მთელი საქართველოს ნაკრძალია უკვე. და როგორც კი გარედან ამას რამის შენიშვნას ვიქცევ თოფებით გამოგვეკიდებიან. რა არის ეს რა უბედურება? ნაკრძალი არ არის ახლა მართლმადიდებლობა. ეგ ზონაში შესვლა არ შეიძლება. აი როგორც ნაკრძალი ცხოველების ის მონადირება არ შეიძლება. არ ვერ ჟურნალისტი შედის. თუ შევა როგორი იმით გამოდის, ხო გავეცანით არა? პირიქით ამაგრებს მაგათ. ჩვენი დამოუკიდებელი აი ეს არის, ჩვენი არასწორი მიდგომა და ეხლა ვისაც ინდივიდუალურად გადარჩენა უნდა და ჩვენ ამაზე ეხლა ვილაპარაკეთ, რა უნდა გააკეთოს. არავის არ არის დამოუკიდებელი ადამიანი გარდა თავისი გული და წეგენი. აიღე, წაიგითხე. გაგერი სიტყვა თავდაპირველად ლოგოსი, ესე იგი, ბერძნულად ლოგოსი, ბერძენმა ზუსტად იცოდა და იცოდა ეს რა ფილოსოფიური ტერმინია. ეს სიტყვა ის სიტყვა არის გრამატიკულ სიტყვაზეა ლაპარაკი. ეს არის ღმერთი. სიტყვა ლოგოსი არ უნდა ითარგმნოს ქართულად. ლოგოსი იქცა ხორცად და ის დამკვიდრდა ჩვენში. ყველაფერი გასაგებია. ჩემთვის გასაგებია. გახსოვთ მერაბ მამარდაშვილმა აი ეს როგორ განმარტა თავის ლექციაში? იმისთვის ლოგოსი ღმერთი კი არ იყო. აი მისი განმარტება ამ იოანეს სახარებისა, იცით როგორი სულელური იყო და დარბაზი უსმენდა ამას, იცი? მას არ წამდა რომ იესო ქრისტე ღმერთია. რწმენასთან მივედით უკვე. გასაგები, აქ ყველაფერი გასაგებია ჩემთვის. ღმერთი კიდე ყოვლი შემძლია. ყოვლი შემძლეს. არ შეუძლია რომ სხეულად იქცეს? აბა ყოვლი შემძლე ხარ. ჩემთვის ყველაფერი ნათელი და გასაგებია. ეჭვი არა მაქვს. რწმენა სწორედ ამას ეკუთვნება. ავტორიტეტის მჯერა მე და ამას მე როგორ ახსნა ახლა მეცნიერულ დონეზე და გენეტიკურ დონეზე როგორ იქცა სული ხორცად. ხო, როგორ შევიდა სული წმინდა ქალწულ მარიამის საშოში და იქიდან ჩვენი ადამიანური ფორმით მოგვევლინა ღმერთი და დამკვიდრდა ჩვენში. წუთი სოფელმა რო არ მიიღო.
სინათლე მოვიდა და სიბნელი არჩიეს. ნუ ერთად დასასაკვირველია, ხო ეს ძალიან კარგი ის არის, ხო იოანეს პირველი სახარების პირველი მუხლიდან დაახლოებით 12 მუხლის ჩათვლით. აი უნიკალური სიტყვები, აი ყველაფერი გასაგებია რა. იმიტომ რომ გასაგებ ენაზე დაწელი ეგ ნამდვილია. არ გინდა რომ გაიგო და ედები ღობე ყორეს. ძალიან ნათლად არის მართლაც რო გაყვები, რამდენჯერ წავიკითხე მე იოანეს სახარი, რამდენჯერ ვისმენ. ყველაფერი ნათელი და კაცი რომელიც ის არის ეს რო გავიგეო. საინტერესო ეჭიდავება ატომური ფიზიკის იმებს და კიბერნეტიკას და ისინი როგორ გესმის არ გამაგიჟო კაცო. აგერ ეს ძალიან გამართულად წერია ქართულ ენაზეც კი. ქართულ ენაზეც ბიბლია გასაგებია, ნუ და დანარჩენები თუ რაღაცა არა იმის განმარტებები შეიძლება, მაგრამ ეს გასაგებია კაცო, აი გაუგებარი არაფერი არ არის, რომ თავდაპირველად ღმერთმა ცადა დედამიწა შექმნა. რა არის გაუგებარი? გასაგები არის ახსნას არ ექვემდებარება. ადამიანი კიდე ტვინი ისე არის. თუ არ ამიხსენი, ვერ გებულო. ხო, მათემატიკა ხომ არ არის, ხო ეს. არიან ადამიანები, რომელს იღებენ. უნდა მივიღოთ ეგ ჩვენ და ეგ სწორი არის. მართლაც სულიწმიდა როგორ შევიდა არიამის ქალის ქალწულ სხეულში და ხორცად იქცა. ასევე რო გითხრა ირემიასთან ჯერ 31 თავში და ებრაელთა წერილის მერვე თავის მერვე მუხლი, აი ახალი აღთქმაზე რო არის ტერმინი. ესე იგი, როგორ ხდება სულიწმიდის ჩვენთან შემოსვლა? ეს რაკიღა ნათქვამია, ნამდვილია. აი როგორ ავხსნა ესა? უნდა ირწმუნოს კაცმა და შესაბამისი ნაყოფიც უნდა გამოსცეს ამისი. რაკიღა იესომ თქვა რომ ეს ნამდვილად არის და მოგივლენთ ნუგეშის ცემელს და მოციქულებს ეუბნება მე მივხვდებით როგორ უნდა ილაპარაკო, ის გალაპარაკებთ თქვენს, ის დაამოწმებს რომ მართლაც სულიწმინდა არის რომ ამოწმებს იესო ქრისტეს როგორც ხსენს და მამასთან გაზიარებს. თუ შენ სულიწმინდით არ დადიხარ, არ მოგაიჩნდება სურვილი ამაზე ილაპარაკო. ესე იგი დაბადებული მაშინ ხარ, ამას ატყობს შენ თვითონ. რო გააღებ პირ სულ მაგაზე ლაპარაკობ. ესე იგი ახალი ადამიანი ყველანაირად ამოწმებს თავის თავს იმით რომ ძლიერი სურვილი გაქვს მუდმივად აი ამას უტრიალო ილაპარაკო სადაც მომენტი ჩაგივარდება. განა ისე ხო ტვინი რომ ამოხადო ვიღაცებს. არა მაგაზე არ ელაპარაკე. შენ მსჯელობაში ეს აი მეტასტაზებით გაიფანტება. სულიწმინდის არსებობა სწორედ ამას ადასტურებს და თქვა კაცზე რომ დაბადებულია უკვე ლაპარაკი არ ეხება ვინც პროფესიონალური ფულს რო აკეთებს ამით. იმიტომ რომ იმას საგანად თუ აქციეს მან და ამაზე ვიღაცა იტყვის აბა დაბადებულა ყველა ვინც ამაზე ლაპარაკობს თქვათ პასტორები არა უნდა გამომიჯნოთ არა ეგ საგანი მაგრა იცის ამაზე ლაპარაკობს და დაბადება სხვა რამეა. ეგანაც ბიბლია არ იცის, ბიბლია მისთვის არ არის ერთადერთი სწორი წიგნი, უბრალოდ სხვა პასტორებისგან განსხვავებით ეშმაკი კაცი არის ეგა და მრევლი რო არ დაკარგოს ცოტა ისეთ რაღაცები შეურია. არა, გიგნაზე ქრისტეზე არაფერი არის. მე მოსმენელი მაქვს მაგის ყველაფერი. თან კიდე მისი ვალდებულებაა ესა სამსახურია. აბა მიატოვოს თავი და ლაფატკა დაიჭიროს ხეში და ამაზე ილაპარაკოს. აი მაშინ მეტყვი რომ სულწმინდით მართლა დაბადებული არის. სხვანაირად არ გამო. ეგ ახლა იძულებულია მაგაზე ილაპარაკოს. ისეც ხო გითხარი ბოლომდე ალაპარაკოს. სამსახური ეგ მაგის. სხვა არის ხო სამსახური. სამსახურია და სამსახურის მოვალეობაში შედის ეგა. თუ ამას არ გააკეთებს, იქიდან შეიძლება ამლაპინტრიშონ. ამიტომ თუ ეგ დაბადებულია, პირველი რასაც ეს გააკეთებს, მღვდელი აღარ იქნება. აი იქნება პირველი ნაბიჯი. მერე მღვდელი არ იქნება ათეიზმში თუ გავიდა, ახლა მღვდელობა იმასაც მიატოვა კობახიძემ ბასილმა, მაგრამ ის ათეიზმში წავიდა. არა, გამოვა მანდედან და უკვე ბიბლიას, აი უკვე შეხედავს ის როგორც ჩვენ უყურებთ და როგორც უყურებდნენ ჩვენამდე ხალხი. მაგრამ შეერი მოგდება. მას ეგონია მას. აი ვერ დათმობს მაგ კომფორტს. ამიტომ ყოველთვის ეგ რაღაცა ივაჭრებს, ცოტა ისა, ცოტა ქრისტიანი, ცოტა წიგნიერი რაღაცა რომ მრევლი ყავდეს და აი გიგენაძე. ხომ მოიპოვა ეგ ავტორიტეტი მაგარ. ყველაზე საში სხვათა შორის გიგენაძეა ვიდრე ისაკაძე. ყველაზე საში იკაცია. და აშკარად როგორ ეტყობა რომ მაინც სომეხია რა. სომეხი ხო იცით როგორ ეშმაკია რა. ეროვნებით ეგ სუფთა ქართველი არ არის. აი ქართველი ისაკაძე, მაინც შედარებით ხო რომანტიკოსი ქართული ეს მაგარი გაბრაიტო ხარა. აგორ მოერგო რა. როგორ გადაჭდა რა ფიზიკა რა ფიზიკა. ხა მოკვდებოდა მშიერი რამდენი ფიზიკოსი საქართველოში მათ 500 წითელ დიპლომოსანი მათ უმშევარი არის. ეგა რა სწრაფოდ შეყო თავი სემინარია მივიდა ვინ ჩაუწყო როგორ გამოცხვა მღვდლად მე შეგეტყვი რამე არის რევიზია აქვს. რა უნდა მაგას კურსები ხო აქვს გავლილი ინსტიტუტის. ლაპარაკს რა უნდა არაფერი. მიაწუწე ესა რაღაცა იბუტყუნა და დამთავრდა. ხო გადაირჩინა თავი. ოჯახი გადაირჩინა. კარგი ბიზნესი, რელიგიური
კანტორა გახსნილი აქვს და ცაკუდად არ მიეჭ და ოცნებობს პატრიარქობაზეც. ხო ხედავთ? ეგრე დაბადებული იყოს ახლა მღვდელი იქნება. ეგრე ის გაიძულებს გამოხვიდე. როდესაც იესო ქრისტე შეხვდა, ესე იგი დაიბადა პავლე, რა გააკეთა პირველი ხო გახსოვს? იმას გამოეყო სადაც იყო და ქუჩა დაიწყო წანწალი, რამდენი ჯოხი მოხდა. ამას ეს ვერ გააკეთებს. ამდენად გიგანაძეები და მართლმადიდებელი ოფიციალურ რელიგიურ ეკლესიაში რო არიან, აი ცრუსმადიდებელი ეკლესიაში, მაგი არც დაბადებული, ეგ მკვდარი შევიდა და მკვდრის იმას ეწევა. ეგ ხო მკვდრის რელიგიას აღიარებენ. ყველაზე დიდი დიდება მათ მკვდრებს არა აქვთ. და ჭირისუფლები რატომ მიდიან მათ? ჭირისუფლებს აინტერესებს მკვდრების ბედი და მღვდელი ანუგეშებს და არის ერთი წირვალოცვები და სულ პარაკლისები და სულ აბანკოდ არც რა გაუკეთოთ, რა საკუთხი დაუდგა და რა საჭმელია. ეგ არის რა, აი ოფისია ნუ. მკვდრები მაგას ახარებს რა, რამდენი ხალხი მათ მოგტება, ეგ გასტამერი ესდება. დააკვირდი როგორ რატო გაიზარდა მაგის იმრეული. ლექციებით კი არა. ბევრ ხალხს ოჯახიდან დააკვდა ვიღაცებს, ზოგ შვილი მოუკვდა ზოგს და იმავე წუთში ჩაბარდა იმას. ზოგს შვილი გაიქცა საზღვარგარეთ მაგალითად. იმას მერე შეყო თავი ეკლესიაში, იცით თუ არა? აი ესე ჩემო კარგებო. ყველა მართლმადიდებლობა შეეტენა ეგ. ნახე როგორ აგროვებენ ეგენი, აი მკვდრების ის არის მეთქი მაგითხარ. სიცოცხლე მანდ რა გამოდის? დედა ეტირებათ მაგათ. უკვე ნაპირებიც